თქვათ ქალბატონები. მოგესალმებით. ჩვენი პირველი მომხსენებელი არის ქალბატონი კიცი, რომელიც დღეს წარმოგვიდგენს შუა საუკუნეების ბარძიმების ისტორიულ კულტურული კონტექსტი და ვიდრე ქალბატონ კიცის გადავცემდე სიტყვას, უბრალოდ არ შემიძლია არ უთხრა ესე საჯაროდ დიდი მადლობა იმ დიდი სიამოვნებისათვის, რაც მან გუში მოგვანიჭა. მე ვიტყოდი, აი პირდაპირ დროში მოგზაურობას გავდა მისი პრეზენტაცია და აი მართლაც რაღაცა ისეთი ნოსტალგიური, მე ის გარემო არასდროს ხადი არ მინახავს, მაგრამ აი ისე კარგად ჩანდა ამ თვითონ მოხსენებაშიც, ფოტოებშიც, აი რაღაც სრულიად ზღაპრული გარემო, რომელიც შექმნა ბატონმა გიორგიმ და უბრალოდ რა მინდა კიდე დავამატო. ბატონი იუზა ალბათ ცოცხალი რო ყოფილიყო, ის აუცილებლად იტყოდა, იმიტომ რომ ის ძალიან ხშირად მეუნებოდა ასეთ რამეს ბატონ გიორგიზე, რომ ვისაც ერთხელ მაინც უნახავს ბატონი გიორგი, ყველა მიცოდა, ერთი შეხედვითაც, უბრალოდ შეხედვითაც კი ჩანდა მისი აი სამეცნიერო ფენომენალური მასშტაბი. მაგრამ აი ბატონი იუზა აი ეს მომწონს, სწორედ ამბობდა ამას, რომ სინამდვილეში მე ისიც კი არ ვიცი რა უფრო მნიშვნელოვანი იყო ბატონ გიორგიში, მისი აი ეს რაღაცა გასაოცარი მეცნიერული მასშტაბი თუ გასაოცარი ადამიანობა, და ამბობდა კიდევაც, რომ აი ჩემთვის ის იყო განსხეულება შუა საუკუნეების რაინდის, და აი რაღაცნაირად გუშინ ეს ისე გამოჩნდა, რომ უბრალოდ რო არ მეთქვა, არაფრით არ შემეცო. დიდი მადლობა ქალბატონო კიცი. მადლობა. დავით, ხო შეიძლება? შეიძლება დავიწყო? კი, რა თქმა უნდა. ვიდრე დავიწყებდე მოხსენება, სათაური თქვენ უკვე მოისმინეთ, ეს არის შუა საუკუნეების ქართული ბარძიმების ისტორიული კონტექსტი, ისტორიულ კულტურული კონტექსტი. უნდა გითხრათ, რახან გუშინ ლაპარაკი იყო მომავალ გეგმებზე და მომავალ წიგნებზე და გამოცემებზე. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან მცირე ნაწილი, ერთი პატარა თავი შეიძლება ითქვას, ისიც შემოკლებული იმ დიდი ნაშრომისა, რომელსაც აი ბოლო წლების განმავლობაში ძალიან გამიტაცა, და ეს არის შუა საუკუნეების ქართული ლიტურგიკული ნივთები. მე დაუბრუნდი ნაწილობრივ ჭედურ ხელოვნებას კვლავ ქვის რელიეფებიდან და ბევრი რამე უკვე გაკეთდა ამ თვალსაზრისით, და იმედი მაქვს, რომ თუ საშუალება მოგვეცემა ასეთ პირობებში მუშულ ნორმალური მუშაობის, ალბათ ახლო მომავალში კიდევ ერთი უფრო ესეთი სოლიდური წიგნი იქნება მომზადებული, რომელიც შეეხება მასშტაბურად აი ამ შუა საუკუნეების ქართულ ლიტურგიკულ ხელოვნებას. დღეს ძალიან მოკლე პატარა ესეთი ნაკვეთი არის აქედან, ეს არის სწორედ ქართული ბარძიმები. საქართველოში შემონახულ საღვთისმსახურო ნივთებს შორის ყურადღებას იპყრობს ზიარებისთვის განკუთვნილი ბარძიმები. სხვა ლიტურგიკულ ნივთებთან, ნივთებისაგან განსხვავებით, როგორიც არის სასაცხლურები, სამწორებლები, ჩვენამდე მოღწეული ბარძიმები არ არის მრავალრიცხოვანი. დღემდე მხოლოდ მეათე საუკუნით დათარიღებული რამდენიმე ნიმუშია ჩვენამდე მოღწეული. ეს არის ბედიის ოქროს ბარძიმი, ილორის ვერცხლის ბარძიმი, ობუჯის ეკლესიაში დაცული ფრაგმენტები. ჩანს პრეზენტაცია? ჩანს. გადადიდეთ ოღონდ ეკრანი, ქალბატონ კიცი. გადიდე ოღონდ. მოლე კიდევ. ხო. ხო, ეხლა გამოჩნდება. თითოეული მათგანი ლითონ ქანდაკებლობის საყურადღებო ქნილებაა, რომელიც თანადროულ მხატვრულ, რელიგიურ და პოლიტიკურ ტენდენციებს ასახავს. ბარძიმი ზიარებისთვის განკუთვნილი წმინდა სასმისი თავისი არსით საიდუმლოსერობის დროს იესო ქრისტეს მიერ მოციქულთათვის მისმეულ თასს განასახიერებს. ეს არის ბარძიმის მთავარი სიმბოლური მნიშვნელობა. კონსტანტინოპოლის პატრიარქის მიდა გერმანეს განმარტებით, ეს მე-7 საუკუნის მოღვაწეა, წმინდა ზიარების ბარძიმი გამოხატავს თასს, რომელშიც ჯვარცმული ქრისტეს სისხლი გროვდებოდა. ამის ილუსტრაციებს ვხედავთ კედლის მხატვრობაში, ხელნაწერთა მინიატურებში და ჭედურობის ქმნილებებში გამოსახულ, აი მოციქულთა ზიარებისა და საიდუმლო სერობის კომპოზიციებში. რა თქმა უნდა, ბევრი მაგალითის ჩვენება შეიძლებოდა, მაგრამ მე შეზღუდული ვარ დროით და ამიტომ მხოლოდ ზოგიერთს გაჩვენებ. ქრისტიანულ ღვთისმსახურებაში ბარძიმები ადრეული შუა საუკუნეებიდან გამოიყენებოდა.
ქრისტიანობის ადრეულ ეპოქაში ევქარისტიის დროს თასები იყო ონიქსის, აქატის, ალებასტრის, პორფირის და მარმარილოსი და არქეოლოგიური მასალები დასტურდება, რომ ადრეული ლიტურგიკული სასმისები მინისგან და ხისგანაც კი მზადდებოდა. ძვირფასი ლითონებისაგან ბარძიმების შექმნა მეოთხე საუკუნიდან დასტურდება. მათი ფორმები და რელიეფური დეკორი ადრექრისტიანული ხანიდან ყალიბდებოდა. ბარძიმების მასალად ოქრო და ვერცხლი მხოლოდ მასალის სიზვირის გამო არ გამოიყენებოდა. ამას ძვირფასი ლითონების მაგიური მნიშვნელობა განაპირობებდა. ძვირფასი ლითონები ხალხის რწმენაში საკრალურთან იყო დაკავშირებული და ზეციური იერუსალიმის ბრწყინვალებას განასახიერებდა. ქრისტიანთა რწმენით ძვირფას ლითონებს მაცოცხლებელი ძალა ჰქონდა. ლითონის ყველაზე ადრეული ბარძიმების უმეტესობა მოოქრული ვერცხლისა იყო. აქ თქვენ ხედავთ ეს ძალიან ცნობილ ნიმუშს, ეს სირიული ბარძიმი გახლავთ ქალაქ ჰამადან. ესეთი დიდი განძი იყო აღმოჩენილი სირიაში, რომლის ერთ-ერთი ნივთი არის ეს. ბარძიმები საუკუნეთა განმავლობაში ინარჩუნებდა თავის საწყის ფორმას და რელიეფური დეკორის იკონოგრაფიას, რაც ლიტურგიკული პრაქტიკით იყო განპირობებული. ბარძიმების რელიეფურ პროგრამებს წმინდა ევქარისტიის სიმბოლური და იდეოლოგიური არსი განსაზღვრავდა. ყველაზე ადრეული მე-6-7 საუკუნეების ვერცხლის ბარძიმები სირიაში არის აღმოჩენილი. ეს გახლავთ სირიული პატარა ქალაქ ათარუტიდან მოპოვებული ეს განძი, რომელიც მეტროპოლიტენ მუზეუმში ინახება ამჯერად. შედგება სწორედ აი მოოქროული ვერცხლის 25-მდე ნივთისაგან. ლიტურგიკული ნივთების დიდი განძები სირიის სხვადასხვა ადგილში აღმოჩნდა, მათ შორის ეგრეთ წოდებულ კაპერ კორაულში, ეს არის ძველი ბერძნული ქალაქი და 4 ადგილას არის გაფანტული ეს განძი: რიჰა, სტუმა, ჰამა და ანტიოქია. ნუ ეს თქვენთვის ყველაზეთვის ცნობილი დიდი აღმოჩენების ადგილები არის. ლიტურგიკული ნივთების ეს გარდა ამისა, ლიტურგიკული ნივთების დიდი განძი აღმოჩნდა სოფელ ბეთ მისონაში, ასევე სირიაში, ესეც მე-6-7 საუკუნეებია. ბარძიმების უმეტესობის წარწერები დასტურდება, რომ ყველა ისინი ეკლესიებისთვის შეწირული ნივთები არის. შუა საუკუნეების ბარძიმები, ეს უფრო გვიანი ბარძიმები, მცირე რაოდენობა, ეს ადრეული ძალიან ბევრი არის ცნობილი და უფრო მოგვიანო შუა საუკუნეების ბარძიმები მსოფლიოშიც უფრო ნაკლებად არის შემორჩენილი. ისტორიული წყაროების მონაცემებით ბიზანტიასა და საქართველოში სამეფო კარი და არისტოკრატია, რომლის სიმდიდრის დიდი ნაწილი ოქროსა და ვერცხლის ნივთებისაგან შედგებოდა, ეკლესიებსა და მონასტრებს გულუხვად სწირავდა ძვირფას ლიტურგიკულ ნივთებს. ამას ადასტურებს ბარძიმების არაერთი მოხსენიება სამონასტრო ტიპიკონებში, საეკლესიო ინვენტარებში და ანდერძებში. მონასტრებისათვის შეწირული განძეული შესახებ ყველაზე ადრეული ცნობა არის კაპადოკიელი დიდებულის ევსტათე ბოელას ანდერში 1059 წლის დათარიღებული. ეს არის უნიკალური საბუთი, საერო პირის ანდერძი, რომელშიც დიდი ბიზანტიელი მეხელე პროტესპატეროსი და პატრიკიოსი უანდერძებს ორ ეკლესიას საღვთისმსახურო ნივთების დიდ საგანძურს. ანდერში დასახელებულია დისკოპოტირიუმი, ანუ მოოქრული ვერცხლის ბარძიმი და ფეშხუმი, ადრექრისტიანული ხანის ევქარისტიული ჭურჭელი. უნდა გითხრათ, მე ძალიან დიდი მასალა მაქვს ესეთი წერილობითი საბუთების, მაგრამ ამას იმიტომ მოგახსენებთ, ერთად რომ ეს ბოილა იყო ყოფილი ქართული ტერიტორიების მართველი, საკატაპანო თემი იყო ასეთი იბერიის თემი და იმისი მართველი გახლდა და ეს იგი რაღაცა მაინც მიმართება არის საქართველოსთან. ბარძიმები ნახსენებია ბიზანტიის იმპერატორთა ტიპიკოდებში და უბრალოდ ჩამოგითვლით რადარა მასალამა გამოყენებული. ეს გახლავთ მიქაელ ატალიატის დიატაქსისი, დედოფალ ირინე დუკაინა კომნენოსის დაარსებული ღვთისმშობლის კეხარიტო მენე მონასტრის ტიპიკონი, აგია მონის მონასტრის ტიპიკონი. ბარძიმები ნახსენებია ხშირად ძალიან ქართულ წერილობით წყაროებში და აქაც მხოლოდ ჩამონათვალი მექნება და ტექსტები თავს აღარ შეგაწყენ. ეს არის დავით აღმაშენებლის ანდერძი შიომღვიმის მონასტრისადმი,
Basile Ezos Mozgulis Zuleba, Schoreva, Mefet Mepisa Tamarisi, Ironis, Aktebi, Kide Bevri Sva, Isero Rogoc Hedav, Zalian Bevri, Masalagwak, Soret, I am liturgicul în Iftebis, istorie și ezahe. Mehuda sau unii din Mokolebul, Sakartul, intensiurat monaciloga, Ahlah Mosaletis, religiul de cultură în Schoreva și Siria Palestinis, religiul la centrema. Dar am scotit roli și ea s-a sacartul sulier scovrebași. Bune briviarum, Cristiano Bisadreul epocași, liturgii sati sau silebeli sa eclesio niftebi sacartul și Cristiano Bisahmo sauluri centrebidan șemodioda. E saptui sahuro niftebi, mati pirda piri practicului danișnule bisgarda, adgilubrivi ostate bisatris nimușebis rusa casrulevda. Cartveli ostatebi, აღმოსავლეთ ქრისტიანული ცენტრებიდან ჩამოტანილი ლიტურგიკული ნიშნების ასლების შესრულების დროს თაობების მიერ გამომუშავებული ჭედურობის ადგილობრივი მხატვრული ტრადიციების ერთგული რჩებოდნენ. Ამიტომ არის რომ ერთი შეხედვით თითქოს სრულიად იდენტურ საეკლესიო ნიშნების კანონიკურ ფორმებში ეროვნული მხატვრული საწყისი იჩენს თავს და ამას ჩვენ ნახავთ კიდევაც. Ადრე ქრისტიანული ბარძიმების მიხედვით შეგვიძლია განსაზღვროთ როგორ ყალიბდებოდა მათი რელიეფური დეკორის პრინციპები. უძველესი სირიული ბარძიმების ფიგურული დეკორის სქემა ძირითადად ეფუძნებოდა თაღების სისტემას, რომლებშიც საგანგებოდ შერჩეული წმინდა პერსონაჟები იყვნენ გამოსახულნი. თაღი ქრისტიანულ ხელოვნებაში ცის კამარის სიმბოლოდ მოიაზრებოდა და ზეციურ სამყაროში გადასასვლელი თავისებური პორტალი იყო. Ელინისტური ხანიდან მომდინარე თაღედის კომპოზიციური სქემა ქრისტიანულმა ხელოვნებამ აითვისა. თაღების სისტემა კომპოზიციის რიტმული აგების ერთ-ერთ საუკეთესო ფორმულად იყო მიჩნეული და გამოიყენებოდა როგორც მონუმენტურ, ასევე გამოყენებით ხელოვნებაში. Და ამის მაგალითები ბევრი არის სირიულ ხელოვნებაში. Აი აქ ხედავთ ერთ-ერთ ძალიან ცნობილ და ძალიან ესეთ მნიშვნელოვან ნატარმოებს ეს გახლავთ საკურთხევლის წინა ეს ფილა პირპიტა ბაზელი სანტეპენდიუმი კლუნის მუზეუმში ამჯერად პარიზში რომელიც კარლოს დიდი მიერ არის შეკვეთილი და შეწირული ბაზელის ეკლესიისადმი თაღებ ქვეშ ფიგურების გამოსახვის ეს მაგალითი მე იმის გამო გამიხსენე რომ ის ლიტურგიკული ნივთები, რომლებსაც ეძღვნება ეს მოხსენება, სწორედ ამგვარ კომპოზიციურ სისტემას ეფუძნება, რომელიც ადრე ქრისტიანული ხანიდან მომდინარეობს. დავიწყებ შუა საუკუნეების ქართული ჭედური ხელოვნების წყედვალე ნიმუშით, მეათე საუკუნის ბოლოთი ზუსტად დათარიღებული ბედიის ოქროს ბარძიმით, რომელსაც ანალოგი არ მოეძებნება მსოფლიო ჭედურობის ისტორიაში. მე ამ ბარძიმის შესახებ არაფერს ვიტყვი თქვენთვის, კარგად ცნობილი ძეგლია ამაზე და მის კომპოზიციაში ღვთისმშობლის ჩარჩვიზე მისი თავისებურების შესახებ არის ჩემ წინში ღვთისმშობლის შესახებ ქართულ ჭედურ ხელოვნებაში, მხოლოდ მოგახსენებ ამ ნივთს ვახსენებ როგორც აი ნიმურს იმისა თუ როგორ იყო ჩართული არამხოლოდ სულიერ არამედ პოლიტიკურ ცხოვრებაშიც ასეთი, იმიტომ ის ანტეპედივი კარლოს დიდის, ან დიდი იმპერატორის მიერ იყო შეკვეთილი და როგორც ხედავთ თანადროულია თითქმის ეს ძეგლები. ბაზელის ანტეპედივი ისიც ოქროსია და ბედიის ბარძიმი. ორივე არის სამეფო ძღვენი ეკლესიისადმი და ეს მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი შეხების წერტილია. ახლა აქ მინდა გაჩვენოთ ერთი ძალიან საინტერესო ფოტო. ეს გახლავთ ბელგიური წარმოშობის იტალიელი მოგზაური ქალის ძალიან ცნობილი კარლა სერენას ფოტოდან გადაღებული ნახატი. უნდა მოგახსენოთ, რომ სერენა მიმოგზაურა საქართველოში, მას აქვს ძალიან საინტერესო ნაშრომი დაბეჭდილი ფრანგულ გამოცემაში Le Monde და იქ არის მოთავსებული არა ამას ქვია მოგზაურობა სამურზაყანოსა და აფხაზეთში და აქ თქვენ ხედავთ ბარძიმს რომელიც ჩართული არის აი ამ განძეულის და გვერდზე არის სწორედ ფეხი. Ну ჯერ გასარკვევია ეს ის ფეხია რომელიც ბერძის ბაბზის ეკუთვნოდა თუ რაიმე სხვა ჭურჭლის ფეხი.
Varzimis, ceduri, reliefuri, decori, da, brune, ședgeba tagebis, rigisagan, romlepsis, garcoul, sistemit, განლაგებულია ქრისტეზე ღვთისმშობლის რელიეფური ხატები და მათ გარშემო შეკრებილი მოციქულები და წმინდანები. ახლა მათ სახელებს აღარ ჩამოვთვლი, ყველა ცნობილია თქვენთვის. ყველა რელიეფურ სახეს ახლა წარწერა, ეს მნიშვნელოვანია. ქრისტეს ბერძნული დიფერენციაცია არის ასეთი. მოციქულებს ქართული, დედა ღვთისას გამოსახულება ერთადესე არის უწარწეროდ დატოვებული. Bedeți barzimi sculpturului sahebi, cartul candachebis, mișcălovania etapis knilebebia, romeșis în capiut ceas, monumentul rebis zieba, sculpturul obis problemis gadat scotis survili. Bedeți barzimi ceșmarita same poniftia, romlis reliefuri, decoris, iconografiul programa, bizantii sa imperatorul caris, helovnebasen, siahloveze, mianișnebs. Mem hedolova și max, bizantiuri, helovnebis, unicaluri, nimuși, ori ნიმუშები პროსტორი ორი სარდორიქსის ბარძიმი რომელიც მეათე საუკუნის ბოლოს კონსტანტინოპოლში ოქროთი და მინანთით შეამკო იმპერატორმა რომანოზმა ამაზე ამ წარწერა მოგვითხრობს ეს არის თარიღი მისი არის 999-963 წლები როგორც ხედავთ აი ეს არის თითქმის თანადროული ბედის ბარძიმისა და აი განაწილება ერთნაირია ბიზანტიური და ქართული ბარძიმების დეკორის კომპოზიციური სქემები, წმინდა სახეთა შერჩევა, განსხვავებით რა ორივე მხარეს ერთ ორივე ბარძიმზე სამ მხარეს არის ქრისტე თავისი მხლებლებით, თანამდგომლებით, აქეთ არის მეორე მხარეს საპირისპირო მხარეს, ეს ზუსტად იგივე პრინციპია აქ. ბედის ბარძიმს კი ქართული ხო ის აქ არის არა იყოს ის დარჩეს. ესე იგი ბიზანტიისთვის ამ კონსტანტინოპოლურ ჭურჭელზე ბიზანტიისათვის დამახასიათებელი მინანქრის ფერადოვნება და ელვარება არის გამოყენებული. ბედის ბარძიმს კი ქართული ხელოვნებისთვის ჩვეული ჭედური სკულპტურული გამოსახულებები ამკობს. ამ შემთხვევაში კარგად ჩანს, თუ როგორ იყენებდნენ ქართველი ოსტატები ბიზანტიურ კანონიკურ ნიმუშებს, როგორ გარდაქმნიდნენ მათთვის ჩვეულ ჭედურ პლასტიკურ სახეებად, ბრწყინვალებითა და ფუფუნებით აღსავსე ბიზანტიურ მინანქურ ქმნილებებს. საგანგებოდ უნდა აღინიშნოს, რომ ქართული ბარძიმის რელიეფური დეკორი თავისი სტრუქტურით უძველესი სირიული ბარძიმების იკონოგრაფიის ერთგული რჩება. რომანოზის ბარძიმის სამინანქრო დეკორისა და ბედის ბარძიმის მთავარი თემაა ღვთისმშობლის გლორიფიკაცია. არა, ის იყო ღვთისმშობელი. Glorificația. Magram am ესე ზუსტად იგივე როგორც გითხარით რომანოზის ბარძიმებზე და ჩვენ ბარძიმზე. მაგრამ აქაც ქართველ ოსტატს თავისი კორექტივები შეაქვს. ღვთისმშობელი აქ წარმოდგენილია ბიზანტიაში პოპულარული ოდიგიტრის ტიპით ოგონ აღსაყდებული ოდიგიტრია უპირასწორად საქართველოში გავრცელებული იკონოგრაფიული ტიპია. Romelis argavsel de Bizantiaši, nu, amas aghiarebet rogorc kontakovom tkva tavis droze, aseve dgresats ai dasavleli mesnierebi. Da misi satabeebi aghmosalul khristianul samqaros ukavshirdeba, se aghsaqnebuli khtishoblis sakhe. Nishandoblivia ro khtishoblis am ikonografiul tips tavisi adgilobrivi kartuli dzirebi ak me-6-me-7 saukunebis khvis reliefshi, sadats aghsaqnebuli khtishobeli khvis khandisi tsebelda da kide sva. Bedis barzimi მე-19 საუკუნის 80-იან წლებამდე ინახებოდა ილორის ტაძარში, რომელთანაც დაკავშირებულია ვერცხლის ბარძიმი, სხვა ესე იგი უკვე ვერცხლის ბარძიმი, რომლის რელიეფური დეკორი ზუსტად იმეორებს ბედის ბარძიმის კომპოზიციურ სქემას. ეს ორი საღვთისმსახურო ნივთი ერთნაირია კომპოზიციური პრინციპით და ანალოგიურია მათი დეკორატიული ორნამენტი. Analogiuri ornamentului elemente. Განსხვავებული მხოლოდ მასალა და რა თქმა უნდა მხატვრული ხარისხი ეს ძალიან თვალსაჩინოა. Სამწუხაროდ ამ ბარძიმზე მსჯელობა გვიწევს მე-19 საუკუნის 80-იან წლებში არქიტექტურის ისტორიკოსის და თეორეტიკოსის ანდრია პაბლინოვის მიერ ილორის ტაძრის მონახულების შედეგად მაკის მე-3 ტომში გამოქვეყნებული აღწერებისა და ფოტოს მიხედვით. ესე იგი მხოლოდ ფოტოები ვიცნობთ ამ ნივთს. Tasi ზედაპირზე 8 თაღით შექმნილი რელიეფური კომპოზიცია არის გაშლილი. თაღების დეკორატიულ გადაწყვეტაში გამოყენებული არის კაპიტელებიანი წყვილადი გრეხელი სვეტები და ორნამენტული არქიბოლტები, რომელთაც საერთო ნიშანი აქვს ბედის ბარძიმის არქიტექტურულ ელემენტებთან.
რთულია ფოტოს მიხედვით ილორის ბარძიმის სრულ რელიეფურ პროგრამაზე მსჯელობა. სავარაუდოდ, მისი რელიეფური დეკორი შედგებოდა ბედის ბარძიმის ანალოგიური კომპოზიციისაგან. ერთ მხარეს იყო ცენტრში გამოსახული აღსაყრებული ქრისტე გვერდზე მთავარანგელოზებით, ეს როგორც ჩანს ამ ბარძიმზე. Ხოლო აი მხარეზე, რომელიც ჩვენთვის უცნობი არის, ალბათ წარმოდგენილი იქნებოდა ხუთ ტახში ღვთისმშობელი, მის გმერდით ალბათ თავნი მოციქული და კიდევ ორი წმინდა პერსონაჟი, ან მოციქულები, ან წმინდანები. ქრისტეს ფრონტალური სტატიკული ფიგურისგან განსხვავებით, ცენტრისკენ სამ-მეოთხედში მობრუნებული ანგელოზები დინამიკურ მოძრაობაში არიან გამოსახულნი. თითქმის პროფილში გამოსახულ ანგელოზებს თავები ფასში აქვთ. ეს ძალიან დამახასიათებელია, ვინაიდან აქ ადრე ქრისტიანული ხელოვნების თავისებური გამოძახილი არის უთუოდ. ესე იგი, აქაც აი ამ ძველი ადრე ქრისტიანული პრინციპების ერთგული რჩება ქართველი ოსტატი. სამწუხაროდ აი ახლა შემდეგი ნივთის ფოტო არა მაქვს. ეს გახლავთ ობუჯის ეკლესიაში ვერცხლის ჭედური ფრაგმენტებისგან შედგენილი სამწერობლის ბუდე ინახეროდა. ბატონი გიორგის ალბომში მეორე ტომში არის მხოლოდ და ის ფოტო იმდენად ცუდი ხარისხის არის, რომ არაფერი არ გამოჩნდა, ამიტომ უნდა დამიჯეროთ სიტყვით. ბატონმა გიორგიმ გამოიკვლია ბუდეზე დაკრული რელიეფური ფირფიტების ფრაგმენტები და მათი ფორმის მიხედვით მათი ერთი მხარე ოდნავ მომრგვალებულია. უფლება მისცა თავს, რომ გამოეთქვა ვარაუდი, რომ ეს რელიეფური ფრაგმენტები შესაძლოა ბედის ბარძიმის მსგავსი ან ილორის ბარძიმის მსგავსი ჭურჭლის ნაწილები უნდა ყოფილიყო, რომლებიც რიპიდის ბუდის შესამკობად გამოიყენეს. ფრაგმენტებზე თაღებ ქვეშ წმინდა პერსონაჟები არის გამოსახული: ქრისტე, მთავარანგელოზები და წმინდა მოციქულები. სამწერობლის ბუდეზე იყო დამაგრებული ფირფიტა ღვთისმშობლის, უკვე ისე უსისტემოდ მიმაგრებული ღვთისმშობელი ორანტას გამოსახულება. როგორც ჩანს, ფირფიტება დანაწილებულ ობოჯის ზიარების ვერცხლის ჭურჭელს ბედის ბარძების ანალოგიური რელიეფური კომპოზიცია ამკობდა. რელიეფებზე ოქროფერილობა არის შემორჩენილი, წარწერების კვალია, მაგრამ მხოლოდ ცალკეული ასოები განირჩევა. ობუჯის ბარძიმის შესრულების ოსტატობა ახლოა ობუჯის რიპიდის მხატვრულ ხერხებთან. რიპიდა მეფე გიორგის შესაწირავი წარწერით მე-10 საუკუნის შუა წლებს განეკუთვნება. ამგვარად ობუჯის ეს დანაწევრებული ვერცხლის ბარძიმის სახით ჩვენ გვაქვს ლიტურგიკული ჭურჭლის ნაშთები, რომელშიც რელიეფური დეკორის ის იკონოგრაფიული პროგრამა არის გამოყენებული, რომელიც კლასიკური სახით ბედიის ოქროს ბარძიმში განხორციელდა. მე-10 საუკუნის ქართული ოქრომქანდაკებლობის ამ რამდენიმე ნიმუშმა დაგვანახა, თუ როგორ ცოცხლობდა ჩვენთან ადრეული ქრისტიანობიდან მომდინარე და ბიზანტიაში გავრცელებული რელიგიური ხელოვნების ნორმები. როგორ გარდაიქმნებოდნენ ისინი ადგილობრივ სახელოსნოებში ეროვნული მხატვრული ტრადიციების ზემოქმედებით. ბარძიმების განხილული ნიმუშები გვიჩვენებს ლიტურგიკული ნივთების უძველესი კლასიკური ფორმისა და დეკორისადმი ქართულ ოსტატთა ერთგულებას. ქართული ბარძიმები თაღებ ქვეშ განლაგებული წმინდა პერსონაჟებით გვიჩვენებს, რომ ქრისტიანობის ადრეულ ეპოქაში შექმნილი ლიტურგიკული ნივთების რელიეფური დეკორის კომპოზიციური სტრუქტურა საუკუნეთა გასვლის შემდეგაც ანაშულებდა თავის მხატვრულ იდეურ პრინციპებს და ქართულ ნიადაგზე ორიგინალური ფორმით განაგრძობდა არსებობას. მადლობთ ყურადღებისთვის. შენაცაზე ჩავტეულიყავი ჩემთვის განკუთვნილ დროში და უნდა გითხრათ, რომ უფრო ვრცელი ვარიანტი აი ამ მოხსენების იქნება, თუ როგორც განზარხული არის სიძველეების შემდეგ მომავალ ტომში. დიდი მადლობა ქალბატონო კიძი, ესეთ ინტერესო მოხსენებისთვის. ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. აი ილორის ბარძიმზე აქეთ იქით გამოსახულ ანგელოზებს ვიცით ხელთ რა უპყრია? თითქოს ბარძიმევე უპყრია ერთს, მაგალითად ბარძიმი და ხაცხური უპყრია ხელში. მე დეტალებზე აღარ შევჭედი. ბარძიმი და ფაქტიურად მაშინ გამოდის ფაქტიურად რატარი ძღვენის თაყვანისცემის სიმბოლური ერთ-ერთი ყველაზე ადრეული გამოსახულება რა. რა თქმა უნდა. ზეთიცხოვლშიც არის ესე, ხო? ზეთიცხოვლის ფასადი არის ანგელოზებზე. აქ პირდაპირ ამ ლიტურგიულ აქ პირდაპირ და ხო აი
ფაქტურად ძღვენის თაყვანის ცენტრი მაგალითი ძალიან ბევრი არის როგორც აი სირიულ ისე ბიზანტიურ ძეგლებში დიდი მადლობა ვინმეს აქვს კითხვა ვიღაცა გწერს შეიძლება აა არა არის კითხვა ყველაფერი ნათელია როგორც ჩანს შეიძლება მე ხო ქალბატონი ის დავიდეთ შენ ძალიან არ მართლა კარგი იყო ასე თავმოყრილად რომ არის ეს ყველაფერი და თან რამდენიმე მართლა ისიცი საინტერესო საკმაოდ ახალი აზრი იყო გადაღებული ამიტომ მეგონი მართლა მნიშვნელოვანი არის ეს ერთი რამინდო და მე ხა იმ ბაზელის იმაზე მე თქვენს გამოსახულებაზე მე 11 საუკუნე წერია რომელი ბაზელი სანტეპედიუ არა შეცდომა მოდის ვიხდი არა ვიტყვი რომ ეს რაღაც 3 საუკუნე გამოდის განსხვავება არა კარლო კარლოს დიდია კარლო დიდი კი გასაგებია ასე რომ 10 საუკუნის შუა წლებია ძალიან ზუსტად თარიღიცაა ცნობილი ხო, კარგი და აი ესეც ძალიან საინტერესო საკითხია, ეს რაც თქვენ წიგნშიც არის, აი ამ აღსაყრებული ღვთისმშობელი ოდიგიტრია, როგორც ასე ვთქვათ, უპირატესად, არა ერთადერთ, მაგრამ უპირატესად ქართული თემა, ხო, ასეთი ისა გაქვთ თქვენ ამ კლების საფუძველზე, უფრო ადრეც თქვენ წიგნში არის ეს ღვთისმშობელი შესახებ. რა ქალბატონო გიწი? კი ბატონო. ნუ ეს უპირატესად აი აქ უფრო მეტად და უფრო ფართოდ სწორედ ქართულ ხელოვნებაში გამოიყენება ეს იყო. მოდის აღმოსავლური ქრისტიანობიდან და იმის უფრო ერთგული ვარ. ხო, ხო, მაგას ვამბობ, რომ აი აქ რაღაც განსაკუთრებული მნიშვნელობა მიენიჭა. მადლობთ. მადლობთ. მე მინდა რაღაც ის თქვა თუ შეიძლება. ის ის ხმა ja zia ki me vol kapni zia ara ismi skhadap ki boleli mashi khar ismi ის ხო კამერის აქვს პრობლემა კამერში კომპიუტერში რაღაც სიგნალი ორი წამე როდესაც ჩვენი უფროსების მოხსენებები არის ხოლმე მაგრამ კიდევ ერთხელ გიჩვენა ქალთუკიზი კლასი რას ნიშნავს ფოკუსირებული მოკლე დიდი მასალით ანუ ის რასაც ჩვენ სულ გასწავლიდნენ და რაც დღეს ცოტა კრიზისში ვართ ამის გამო და ძალიან დიდი მადლობა ქალთუკიზი კიდევ ერთხელ შეხსენებისთვის მადლობთ მადლობთ შემდეგი მომხსენებელი არის ქალბატონი ნინო ჭიჭინაძე, რომელიც წარმოვიდგა. ეს და კომპიუტერთან უნდა წავიდე, ამიტომ ორი წამი მადროვეთ. მე გამოგაცხადებ ამას უბაში. ათონის მთის სამონასტრო ხელოვნების რეპრეზენტაცია ტიმოთე გაბაშვილის მიმოსვლაში. ვაი ხმა ისმის ჩემი კი ეკა ისმის კარგად გამოსწორდა ხო ალბათ ინტერნეტი კი აი გავასწორე ინტერნეტი თითქოს ისმის არა ჩემ კომპიუტერს დაუბრუნდი ბოდიში შეყოვნებისთვის მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო მართლა ყველა ძალიან მომინაკრეთ და გუშინ ვიგზენი მართლა რაღაცა როგორ აკუმში ვარ და დიდი მადლობა კონფერენციის მომწყობებისთვის რომ თუნდაც ესეთ რეჟიმში ხვდებით ძალიან მიყვარხართ ყველა და მენატრებით სანამ დავიწყებდი ხო ერთი პატარა შენიშნა როდესაც დავიწყე ამ თემაზე მუშაობა მივხვდი რომ ძალიან ვრცელი გამოდიოდა და ამიტომ არ მინდოდა რაღაცა ზედაპირული ყოფილიყო ამიტომ ჩემი შეცდომა ალბათ უნდა ისმის ხო უნდა დამეზუსტებია სათაური ზოგადად ათონს არა ივერიის ქართველთა მონასტრის შესახებ მოგახსენებთ ნუ ეს ტექსტი ხო სანამ გადავიდოდე უშუალოდ ჩემ
თემაზე სამწუხაროდ ლექციები მქონდა გუშინ 3 საათამდე და ვერ დავესწარი მოხსენებებს და მე საღამოს მოვისმინე და არ შემიძლია არ შევეხმიანო მარიკას მოხსენებამ გამოიწვია დებატები არა მოსაზრება აქტუალობა წარმოაჩინა რაღაცა პრობლემების თავიდან გადააზრების და არ შემიძლია აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ გოგის ეს არ მინდა რომ რაღაცა კოსმოპოლიტიზმში ჩამითვალოთ არც რაღაცა ვიწრო ნაციონალიზმი ну რაღაცა ობიექტური რეალობა იცვლება ხო ყოველი თაობა გადაიაზრებს რაღაცა პრობლემებს რაღაცა ასპექტებს და მე ძალიან საჭიროა მზია მე მგონი ჯერ შენთქვი და ბატონ გოგის აბსოლუტურად ვეთანხმები რომ ეს იყო ერთი მთლიანი სივრცე და აი დმიტრი ობოლენსკი ეძახის commonwealth საქართველოს როგორ არის byzantine commonwealth სადრუჟესტო საქართველოს როგორ არის თანამეგობრობა ხო და სხვადასხვა ბატონ გოგის მოსაზრება რომ მოვისმინე ვიფიქრე რომ ქართული ეროვნულობა ქართული ხელოვნების რაობა კი არ უნდა გადაიხედოს მე მგონი პირუკუ ბიზანტიის უნდა გადაიხედოს და ცოტა ესეთი ნაციონალისტური და ეს ბერძნული ცალმხრივად გაგებული რომ იყო თქვათ ცენტრი და ცენტრიდან მიედინებოდა პერიფერიებში სხვადასხვა დასავლეთშიც უკვე გაისმის უნდა გადაიხედოს და ესეთი მცდარი იმპერიული იდეოლოგია მორჩა უკვე აღარ არის აქტუალური და რამდენიმე წლის წინ ანგარიშივი წარმოადგენს სხვადასხვა დგება უკვე დასავლეთშიც ეს საკითხი რომ როგორ განმიხილოთ ესეთ ეგრეთწოდებული ეროვნული სახელმწიფოების კულტურა რა მიმართება ადაპტაცია თუ რა არის და ამიტომ აი მართლა აუცილებლად კონფერენციას ნუ დავარქმევდე თუნდაც ეგება ახალი წლის მერე ვიფიქროთ ხო ყველა ჩვენი სფეროდან გამომდინარე რა შეიძლება გაკეთდეს და ნუ მოგეხსენებათ ახლა ილიას უნივერსიტეტში ვარ და ესეთი ცენტრი გვაქვს შუა საუკუნეების კვლევის და რაღაცა მონასტრებზე ვმუშაობ ძირითადად და სხვადასხვა აი ხა ათონი მაინტერესებს ბოლო წლებია და მე მგონი მაინც ამოსავალი ეროვნული კულტურის რაობა ნუ ხელოვნება რა თქმა უნდა მიგულება ამაში ალბათ უნდა ამოსავალი იყოს თანამედროვეთან აზრები, ხო? თანამედროვენი როგორ განიხილავენ, როგორ გძნობენ. და სულ არაფერი, ეხლა ნანამაც, ნანა ბუჯულაძის მარი გაქხარ, ხო? თქვათ ის ივიროპულოსი რახან არის მხატვარი და თოხაბი, ქართულია, ბიზანტიურია, თვითონ შუა საუკუნეების მოაზროვნენი, დიდი მამები, ექვთიმე მაინც ქართული, კი ბატონო, ქართული თარგმანება, თქვათ ენაში რაც ხდება, ხო? ამ ქართული ენის ემანსიპაცია, პირიქით, თუ ბიზანტიასთან, ნუ კათოლებად ცუდი ნათქვამია, ხო? იმ სივრცეში მოქცევის, ხო? დავიწყოთ, აღარ დავიწყებ ახლა ლექციის კითხვას, მაგრამ იგივე, ცოტა ესეთი იდეა გამიჩნდა, რომ თქვათ ივირონი, ხო? თავისი ტაძრებით, ხო, რა არის ივირონი? ქართული კულტურა, ბიზანტიური კულტურა, ამიტომ აი მე მგონი მართლა გადასააზრებელია ბევრი რამ და ალბათ აი თუნდაც ახლა ტიმოთე გაბაშოვზე რომ მოგახსენეთ, გააჩნიათ ან ისტორიულ პერიოდს, ხო? როდის არის საჭირო თქვა რაღაცა ეროვნულობის თუ სახელმწიფოებრიობის, თქვა იქ საკუთრება, ძალაუფლების დისკურსია, ანუ ძალიან საფრთხილოა. და იცით რაღაც არ მინდა რომ მე ნაციონალიზმი არ ჩამომართოთ ხალხს, ნუ ჩვენ სამხრეთელ მეზობლებს რომ რაღაცა ვიწრო ნაციონალიზმიც არ მინდა და არც რაღაცა ნიველირება წვლილზე ლაპარაკი ალბათ ხო აუცილებელია და იმედი მაქვს რომ რაღაცა საინტერესო დასკვნებამდე მივალთ და ეგებ მართლა ვიფიქრო ცოტა უფრო სერიოზულად სამწუხაროდ როგორც ძალიან ხშირად არავის და არაფერს არ ვაკრიტიკებ მაგრამ რაღაცა იდეა წარმოიშვება და რაღაცა ბოლომდე რეალიზაცია არასდროს არ ხერხდება და ეგებ რაღაცა ესე თავმობულად მოახერხოთ და რაღაცა გავაკეთოთ ამ მიმართულებით. ბოდიში ესეთი ფრცელი შესავლისთვის, მაგრამ როგორც ყველას გვაწუხებს ეს, ხო? როგორ უნდა ვიფიქროთ, როგორ უნდა დავინახოთ, როგორ უნდა წარმოვადგინოთ რა იყოს საერთოდ ეს ფენომენი. მით უმეტესაც ფერწერასთან დაკავშირებით, ნუ ძალიან რთულია. არქიტექტურა და ჭედურობა და თუნდაც იგივე რელიეფური, ნუ პლასტიკა ზოგადად უკეთეს მდგომარეობაშია, ვთქვა. კარგით, მომიტევეთ ესეთი ფრცელი შესავალი. მაგრამ აქტუალურია ძალიან. მოკლედ ცოტა აქცენტები გადავალაგე, ესე იგი ათონის ფის ივირონის ქართოთა მონასტერი და მისი ხელოვნების რეპრეზენტაცია ტიმოთესთან. ხა შევეცდები ძალიან მოკლედ მოგახსენოთ, ნუ თავისთავად ხა მთაწმინდის მნიშვნელობა, ტიმოთე გაბაშვილის ვინაობა, მისი მნიშვნელობა აღარ მოვყვები ახლა ამაზე, აღარ დავხარჯავ დროს.
უბრალოდ ერთ აქცენტს გავაკეთებ, ნუ შეგახსენებთ მე-14 საუკუნის მერე, ნუ ქართველები განიდევნებიან, აღა დავიწყებ ლაპარაკს, ხო, ვინ დააფუძნა, რა დააფუძნა, როგორ მნიშვნელობა ჰქონდა ათონის, ივირონის სავანეს, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ესე იგი მე-18 ოტომანებთან გამგეობის ქვეშ იყო და რაღაც ესეთი პან ორთოდოქსული სამყაროს გული იყო და რჩება, მე მგონი კიდევ, ხო, აი შეხოთ ათონთან დაკავშირებით შემხვდა ეს გამონათქვამი, დიმიტრი ობოლენსკი იმეორებს, რომ აი ბიზანტიური თანამეგობრობა რაღაცა ძალიან მომწონს მე ეს იდეა და ეგებ მოვარგოთ ჩვენ მასალას, მოსარგები არაფერი არ არის, გამოვიყენოთ, ხო? მოკლედ ჩემო ძვირფასებო, ესე იგი მე-16 საუკუნიდან კრიზისი გამწვავდა, თქვათ იქ რაღაცა ეკონომიური მომენტებია ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პერიოდში განსაკუთრებით, ნუ მიმართავენ დახმარებისთვის ათონელები სხვადასხვა ქვეყნის მართველებს, იქ ვალახია თუ მოლდოვა თუ ვინც იყო სერბები, საქართველოსიც არაერთხელ საქართველოს დახმარებია ათონს არა მატერიალურად, ხო იქ საკუთრების პრობლემა იყო და საინტერესოა რომ მე-18 საუკუნეში მოდით გაგიზია რეპტ პრეზენტაციაზე გადავალ. შეგახსენებთ ამ არაჩვეულებრივ ადგილს, მარიკა სადაც ხარ, გესმის, ეს არაჩვეულებრივი ჩვენი მოგზაურობა ნახევარკუნძულის გარშემო არა და 20 წელი გავიდა იმის მერე რაღაცა საფულად მახსოვს. რამდენიმე გამოსახულებას არ შემეძლო ცდუნებას ვერ გაუძელი, მინდა შეგახსენოთ ეს მშვენიერი ადგილი. მოკლედ ხალხო მე-18 საუკუნეში დასავლეთიდან მომდინარე განმანათლებლობის ესეთი სეკულარული იდეების მომძლავრება ათონზეც შეინიშნება და აი თითქოს რაღაცა როგორც რეაქცია განსაკუთრებით აქტიური ხდება ათონზე შემოქმედებითი და სულიერი ცხოვრება აღმავლობას განიცდის. იმავდროულად განახლდა კავშირ ურთიერთობების, ხო, ყოველას უჭირდა მოგხსენებათ ამ პერიოდში, განახლდა ურთიერთობების სამართლმადიდებლო სამონასტრო ცენტრებთან. საინტერესოა რომ ხო აღარ დავიწყებ ლაპარაკს ქართულთა წრილზე ათონის ლეონ მეფე იყო თუ ნაშოთან ხარბატონი თუ ვინც იყო, ასევე აღარ ვიტყვი ტიმოთე რა წვილი აქვს თუ ვინ იყო მის მოღვაწეობაზე პოლიტიკურ, კულტურულ, საგანმანათლებლოზე, მართლაც გამორჩეული პერსონაჟია და მე მგონი ცოტა უსამართლოდ არის მიჩქმალული მისი ღვაწლი. ყოველშვიდში სპეციალისტების გარდა მე მგონი რა ვიცი მე ღირსია ეს ადამიანი წარმოჩდეს ცოტა უფრო ფართოდ თანამედროვე საქართველოში თუ როგორც არის. შეგახსენებთ უბრალოდ რომ ხო პირველად ტიმოთეს მიმოსვლა რამდენიმე ათეული ტექსტია, ხელნაწერია, რამდენიმე ვერსია არის ამ ტექსტის, 26 თავისგან შედგება, ხო, ნუ მიმოსვლა ესეა ცნობილი, თუმცა ხო კაპიტონი ელომეტრეველი მისი ამ ტექსტის მეორე პუბლიკატორი ესე უწოდებს. თუმცა ხო კორნელი კეკელიძე ტიმოთიანს უწოდებს, და ძალიან მომწონს ამგვარი დასახელება. ტექსტი შედგება ძალიან ჩქარო ლაპარაკობ, არ მინდა დრო დავიკავო. 26 თავისგან შედგება. პირველად გამოსცა პლატონ იოსელიანმა 1942 წელს და თითქმის ერთი საუკუნის შემდეგ ალბათონმა ელომ საფუძვლიანად გამოიკვლია ტექსტი, ლექსიკონი, კომენტარები დაურთო და შემდეგ უილკინსონმა თარგმნა ინგლისურად 10 წლის წინ მე მგონი. მოკლედ 1729 წლამდე ტიმოთე გარეჩია ბერია, შემდეგ დასავლეთში მიდის, ხდება ქუთათელი ეპისკოპოსი, შემდეგ ისევ აღმოსავლეთ საქართველოში ჩამოდის და კორნელი კეკელიძის მიხედვით 53 წელს მთავარ ეპისკოპოსის კათედრას იღებს. ელომეტრეველი 55 წელს ასახა, მაგრამ ესე ამოცელო 55 წლისთვის უკვე ჰქონდა ეს კათედრა უცხლობდა უკვე. მოკლედ 59 წელს ყავ გარეჩია, შემდეგ რუსეთში მიდის და 1764 წელს გარდაიცვალა კიდევაც. ტიმოთე გაბაშვილმა თეიმურაზ მეფისა და მისი ძის ერეკლეს საბოძვარით, ესე ამბობს ტიმოთე, 4 წელი 1745-1759 წლები იმოგზაურა, ნუ თურქეთში, პალესტინასა და საბერძნეთში. 1745 წელს ახალციხიდან მიემართება სამოგზაუროდ და იმავე წლის მიწურულს უკვე კუნძულ ქიოსიდან ათონს მიემგზავრება, სადაც რამდენიმე თვე დაჰყო. საკუთრივი ის აქ 56 წლის გაზაფხულამდე დარჩა. მაისის ბოლოს კონსტანტინოპოლს მიემგზავრება, შემდეგ ივლისში ისე მთაწმინდას უბრუნდება და შემოდგომამდე რჩება აქ.
Moped să interesează, mereu își constată nepolisken gaișuva. Moped să interesează, rom să putzulianat, gaițno, icaurobas, sizueleps, monastris chovrebas. Timote, atunci știți mișcarea monastirului stumbra, așteptări să atunci să monastroșeno, bepsmat decors. Ik dacu sa sau mokmet khatebsa da sva relikvieps sakutash tabestilebs serien poeturat emotsiurat khshirat mometebuli patetikitats gadmogtsems imadrola timote istoriul tsnobebsats gvaatsvits monasters agebisa da mati ktitorebis shesakheb teksti khshirat ganmeorebuli klishe tekstshi khshirat ganmeorebuli klisheebis miukhedavat gvaatsvits aquradgebo tsnobebs me18 saugunis atenis kulturuli atonis kulturuli landshaftis shesakheb Arăris Casacuiri, rom cartelii Mogzauris, Casacutrebul interes, Ibironis, cartelta monasterii, da, misi sicmindeie pe imsahurebs. Atonis monaster, tagad, igipirulat, soret, Ibiros Tulos. Hoheda, tocmai prezentația asta. Iti chans. Autorii Tavidanme s-a adresat Saulu, amahlebul, transfobile, bas, ucris, pithos, comentar sa arba, ghetat, hedav, tracaris, ugrod, minda, mi vaccinat, coine, gura, treba, ai Gabriel Berim, a caris, tishoblis, hadit, nu am mai văzut eclam, ca moțenas, cum, ca moțenas, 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 Amit misule magier tihe, da, alepsi, șenebuloba monastrisa, da, inahes, misut monasteri, tavisi, sididi, da, mravali, nagebobit, vita kalakim, tasa zeda, da, șenebulie, cuenat. Stumreps, autorist kmit, samasam de beri, didi, pativita, zeimit, dahta. Timotez, tsulebaši, arunda veziot, nanahis, realuri surati, an obiecturi, realoba, gardat ehilia, mis subiectur, ahtmis prismaši. Egipt alepsi, șercevit, guatudis, snobeps, nanahis, șesahep. Mis uratrebas, ivinonis, tavarit, adris, holot, interieri, iprops, upro, zustatki, misim raval, perovanidam, didruli, samgauri. Timotem, holot, im decors, ahseneps, promemat, izganatsuipra. Egitavidame, atshadeps, rom, ivinonis, eclesis, mșvenebam, kadaacharba, kunzul, kioze, manamde, nanah, neamonis, tazas. Romosat, masaseve, aktualnebuli, sitrobi, miuțuna. Citata, ertițutit, ho, ce-am credut, idem, Ibiros, da, es, Timotez, Helnațeri, da, gahlat, suliat, guli, samaciu, rebeli, da, usapoarele, si, Ibironis, nu, pentru scargați nobili, compoziția. Ho, este actor, șigniti, eclesia, isegveuțhova, kninhada, aimonis, eclesia, da, guavita. Deci, în atacul meu, am tăzări Gheorghe Mtatsmindelma, mepe Bagrat Urapalati, Sapasi Daago. Aseve, da sa helebulia, gumbatis, chamustri, sinit, mohveul, nahcis, es, Timote Sitrobie, tăzera Gheorghe del Monazoni Cartveli. Nu sinam dvileși, iatakși, ceasmul, iaspinenzis, discoze, disco, nu mă zic, am ocotile, berzunit, tăzera, nu știu, tăzera, am ocotit, da, nu bolos nahsenebia, Gheorghe Iberi, Beri, da, ctitori. Nu mai vreau nici acte psi, am ieșit să fac laparaki, tu romeli, Gheorghe, Gogis, mai băham, am zlavar, și eu, trebuie am zlavar. Autorii sunt mizans, arțarmo adgenda, nagebobata, zusti arnusva. Misi subiectul, emoțiuri, arțarebi, eheba, holot imas, rats, ramacis, gansa, utrebit, mohibla, da, gana, cuiva. Autorii, azi, sinterie și gamoh, eneburi, masalis, raval, perom, nebita, ho, eset, ramdeni, mea autografie, ori, verdi, șef, hedot. Gansa, utrebu, uradrebas, utmops, iatax, raval, perovan, iatax. Romansat, hedat text, rogor ahtzers, esenduleși ez gahlat latinului sahat zotepis egret zotepuli opus sectiles iataki, romelic chat obil iho peradita, jaspita, da veșmis kuita, ho, sinamduleși jaspita, jasma, tide egivie, magar nu ese gamo opset, ma peris gansuave banda ucvenos, iatakis ornamentis geometriuri formebi, shedarebulia, adragis dapastan, romelic motamasheps, slas mianishneps. Timote miichneps, rom dapis analogit, iatakis ornamentuli elementebi, mianishneps ritualis topografias. Agartzavi kitkha am citatas hom. Timote aseve ahseneps tadzris marmarilosa da kashanuris kedlebs. Ოქროცურვებული ყვავილებითა და ხრახნილებით ეს მისი ტერმინია. ხრახნილებით შემკულ კანკელს, ნუ ცადია კვეთილი კანკელია მოგრუვილი, პოსტბიზანტიური ხანისთვის დამახასიათებელი ტიპისა, წინამძღვრის ამბონსა და თითო სახისა მინისა ყვავილებად მოჭრილ ფანჯრებს. Საგულისხმოა რომ ავტორი
უცხოს შესანიშნავის აღსაფრთოვანებელის მნიშვნელობით იყენებს, ხშირად მიმართავს ამ სიტყვას. მაგალითად, მკითხულობს შიგნითი ეკლესია ისე გვეუცხოვა. ქორა კანდელნი, ჭიქისანი და ვერცხლისანი უცხონი. კანკელი უცხოდ ყვავილებით და ხრახნილებით ოქროცურვებული. ქართველთა მონასტრის მეორე ტაძარს, რომელიც წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელობისა, მხოლოდ ერთ ფრაზას უთმობს. ჩვენ ვკითხულობთ, რომ ოთხ მწვანე არღავანის სვეტზე აღშენებული ტაძარი ექვთიმე მააგო. ეს არღავანთან დაკავშირებითაც ბუნებრივია და მაინტერესა, ქალბატონი ელო არღავანს წითელი ფერის ქვად მიიჩნევს. თუმცა ნუ აქ მწვანე არღავანია, ნუ შეიძლება ქვის ჯიში შეეშალა. თუმცა არღავანი არის კიდევ მცენარე, მაგრამ ნუ ხე ბუჩქია, ბუჩქოვანი არ მგონია რომ ხე იყოს გამოყენებული. ქვა არის მაინც. სვეტზე აღშენებული ტაძარი ეფთიმე მააგო, ამბობს ტიმოთემ. აშოთან მუხრან ბატონის მიერ პორტაიტისასთვის ტაძრის აგებას იმოდე ორგზის გვატყობინებს და ორივეჯერ აღნიშნავს, რომ ეს გუმბათიანი ტაძარია, სხვა გუმბათიანი ტაძარი პორტაიტისა აღშენებული აშოთანის მიერ მუხრანის ბატონისა. ეს ეკლესია 1680 წელს აიგო საკუთრივ კარის ღვთისმშობლისათვის. ბუნებრივია, ტიმოთე განსაკუთრებულ ინტერესს იჩენს მონასტრის მთავარი სიწმინდის კარის ღვთისმშობლის სახელით ცნობილი სასწაულმოქმედი ხატისადმი. ნიშანდობლივია, რომ ტიმოთე ივიროს თვითონ მონასტერს კარის ღვთისმშობლის ქართველთა მონასტრად მოიხსენიებს. ავტორის მიერ მოყვანილი ცნობები ხატის შესახებ სხვათაგან გაგონილი აქვს, რასაც აღნიშნავს კიდეც. თუმცა მისი უშუალო დაკვირვებისა და შესწავლის შედეგებსაც ხედავთ. ტიმოთეს საკმაო ადგილს უთმობს ხატის ისტორიას, ნუ ბჭყალებში ამბობ ისტორიას. რო გადმოცემებს არა, მის ათონზე მობძანებას, ქართველი ბერის გაბრიელის მის მიერ წყლიდან ამოყვანას, მონასტერში დაბძანებას, თან დასწენს, რომ ამ ეს ამბავი სხვათაგან მოისმინა და აღწერა. ტიმოთე ამახვილებს ყურადღებას ხატის მიერ ადგილის არჩევაზე, საკუთრივ იმაზე, თუ როგორ დაესვენა ხატი თავისი ნებით კართაზე და ეს ძალიან საინტერესო პრობლემაა და ამაზე ტოპოგრაფია ხატების მქონდა მოხსენება რამდენიმე წლის წინ, მაგრამ მინდა კვლავ დაუბრუნდე. ანუ შემთხვევითია, როგორ იქნება სივრცე ხო, საკრალიზაცია და ნუ ასე შემდეგ ხატების მეშვეობით, ხატების მიერ. აქვე ხატის და ნუ მრავალი შეხედულება, რიტუალი, იდეური, თვა, დოგმატური, თეოლოგიური, პრაქტიკული, ბევრი იდეა ინასკვება აი ამ ტოპოგრაფიაში, ხატების ტოპოგრაფიაში. აქვე ხატის დასახელების მნიშვნელობაც არის ახსნილი. გაბრიელის სიტყვებით თვით ღვთისმშობელმა მოავლინა ხატი თვისი, რათა კართა აბატონო, აღარ წავიკითხავ ხო, შეგიძლიათ წაიკითხოთ ეს ციტატა. ხო, იმისათვის გარესა ღვთისმშობელსა, ხო. ერთი წუთით კი ბატონო, კარის ღვთისმშობლის ხატის ისტორია, კერძოდ კი მისი მონასტერში დავანება და კარის თავზე დასვენება მოაზრებულია როგორც თვით დედაღვთისას ნება, რაც თავის მხრივ წმინდა მარიამს მონასტრის განსაკუთრებულ მფარველად სახავს. დედაღვთისას მიერ ქართველთა მონასტრისა და ზოგადად ქართველთა განსაკუთრებული მფარველობის გამოვლინებად მიიჩნევს ტიმოთე კარის ღვთისმშობლის ხატის ეკლესიაში მომხდარ სასწაულსაც, რომელიც ათონზე მის მიხედვით ტიმოთეს ჩასვლამდე ორი წით ადრე მომხდარა. ღამით კარის ღვთისმშობლის ხატის ეკლესიაში სალოცველად შესულ ბერს ეჩვენა წინვალეთ მოსილი ქალი, ნუ ღვთისმშობელი ხო, რომელმაც მონასტერში ხანძარი იწინასწარმეტყველა და აი ამ წინასწარმეტყველების წყალობით მონასტერი გადარჩენია ხანძარს. ტიმოთე ასახელებს იმ ისტორიულ პირებს, რომლებსაც ხატის კულტის განკითხებაში მიუძღვით წვრილი. იგი აღნიშნავს ყვარყვარე ათაბაგის ძის, სამცხევი ათაბაგისა და ამირ სპასალარის, ქაიხოსრო ჯაყელ ციხის ჯვარელის მიერ კარის ღვთისმშობლის ხატის მოჭედილობის შექმნასა და აშოთან მუხრან ბატონის თაოსნობით ამ ხატისთვის ტაძრის აგებას. ხო, ყვარყვარე ქაიხოსრო გარდაიცვალა 1500 წელს. ხო, ესე იგი აშოთან მუხრან ბატონსაც ახსენებს ამ ხატისთვის ტაძრის აგებას, სადაც იგი თავის ვაჟთან ერთად გამოსახულია აშოთანი და კარზე ხატისათვის გუმბათიანი მცირე ტაძარი აგუგია აშოთანს მუხრანის ბატონსა, თვითონ შიგ ხატია და ძემისი იესე თანუხატია. ტიმოთე თვით მხილველი და მონაწილეა ნათლისღების დღესასწაულისა ივირონზე, რომლის დროსაც ტაძრიდან კარის ღვთისმშობლის ხატი ბატონო გამოაბძანეს. ჩენილთა, უკაცრავად, ნათელთა განცხადების დღესასწაულზე, ანუ ნათლისღების დღესასწაულზე განთიადისას დიდი აიაზმის საზეიმო კურთხევის შემდეგ კრეს დიდთა ზართან, ნუ კითხულობთ ხო, დროშებითა და ფარნებით
გამოაბზანეს. Შემდეგ დასახელებულია სხვადასხვა სახის საეკლესიო ნივთები და წიგნები, რომლებიც ქართველ მეფეთა და დიდებულთაგან იყო ნაბოძები. მათ შორის კახთა მეფე ლეონის მიერ ნაბოძები საიაზმო დიდი ბადია ძვირფასი, რომელსაც ეფარა აშოტა მუხრან ბატონის მიერ შეწირული ქო და მძიმედ ნაკერი. Svimeon mepis shemoțirulim zime parda. Unakargobaze laparaki kretsabmeli, kho savaraundot Vahtang mepis dzis bakaris shetsiruli minakrit shemguli sakhareba. Kartveli episkoposi did shabats kla kartulta monasterchia da detalurat mogvitkhrobs am dgis msakhurebasa da tazris sazaimo shemgulobaze. Misi quratgebis migma titkos artserti detali archeba. Pirvel rikshi dasakhelebulia nakargi gardamoxmebi. Mzimet shemguli ori, romeltagan erti Mariam dedopa შეუწირავს, ხოლო მეორე ტიბაგრატ მუხრან ბატონს, ხო ეს აშოთანის საჩტილობელი ეკამ გაჩვენეთ გუში მერელაშვილმა ეს ნაკარგი ქოლგასაც უწოდებენ ფრაგმენტი, ხო? ხო, ერთი მარიამ დედოფალს ეკუთვნის გარდამოხსნა, მეორე კი ბაგრატ მუხრან ბატონს. ეკლესიის აღკაზმულობისა და სამსახურებელ ნივთთა ჩამონათვალში არის თლებიანი ბარძიმები, მძიმედ მუღამბარანი, ასევე ოქროცურებული ჯვრები და ხატები. სახარებანი დიდნი, მძიმედ თვალითა მოჭედილი, ფარდები, მძიმე ქოლგები და ალმები, როგორც ტაძრის შიგნით, ისე მის გარეთაც იყო აღმართულ გამოფენილი. ეს იგი ძალიან საზეიმო ბრწყინვალე ესეთი სარიტუალო გარემო იქნება ამ ხელოვნების ნაწარმოებების წყალობით. Როგორც ტექსტის განხილული ნაწილები გვიჩვენებს, ტიმოთესთვის მნიშვნელოვანი იყო არა თანადროული სამონასტრო რეალობა, არამედ ისტორიული წარსული, არა თანადროულობასაც აქცევს ყურადღებას, მაგრამ განსაკუთრებული მნიშვნელობისა მისთვის წარსული. Საკუთრივ კი მონასტერში ქართველთა კვალის მოძიება და ჩვენება. ტექსტიდან ცხადდება, რომ ტიმოთე ყურადღებას ამახვილებს არა მონასტრის დაარსების ან დიდი ქართველი ათონელი წმინდა მამების ხანაზე, არამედ ივირონის დროის, უკაცრავად რაღაცა ამერია, ივირონის კაპატიეთ, კაპატიეთ, ერთი ამერია, ერთი წუთით, არამედ ივირონის აგერარი. Არამედ კარგით იმ დროის პატრონებზე, რომლებიც უშუალოდ მის წინარე ხანას მიეკუთვნებოდა, ნუ მე-16 საუკუნე. Ნუ ისე უნდა ხაზი გაუსვა, რომ მოგეხსენებათ ეს გამუდმებული დავა ათონის და ვივირონის დაარსებიდან ბერძნებსა და ქართველს შორის იყო და მე-14 საუკუნის მერე მხოლოდ კარისტუშობის ხატი დაუტოვეს ქართველებს. ამიტომ აი სწორედ ამის შემდგომ პერიოდში ქართველთა თქვათ მოდელობა მათი ყოფნა აი ამ ლეგიტიმურობის ხაზგასმა უნდა თითქოს ტიმოთეს. ესე იგი ტიმოთე ახსენეთ მეფე კონსტანტინე მეორის ვაჟის ბაგრატ მუხრან ბატონის 1487-1540 გარდამოხსნას. პორტაიტისას ღვთისმშობლის ხატის ქაიხოსრო ჯაყელ ციხისჯვარელის გარდაიცვალა 1500 წელს მიერ ჯედრობით შემკობას. კახთა ლეონ მეფის მე-16 საუკუნე მოგხსენებათ ნაბოძებს საიაზმო ძვირფას ბადიას. სვიმეონ ქართლის მეფის 1527-1611 მძიმე ფარდას. ასევე მარიამის როსტომ მეფისა და ვახტანგ მეხუთეს თანამეცხედრის ქართლის დედოფალია 1624-1676 წლებში ნაკარგ გარდამოხსნას. ტიმოთე შეწრულობათა შორის ასახელებს აშოტა მუხრან ბატონის გარდაიცვალა 1695 წელს შეწირულ მოქარგულ საჩტილობელ ქოლგას თქვენ ხედავთ და ბაქარ ვახტანგ მეფის ძის 1700-1750 მინანქრის შემკულ სახარებას. ანუ ეს ზემოთქმულის გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, მალე დავამთავრებ, რომ ტიმოთესთვის მნიშვნელოვანი იყო ეჩვენებია ქართველთა უწყვეტი კავშირი მონასტერთან, რაც თვალსაჩინოვდება სხვადასხვა სახისა და დანიშნულების შეწირული საეკლესიო ნივთებით. ნახსენები ხელოვნების ქმნილებები თითქოს მონიშნავს მონასტრის ეროვნულ კუთვნილებას, ბჭალებში ვხმარობ ამას, სადაც ქართველ მართველთა და დიდებულთა შეწირული ნივთები თუ მოხსენიებული სიწმინდეები უწინარეს ყოვლისა კარის ღვთისმშობელი, რომლის ათონის მთაზე დამკვიდრება ქართველ ბერს უკავშირდება, გარკვეული ეროვნულ ჭალებში ხმარობ ამას ეროვნულ კულტურულ მიკროსტრუქტურის კონსტრუირებას ემსახურება. შუა საუკუნეებისა და ადრეული მოდერნული ხანის მოგზაურთა ჩანაწერებში აღწერილი მოხილული ადგილები, ქვეყნები, ისტორიული ძეგლები, რელიგიური ნაგებობები, ობიექტურ რეალობას ნაკლებად ასახავს. ამგვარ ტექსტებში თავს იჩენს იმ სოციო-კულტურული სისტემის პერსპექტივიდან დანახულ აღწერილი რეალობა, რომელსაც მიეკუთვნება მოგზაური თუ პილიგრიმი. სხვაგვარად რომ ვთქვათ, მოგზაურობის აღწერები უფრო კულტურულ რეალობას ასახავს, ვიდრე ფაქტობრივ რეალობას. გესესხები ამ გამონათქვამს კატია გალატურიტუ, Travels and Perception in Byzantium, აქვს ესეთი სტატია, ძალიან საინტერესო.
Literaturul textepsi, aseve tavchenilie, kide erti shve, personaluri realoba, romelits avtoris pirat individualu ahkmas asakhavs. Timote Gabashvilis tekstits aghnishnuli perspektivebidan unda ganihilebodes. Ivironi da Atonis mta, vamtavreb ukve kartveltatvis sruliat gamorcheuli datvertvis matarebeli iqo da dghesats aris. Kulturuli da religiuri ertoba Atontan tsamqvani idea Timotestan. Mokhilul monastrebisa tu nanakhis sitmindeebis miseul aghzerebshi gamos გამოჩვენის მისი სტოპი განცდა. ავტორისთვის მოხილული ადგილები საკუთარი კულტურის კუთვნილებად არის აღქმული. კონსტანტინოპოლის დაცემის შემდეგ ათონზე საკუთარი უფლებებისა და პრიორიტეტების წარმოჩენა მრავალი მართლმადიდებელი სახელმწიფოსთვის აქტუალური ხდება. მე-18 საუკუნეში ათონზე ისტორიული კვალის მოძიება წარმოჩენა განსაკუთრებული მნიშვნელობის იყო ქართველთათვის. Timotianis autoristvis Atonis isebe rogoz Jerusalemis sitsmindeebi misi sulieri da kulturuli samparos sakutari tsarsulisa da kulturuli identobis natsilia ris mkapio dasturat kartvelta saagmsheneblo sakmianobastan ertat monastristvis kartvel martvelta da aristokratta mier nabodzeb shetsiruli saeklesio niftebi tsarmochteba didi bodishi tu gadavatsile dros morchi madlob quradgebisatvis da svata shoris nakonda es mokhseneba mere gamosakvornebel tekstshi chota upro gavshli shetsebis dagvarat tuntsa arants da arants am etapze ar da esmeba tsertili timotheseul naazrebs da misi interpretatsia martas ragatsa interdisciplinarulad unda mokhtes da upro fakto ragatsa kulturologiu kontekstshi unda tsarmochtes marta ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია და ზოგადად მე მგონი აი ეს პერიოდი მე-18 მე-18 საუკუნეს განმანათლებლობის ხანა საქართველოში განსაკუთრებით ჩვენი პერსპექტივით ხელოვნების ისტორიის პერსპექტივით ასევე ის სფეროა მე მგონი რომელიც სამწუხაროდ სათანადოდ არ არის წარმოჩენილი და შემდგომში მე მგონი ნამდვილად ყურადღებას და გააზრებას და კვლევას იმსახურებს ძალიან დიდი მადლობა აი მე ძალიან დიდი დრო წავიღე ხო არა ზუსტად კარგად ჩაიდე დიდი მადლობა ნინო ესეთი მოხსენებისთვის კითხები არის? მე თუ შეიძლება მე ჯერთ მინდა მარიკა ვარ. მინდა გამოვეხმაურო ნინოს მოგონებებს საჩე, ჩვენ საერთო მოგონებებს ათონის თასშორიდან რო უყურებდი და ეს რაღაცა ესეთი ზღაპარივით მოვლენა იყო, საჩუქარი რომელიც ჩვენ გაგვიკეთეს. ორი მისტიკა. ხო, ძალიან დიდი ხნის. აი მახსოვს მარიკა, აი ხელშესაღები მადლი მოდიოდა. რა იყო, რა დღე იყო? არა, ნამდვილად და კიდე რა მახსოვს, იცი? ეხლა არ მინდა ძალიან დავთვებთ ეს, მაგრამ კომეჩმა რო თქვა, გახსოვს პანტელეიმონი რო გამოჩნდა, თეთრი და ოქრო და მწვანე. Ну мы опять выцелили своим вкусом. О, ანაირია ის დანარჩენი ისინი. ხო და ნინო რა ვიცი, მგონი აი ძალიან კაია ეს ტექსტი, რო აი ესე წარმოაჩინე. სხვათაშორის ეს სუგული წმება ნიტო ხო მუშაობდა ამ ტექსტებზე და სწორედ ეს ჩვენ რაღაც განტი გვაქვს ეს არქიტექტურის აღქმა და ინტერპრეტაცია, სწორედ იმოთეს იმაზე ბევრი რამ ხონდა, როგორ და აი რა ჩვენ გააკეთე, რას ხედავდა, რაზე აკეთებდა აქცენტს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტექსტების ის და ამიტომ ძალიან კაია რომ გამოიტანე. ეხა შენ მეც მოკლედ ვიტყვი, იმიტომ რომ ეხა არ უნდა დავტვირთოთ ეს ყოველას თავის მოხსენება აქვს და ყოველა თავის ასელოდება. ერთხელ მართლა შეიძლება მოვაცხოთ აი ესეთი შინაური ასე ვთქვათ, თუ გინდა ონლაინ იყოს განხილვა ამ საკითხის, რომელიც სულ დგას, ხო? აი ეს ეროვნულია თუ არა ეროვნული, ეს არსებობს ახლა. სულ сахарება რო დავიწყოთ იქ, როდესაც ახალი აღთქვა, როდესაც სული წმინდა გამოძა, ყოველას თავის ენაზე ეს მისის ხო ძალიან მნიშვნელოვანია და კლასიკა ბატონი გიორგის ვაპросу о национальной форме в архитектуре прошлого, იგივე ველფლინის გერმანული და იტალიურის და რაცაც ის წერს, როგორი მნიშვნელოვანია აი ამ ეროვნული მეებს გამოყოფა და მე მითოსაც აქვს ძალიან კარგი წერილია ეს ეროვნული ფორმის საკითხი ქრისტიანულ ხელოვნებაში. და ნუ ყველა მე ხა ქალბატონ თინას აქვს ის, მაგრამ ნუ ძალიან საინტერესოა აი ამ დოზის მონიშნა. როდის ლაპარაკობთ და როდის ცხადია გულისხმობთ ამ საერთო ქრისტიანულ იმას და როდის უკვე აი ამ საერთო ქრისტიანულში ხედავთ ეს სწორედ ყოველას თავის ენაზე რო ესმის. Ну, ეს ალბათ მერე გავაკეთოთ, ძალიან საინტერესო და ესეთი ის არის ყველა. ყველა შევიგრიბოთ შინაურულად, ასე ვთქვათ. Ну, მაგას ვამბობ. ეხლა ნუ ნუღა დავაპყოლეთ სხვა მომხსენებლეს, მაგრამ მე მგონია, რომ ეს ზანისა და დიდი მადლობა შენიერი კარგი გამოვიდა ამ ტიმოთეს თუნდაც ასეთი მოკლე ფორმით. ძალიან კარგი გამოვიდა, ძალიან საინტერესოა და ძალიან გასაკეთებელი საქმე არის ნამდვილად. მადლობთ. აი, სამწუხაროდ სამწუხაროდ მოხსენებაზე, ნუ მანამდე მქონდა რაღაცა ზოგადი გამოქვეყნებული და ეხა კიდე კონფერენცია თესალონიკის
Rakvia, atomistis conferenția zetskavak, zavne, magram, lisit, mohsen, eba, mimo, hilvit, ei, cuela, monaster, vehebi, magram, sinam, dvileși, sunt ahel, perșe, problemi, vartuen, mitu, mete, sa, tuar, publicație, bedznulat, sa, tuar, armi, mesune, bait, mungă, senebat, amitom, ai, realul, bat, cuat, is, kasha, nuria, tu, is, oavile, bivit, ragat, snahci, mahci, ai, realul, rad, ras, ahcer, snu, sa, interesat, cuat, ez, opusectiv, ehe, sunt, damokot, nebulica, Dimitri, viacos, cuat, amași, raz, guvisnops, nu, schadia, da, ai, da, na, ce, ni, tunda, ez, masale, bi, bevria, da, lianga, sa, ket, pe, bikide. Raubistuista, nu ce tau că am intentat babu, hori mă cucera, mă gram, martvat. Arhitzari, întâi mă duc. Cristine Sauk, Sabașus, Kitwanino. Nu am șansă să albă timp de gaba șultan marazogadat. Ai mogzaură, birou de sat zahtar, n-am smindat, gileptanu, ziritat, proșeg, nebevidan gamodian, vidret cu detalize, burda, congratuli, ragața, adgilze, nahulit. Ram de nadari, sat snobiut, cuat, israel, obara sat zahtar, zoarvicu de trasahtar, san radet alepș, uprolin deba, ai am cu tchit, cuat, ai timp de zahtar, ați magalitat, rasahtar, rogor, șevicnot, israel sat zahtar. Congratulat. Arțcunda, Cristina, mi-a zis, da, ho, mă pot sudzea, iaș mistura sambob, da, putzne buli, argaman, istura, ca coada morcea. Arari se smagi si mizani. Anu, es marto, tkat misi tu zoga da da im zgausi mogzaurobis mizani, mitor șiam, tkat magati monat horobis mihedui, aukt tarmod genau, tkat imad gilze, sadat midis es mogzaurobis tanacerebi turatskia. Nu, cartolebs gulis, mă. Cartolebs da zogadat, tkvat pilgrimebs, romlebit shemdeg tkvat gadascemdnen tavis tualit nakhuls da shemdeg uko mati danakhulit vtseldeboda sakartveloshi minda adgilebi da ai sakartveloshi albat eseti bevri mogzauri ar vitsit. Ora me 18 saugunesia, kho, mere is Beri Ignatashvili da tkvat su randomime mogzauroba mere uko 18 saugunis da. Ეს არანაირად არ არის, თქვათ, კლასიკური სახით პილიგრიმიც არ არის, ხო? რა თქმა უნდა, მოხილვა, მოლოცვა, მაგრამ უფრო პოლიტიკური დაჭერა ჰქონდა მაინც ამ ტიმოთეს, პილიგრიმის პოლიტიკური მისია ჰქონდა, ხო? მეფეების გზავნილი იყო და აქ იმ მოგახსენეთ, რასაც ამბობს ეკლესიებზე, სულ ეს არ აინტერესებს, აი უფრო შთაბეჭდილებებია და უფრო არის მცდელობა, ნახეთ, ესეც საინტერესოა, რომ თქვათ მონუმენტური ნაგებობა რაც არის, ხო? იმაზე არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ ქართულობას, ხო, ეძებს სწორედ აი მეფეების შენაძი, ნუ რა თქმა უნდა, ღვთისმშობლის ხატს უთმობს, ხო, საკმარ ყველაზე მეტ დროს, მეტ ყურადღებას. Da, აი ინტერესებს სწორედ კვალია, ეს მიმართება, ხო, ქართულთა იქ თანაყოფობა. Să interesezi rasa arhitecturii și verhedaus. Mozaikis gaxnastan dagavchirebit, nu aris aseti iseni ro chota svanairat aghtsers vidre აი ის რასაც ხედავთ ახლა. Ამიტომ პატარა კორექტივები და პატარა დაშვებები ამ ტექსტების გამოყენებისას ალბათ უნდა გააკეთდეს. აი ნინიკოს თმის არ იყოს შეიძლება იმ მასალასაც ნუ ის როგორც მოეჩვენა ისე დაწერა ხო ამისგან არის და ახლა ის ანალიზი ხარ გაუკეთებია და ახლა რაღაც სპეციალური კვლევა. Ამიტომ ყოველთვის აი ეს შტაბეჭდილებები თუ ექსტრაზისები თუ სხვა რამ, ну რაღაცა ცოტა ესე კრიტიკულად უნდა იქნეს ახლული, რომ შეიძლება აბსოლუტურად ზუსტად იმას არ ამბობდეს, რაც მაშინ იყო. ხო რა, მიზანი არც არის, მიზანდასახულობა სულ სხვა რამეა და ამიტომ არანაირად არ უნდა გველოდეთ. Თან ინდივიდუალურია ბინარი, რას უყურებს, რა აინტერესებს ხა ესეთი ერთიანი წესი. ხო, თვითონ ჟანრი, ხო? ეს ხო არ არის თქვა ეგერიას? კი, აბა. მოგზაურობა და ბუნებრივია.
Rătma unda, pentru eșcii ară Cristine, șerbat cu un guian schemo, ești trebuie să cuii romară nevet, realuri, obiecturi, realova, arunda vedziu tac. Eșcii ară, așa, istoria cronică epșit, ho, eșco alaperi ideologiuri, dar nu schimbă biada, poate realuri, istoriuri, obiecturi, fapte bismuzieva, nu, ho, pentru ce am trebuit să le aștept ulia, da, de senzul cu leva să ajiro, ara. Შეიძლება, შეიძლება მეც მინდა რაღაცა ნინიკოს გავაგზელო ნინოს აზრი. ცხადია, ნებისმიერ ესეთ აღწერას მთავარია რა არის მიზანი. Იგივე აი ფოტიუსის ექსფრაზისი რო ახსენა მარიკამ, იმას მთელი რიგი გამოკვლევები დასტურდება, რომ მისი აღწერის თავისებურება განპირობებულია იმ საღვთისმეტყველო კამათებით, რომელიც იმ დროს მიმდინარეობდა ბიზანტიაში. Anu, contextis gatualistinebis da miznis gatualistinebis gareshe am tekstebis sakma sheudzlebelia da absolutrat martalia Niniko rasats tu ar context ar gaitualistinebda mizans ristvis aketebs amas akhmtseri tskhadia ertnishnelomnat am tekstebs veragikob da ver gamoiqenet. Madloba didi. Nino, memgoni ძალიან საინტერესო იქნება, თქვათ რომ დადარდე სულხან საბა ორბელიანის ევროპაში მოგზაურობა. Იმიტომ რომ რამდენი ხანია მინდა და ხო იცი, როგორც აბსოლუტურად ერთია და თან აქ ძალიან კარგა ჩანს აი სწორედ ის ეროვნული გემოვნების ფაქტორი, იქაც და აქაც. Და ფაქტურად მიდგომა აბსოლუტურად იდენტური. Ერასტოს მომიცალე ეგა. Ესე იგი, ძალიან საინტერესო და კაცო სხვა რამე ჩდება დაუშვათ. 2000 მაპატი ეგა, 2004 თუ 2005 წელს იყო ფილ ელინიზმისადმი მიძღვნილი კონფერენცია ვიურცბურგში. Და ჯერ გაუგზავნე რა თქონდა ბიზანტია საქართველოს, არა, ეგო არ გვაინტერესებსო და მოკეთა ესე მიმოხილვითი საბერძნეთი თუ რაღაცა ტიმოთესთან მაშინ ქონდა. ძალიან პატარა მიმოხილვითი. Და აი 2004-5 წლის მერე ვერაზოს ვერ მოვიცალე რომ დაუბრუნდე ამ თემას. ეხლა აი მათონის კონფერენცია. Ეს მე ამას წინათ გადავხედე, სწორედ აი შენთვის პირდაპირ ისეთი საინტერესო პარალელი გასაოც არის ოპუს მიქსტუმით და აი ყველაფრით. კი, სამწუხაროდ ვერაზოს ვერ მოვიცალე. Ხო, ძალიან საინტერესო იქნება. დიდი მადლობა ესეთ საინტერესო მოხსენებისთვის. გადავდივართ შემდეგ, თუ კიდე აქვს ვინმეს კითხვა. Მე მგონი შეგვიძლია გადავიდეთ. Მე მაშინ გავაზიარებ შემდეგი მოხსენება არის ჩემი, წმინდა მეომართა გამოსახულებანი იყვის წმინდა გიორგის ეკლესიის სამხრეთ კლავის მოხატულობაში. Მე გავაზიარებ ახლა ერთი წუთით. Abodis vihti. Იყვის ეკლესიის მოხატულობა სამეცნიერო ლიტერატურაში უპირველეს ყოვლისა მასში ასახული წმინდა გიორგის ცხოვრების გავრცობილი ციკლითაა ცნობილი. წინამდებარე მოხსენება კი სამხრეთ კლავში ასახულ წმინდა მეომართა გამოსახულებებს ეძღვნება. კონფერენციის ფორმატისა და რეგლამენტის გათვალისწინებით მე დღეს მხოლოდ წმინდანთა შერჩევის კანონზომიერებასა და ამ რეგისტრის კომპოზიციურ თავისებურებაზე ვისაუბრებ. ეს უკანასკნელი საინტერესო დასახავს სტილის განვითარების ზოგა ტენდენციებს და ვფიქრობ თავის კომპოზიციური გადაწყვეტით მოხატულობის ისტორიულ რეალიებსაც ეხმიანება. იყვის ჯვარ-გუმბათოვან ტაძარში მოხატულობა თემატურად იშლება. სამხრეთ კლავში საუფლო სცენებია წარმოდგენილი. ჩრდილოეთისაში კი წმინდა გიორგის ცხოვრება იშლება. მოხატულობის ეს ნაწილი საკურთხეველთან ერთად შემკულობის პირველ ფენას განეკუთვნება. სამეცნიერო ლიტერატურაში ის მე-12 საუკუნის დასაწყისითაა განსაზღვრული ქალბატონი თინას და ქალბატონი ეკა პრივალოვას მიერ. მოგვიანებით მოხატული დასავლეთ კლავში კი დღეგანკითხვის ვრცელი გამოსახულება ჩნდება. ამგვარად იგი მხატვრული პროგრამის განაწილებით ეგრეთ წოდებულ კლასიკურ პრინციპს მისდევს და ატენისიონიზმს გავსად სივრცითი უბეებით მოფარგლულ თემატურად დამოუკიდებელ კლავებს წარმოგვიდგენს. თუმცა მისი მოხატულობის საერთო სისტემაში, ისევე როგორც ამ სისტემის შემადგენელ კომპოზიციებში, უკვე მკაფიო ჩდება ახალი სტილისათვის დამახასიათებელი ატექტონიკურობა. თინათინ ვირსალაძე იყვის მოხატულობას სტილის განვითარების ისტორიაში გარდამავალ ძეგლად ასახელებს და მაცხვარიშისა და კალაუბნის წმინდა გიორგის მოხატულობათა უახლოვეს პარალელად განიხილავს. სტილის ნიშანი განსაკუთრებით სამხრეთისა და ჩრდილოეთ კლავების მოხატულობათა ასიმეტრიულ ხასიათში ვლინდება. მხატვარი სცენათა აგებისას სრულებით არ ითვალისწინებს კლავთა შორის კომპოზიციას
opozițiul onastorobas. Rațesoden mișnolovania tundat Mihail Mahlakelis Patrobaši. Tanazomiereba, dar Ulian Klavek și Grit Gantavsebus Cenepši. Am hriv gamorce Ulia Samhret Klavi. Tadat srulebit ganshovebuli mashtabis kristologiuri scenebi tana arsebobs. Am klavis mohatulobis atektonikurobas ditzilat gansasvravs ak tsarmodgenili didi zomis tsminda meomarta figurebi. Mat monumentur gamosakhulebas mohatulobis kveda registri aks datmobili. Nishneulia ro tsminda meomrebi ertmanetisagan mashtaburatat sxvaobs. Magalita dasavlet kedalze tsarmodgenili tsmindanta gamosakhuleba metat aghemateba danarchenebs. Sxvaoba imdena didia ro iseni pirveli registris momtsol sxva gvertita figurebis rigidan amovarniladats ki აღიქმება. საეკლესიო მხატვრობაში წმინდა მეომართა გამოსახულების შესასვლელის გვერდზე განთავსება საკმაოდ ხშირია. Მე ამიტომ აღარც ჩამოვთვლი ამ ნიმუშებს. Ეს იკონოგრაფიული ტრადიცია სამეცნიერო ლიტერატურაში წმინდა მეომართა აპოტროფულ ფუნქციასთანაა დაკავშირებული და მას როგორც ჩანს საკმაოდ ხანგრძლივი ისტორიაც უნდა ჰქონოდა. Კარგადაა ცნობილი, რომ იუსტინიანე პირველის დროს სამხედრო ბანაკებში კარის არქიტრავზე მხედრობის დამცავად წმინდა მეომრების სახელები იტვირთა. Preboda. Სათაზრო მოხატულობაში შესასვლელთან ასახულ წმინდა მეომართა გამოსახულებას ქრისტოფორ ვოლტერი ამ ტრადიციის გაგრძელებად მიიჩნევს. Იქში შესასვლელის გვერდზე წარმოდგენილი მეომართა მასშტაბური ფიგურები მართლაც ტაძრის ცვლილებას წარმოაჩენს. წმინდათა შერჩევაში სიმბოლური კანონზომიერება იხილება. საგანგებოდა ხაზგასმული წმინდა დემეტრე და ნესტორი, რომელთა მნიშვნელობა ზომასთან ერთად შარავანდის ფერითაც განირჩევა. Სხვათაგან განსხვავებით, მათი შარავანდი წითელია. Ამასთან ერთად მათი გამოსახულებას ზედა მონაკვეთში სინგური რეგისტრის აღმნიშვნელი ხაზის ნაცვლად მცენარეული ორნამენტი ჩევსებული არში არჩორჩოებს, რომელიც სამხრეთ კლავის მოხილვისას უმალიპროს მაყურებლის ყურადღებას და ამ წმინდათა გამოსახულებასა და მათ თავზე ასახულ მირქმის სცენას საგანგებო მახვილადაც აქცევს. Წმინდა დემეტრეს კულტი ბიზანტიურ სამყაროში ადექრისტიანული პერიოდიდანვე სტურდება და დროთა განმავლობაში წმინდა გიორგისთან და თევდორესთან ერთად წმინდა მხედართა წინამძღოლათაც იქცევა. აქ ეს ტრადიციულად უწვერული და მოკლე თმითაა წარმოდგენილი. ნიშანდობლივია, რომ იკვის გამოსახულებაში მას თეთრი მოსასხავი მოსავს, რაც მის ცხოვრებაში აღწერილ არაერთ სასწაულთანაა დაკავშირებული. Როგორც ჩანს, სინგური შარავანდიც მისი ცხოვრებისა და ვნების ეპიზოდის იკონოგრაფიულ გამოხატულებად შეიძლება ვიგულისხმოთ. წითელი ფერი მის ცხოვრებაში ასე საგანგებოდ გამახვილებული, გახურებული აბანოს მხურვალების მოგონებად ჩდება. აბანოი სავსე მხურვალებითა და ცეცხლითა ფრიადითა. წმინდა დემეტრეს გვერდი წმინდა ნესტორის გამოჩენაც ისევ წმინდა დემეტრეს ცხოვრებასთან და მოწამეობრივ აღსასრულთანაა დაკავშირებული. ამდენად ამ წმინდანთა ერთად გამოსახვა ტრადიციულია მეტიც, მაშინაც კი როდესაც წმინდა დემეტრეს ცხოვრების სცენებია წარმოდგენილი ციხში წმინდა ნესტორის ცხოვრების ამსახველი არაერთი კომპოზიცია ჩდება. ამდენად იქში ასე საგანგებოდ გამახვილებული და ერთმანეთ შეწყვილებული წმინდანთა გამოსახულებანი ფიქრობ კიდევ უფრო ამახვილებს წმინდა მეომართა რიგში დემეტრეს გამორჩეულ მნიშვნელობას. აღმოსავლეთით საკურთხევლის მიმდებარე კედელზე ასახულ ძრიელ დაზიანებულ წმინდა მეომრის გამოსახულებას წარწერა წმინდა თევდორეს წარმოგვიდგენს. საკურთხეველთან მისი წარმოდგენა როგორც ჩანს წმინდა თევდორეს ტაძრის პატრონთან განსაკუთრებული სიმბოლური კავშირითაა გაპირობებული. მისი მეწყვილე ფიგურა სრულები დაკარგულია დღეს. ის წმინდა გიორგის მეწყვილე წმინდანათაა მიჩნეული, რასაც მათი ცხოვრების მსგავსი ქარგა და ერთად მოხსენიების ლიტურგიული ტრადიციაც განსაზღვრავს. წმინდა გიორგი მთაწმინდელის დვით სვინაქსარში ეს წმინდანები ერთად 20 ივლისს იხსენიება. Თუ გავითვალისწინებთ იქში წმინდათა განთავსების კალენდარულ ლოგიკას, წმინდა მხედრები აქ მათი დღეობის ქრონოლოგიური თანმიმდევრობით არიან წარმოდგენილი კედლების შესაბამისად. წმინდა დემეტრე და წმინდა ნესტორი 25-26 ოქტომბერი, წმინდა ევსტატე 20 სექტემბერი, წმინდა პროკოფი 24 ნოემბერი, მერკვირე 25 ნოემბერი, თევდორეს გვერდი სწორედ მისი მეწყვილე წმინდა გიორგის გამოსახულება უნდა ვიგულისხმოთ.
Aris tavzeț minda Evstate, minda Mercuri, minda Procopia Asahule, minda Procopia Evsebiusi, snobit pirueli palestineli martuilia. Misi ga cristianeba ramdenadme Constantinesa da Pavle Mociculis Mokceva Zemzgavseba. Gadmocemis tanahmat cristianta dasarbevat gamgzavrebuli iz gapcinebul juars ihilavs. Misi tshovreba sagangebot moguitkhrobs sarkinos da cinaagde mebrzoli minda meumris jrisa da matshovris khatis shemtseobis istoria. Mis portretul გამოსახულებასთან ერთად, ქრისტიანული აღმოსავლეთის ხელოვნებაში ხშირად ჩდება ხილვის სამსახველის სცენაც. Ცხენზე ამხედრებული წმინდანი, რომლის წინაშე გაბრწყინებული ჯვარია ასახული. ატენში სწორედ ჯვართან ერთად არის წარმოდგენილი. ნიკოლ ციერი ამ კომპოზიციის წარმოშობას ადრექრისტიანული პერიოდიდანვე პოპულარული წმინდა ევსტათეს ხილვის სამსახველის სცენასთან აკავშირებს. სიუჟეტურად მსგავსი გამოცხადების ისტორია, როგორც ჩანს ამ წმინდა ერთად წარმოდგენის საფუძველი ხდება. Ამდენად ლოგიკური ამ რიგში ევსტათე პლაკიდას გამოჩენას. Როგორც ცნობილია შუა საუკუნეების ქართულ ხელოვნებაში უპირატესად ამ წმინდანის მოქცევის სცენა ვრცელდება. ნადირობისას ქრისტეს გამოცხადების სასწაული, რომელიც საქართველოში განსაკუთრებული პოპულარობით ხასიათდება. ქართველი მკვლევარები ამ სცენის მიღმა წმინდა მირიანის მოქცევის სასწაულის გავლენასაც ხედავენ. აკი წმინდა ევსტათე წმინდა მეომართა რიგშია ჩართული და თავისი მეწყვილე წმინდა მეომრების გამოსახულებებს სწორედ გამოცხადებითი მოქცევით უკავშირდება. წმინდა მერკური კესარიელის მოქცევაც ხილვის საფუძველზე ხდება. ხილვაში წმინდა ღვთის ანგელოზი გადასცემს ხმალს და ბარბაროსთა წინააღმდეგ ბრძოლაში შემწეობას პირდება. როგორც ჩანს იკვის პორტრეტი გარკვეულწილად წმინდანის მოქცევის ისტორიის ასახულობასაც გულისხმობს, რადგან წმინდა მერკური ამ რიგში ერთადერთია, რომელსაც სხვათაგან განსხვავებით შუბის ნაცვლად ორივე ხელით ხმალი უპყრია. აშკარაა, რომ ამ კედელზე წმინდანთა შერჩევა მხოლოდ გამოცხადებითი მოქცევის საფუძველს არ უნდა ემყარებოდეს. ნიშნეულია, რომ სამივე წმინდანის ცხოვრება ხათთაყვანისცემის ტრადიციასთანაა დაკავშირებული. წმინდა იოანე დამასკელი ხათის დასაცავ სიტყვაში წმინდა ევსტათეს ხილვასთან ერთად წმინდა მერკურის სასწაულსაც მოიხმობს. წმინდა ევსტათეს ხილვა ხათის დასაცავ მესამე სიტყვაში ხათთაყვანისცემის ერთ-ერთ მნიშვნელოვან აპოლოგეტურ არგუმენტადაა დასახელებული. წმინდა მერკურის ხატის სასწაული კი, რომელიც ხატზე გამოსახული, დიდმოწამის ხატიდან გადმოსვლისა და ივლიანე განდგომილის დალახვის ისტორიას აღვიწერს, ხატში არსებული ცოცხალი არქეტიპის მოწმობადაა მოხმობილი. ამ კონტექსტს თავისებურად აგრძელებს აქვე გამოსახული წმინდა პროკოფის გამოსახულებაც, რადგან წმინდა პროკოფის ცხოვრებაში საგანგებოდაა მოთხრობილი მაცხოვრისა და მთავარანგელოზის ხატის შემწეობით მოპოვებული გამარჯვება. ამ წმინდა მეომართა გამოსახულებაში ნაგულისხმები ხატის თაყვანისცემის თემა კიდევ უფრო მკაფიოდ და თვალნათლი ვიშლება მოპირდაპირე მკლავში წმინდა გიორგის ცხოვრების ციკლში ჩართულ ერთ-ერთ გამოსახულებაში, სარკინოს და სასწაულის სცენაში. აი თქვენ ხედავთ ქვემოთ, აი ეს აქ არის სწორედ. Why არშובה რომელიც თავისი შინაარსით სწორედ ხატის მიერ მოხდენილ სასწაულს გვიამბობს. ის ხატ ბრძოლის სარკინოზის დაშჯის ისტორიას ასახავს. აღსანიშნავია, რომ ამ სცენის გამოსახვის ტრადიცია ბიზანტიურ კულტურაში არ დასტურდება, ის მხოლოდ პოსტბიზანტიურში ჩდება. საქართველოში კი მისი განსაკუთრებული მნიშვნელობა ჩვენში სწორედ ხატ თაყვანისცემის უწყვეტი მოწმობის მნიშვნელობით ჩდება. ნიშნეულია, რომ სარკინოს და სასწაული იკვის მახლობად მდებარე ფავნისის მოხატულობაში აისახება. ამდენად წმინდა მხედართა დასის შერჩევაში, ისევე როგორც წმინდა გიორგის ცხოვრების ამ ეპიზოდში, ხათთაყვანისცემის კონტექსტი ერთგვარ შინაარსობრივ ლაიტმოტივად იქცევა. ეს თემა კი იქში განსაკუთრებითაა გაშლილი ტრაპეზის თავზე ასახული ხელთუქმნელი ხატის გამოსახულებაში, რომელიც განკაცების დოგმაცა და მასთან დაკავშირებულ ხათთაყვანისცემის თემას მთელი მოხატულობის კომპოზიციურ შინაარსობრივ კამერტონად აქცევს. იკვის მოხატულობის პროგრამაში გამოვლენილი ეს კონტექსტი უშუალოდ ეხმიანება ჩვენ სატაძრო მოხატულობებში სწორედ მეთორმეტე მეცამეტე საუკუნეებში გამძაფრებულ ქრისტოლოგიური დოგმატის საკითხს, რომლის ერთ-ერთი უმთავრესი ასპექტი სწორედ ხატის ბუნებისა და მისი დოგმატური მნიშვნელობის ილუსტრირება და ამის ასახულობაა ხატია ხელთუქმნელი ხატის გამოსახვის ტრადიცია და ეგრეთ წოდებული ცოცხალი
ხატები თუნდაც აი ქტიტორების წინ წარმოდგენილი. რაც განსაკუთრებული ძალით ჩვენს პოლემიკურ ლიტერატურაში ისახება. სადაც წმინდა ექვთიმე მთაწმინდელიდან მოყოლებული ხატის თაყვანისცემის საკითხი განსაკუთრებულ ადგილს იმკვიდრებს. რაც ბიზანტიაში მიმდინარე საღვთისმეტყველო კამათის ფონზე ერთგვარ ანაქრონიზმადაც კი ჩნდება. ამ თემის ამგვარი აქტუალობა უდაოდ საქართველოსა და სომხეთის მონობიზიტური ეკლესიის დაპირისპირებით შეიძლება აიხსნას. როგორც ჩანს, ამიტომაცა, რომ თუნდაც მე-12 მე-13 საუკუნეებში ხატის სიმბოლოდ მიჩნეულ ხელთუქმნელი ხატისადმი მიძღვნილ ქართულ ორიგინალურ თხზულებებში ხატის სწავლება სწორედ სომხების საპასუხოდ იშლება. ამდენად ეს საკითხი წმინდა მხედართა გამოსახულებაშიც პოვებს გამოძახილს. წმინდა მხედრობაში ნაგულისმები ჭეშმარიტი სარწმუნოების ცველობის თევა თავისებურად აისახებოდა აღმოსავლეთ კედელზე წარმოდგენილ წმინდა თევდორესა და გიორგის წყვილად გამოსახულებაშიც. როგორც ზემოთაც ითქვა დიდ სვინაქსარში, ეს წმინდანები 20 ივლისს იხსენიება. შემთხვევითი არ არის, რომ მათი ხსენების დღე წმინდა ელია წინასწარმეტყველის ზეცად ამაღლების დღესაც ემთხვევა. როგორც ჩანს, ამიტომაც არო წმინდა გიორგი იოანე მინჩხის საგალობელში უშუალოდაა შედარებული წმინდა ელია წინასწარმეტყველს, რომელიც თავის მხრივ პატროლოგიაში რჯულის მომცემელ და დამცველ წმინდა მოსე წინასწარმეტყველსაა გატოლებული. წმინდა გიორგის დაუჯდომელ ლოცვაში კი დიდმოწამესა და ელია წინასწარმეტყველს შორის სიმბოლური კავშირი სწორედ ჭეშმარიტი სარწმუნოების დაცვის კონტექსტშია წარმოჩენილი. თვალში საცემია იყვის მეომართა შესამოსლის მრავალფეროვნება. სამწუხაროდ თქვენ ვერ ხედავთ, მე მხოლოდ ამხოლოდ ქალბატონი ეკას ერთი სქემა მაქვს, აი ეს არა და აქვს მთელი აი ამ აბჯრების სქემები და ეს აბჯარი ყველგან თითქმის არის სრულებით განსხვავებული. განსხვავებული აბჯრის გამოსახულებანი, განსხვავებული ფირფიტის ფორმით. აქ ხდება ოვალური მართკუთხედის სამყურა ფირფიტები, რომელთა დამაგრების წესი სხვაობს. საგანგებოდაა დეტალიზირებული საომარი იარაღი, ჩუბები და ფერები. საფარები, სამხედრო აღჭურვილობა და შესამოსლის ასეთი მრავალფეროვნება უფრო დამახასიათებელი მე-12 საუკუნის მეორე ნახევრიდან ხდება. ქრისტიანული აღმოსავლეთის ამ დროის ხელოვნებაში წმინდა მხედართა ერთად წარმოდგენისას კვლავაც ხშირად ჩდება წმინდა მეომართა მარტვილად წარმოდგენის ტრადიცია. საკმაოდ ხშირია შერეული ტიპის გამოსახულებანიც, სადაც მეომრები მეომრებად და მარტვილებადაც ჩდებიან. აქ კი მათი სამხედრო მსახურების ასპექტი განსაკუთრებითაა გამახვილებული, რაც უფლის მხედრობის გამოსახულებაში ღვთის საჭურველად ქცეულ წმინდანთა მნიშვნელობას კიდევ უფრო აძლიერებს და უშუალოდ ეხმიანება წმინდა წერილში სამხედრო შესამოსლის სიმბოლურობას. ჯაჭვი სიმართლისაი, ფარი იგი სარწმუნოებისაი, მახვილი იგი სულისაი. სამხრეთ კლავში ასე საგანგებო წარმოდგენილი მასშტაბურად გაზრდილი წმინდა მეომრების გამოსახულება იყვის მოხატულობის სტილის გარდამავალი ხასიათის კაფიო გამოვლინებად ჩდება. ასე საგანგებოდ გამოყოფილი რეგისტრი დამოუკიდებულ უბეებად მოაზრებული სისტემის ფარგლებში ფიქრობ ახალი სტილისათვის დამახასიათებელი სივრცის გაერთიანების სწრაფვასაც ამჟღავნებს. აშკარაა, რომ წმინდა გიორგის ისტორია თემატურად მოპირდაპირე კლავში წარმოდგენილ წმინდა მეომართა პორტრეტულ გამოსახულებებში ჰპოვებს გაგრძელებას. მოხატულობის პირველ რეგისტრში ასახული წმინდა მეომართა თუ ზოგადად წმინდათა გამოსახულებანი განსაკუთრებით ტიპიური მე-12 საუკუნიდან ხდება. მაგრამ აქ ამ ტრადიციის ასახვასთან ერთად თვით წმინდათა გამოსახვის წესიც სივრცის ერთიანობის სულს გამოხატავს. როგორც ზემოთაც აღინიშნა, საღვთო ციკლის ქვეშ განლაგებული მოხატულობის ქვედა რეგისტრი მხოლოდ წმინდა მეომართა გამოსახულებებს აქვს დათმობილი. ხატვარი მათ წყვილ-წყვილად განათავსებს, ისე რომ ფიგურათა შორის გამყოფ ვერტიკალურ ხაზზე ამბობს უარს. როგორც ეს ლაღამის ეკლესიის პირველი ფენის მოხატულობასა თუ იქვე იყვის მახლობლად არსებულ რკონის ღვთისმშობლისა და საურბისი წმინდა გიორგის ეკლესიის შემკულობაშია. ჰორიზონტალურ ჩარჩოში მოქცეული ვერტიკალური დანაწევრების გარეშე წარმოდგენილი მასშტაბურად გაზრდილი ფიგურები ხატურ გამოსახულებად კი არ აღიქმება, როგორც ეს მაგალითად კალაუბნის შემთხვევაში გვაქვს.
Tu și eu am cumis joarta magle biseclesis mohatul obașia, aramet smida meomarta ertian gabul riga dikceva. Ipșit smida meomarta compozițiuri mișnelova imdenat onadia, romisenim teli samhret clavis mohatul obis damger registra dikceva. Es maștaburi gamusahulebani, sivceșim dgari, titkoza sivceși gadmosuli meomrebi stabeștilebas armocmis. Rasat garco ucilat smida meomarta rikși chartuli. Aris tagis ovaluri forma zamzapres. Is tminda meomarta gamosakhulebata ritmis ganoqopeli natsilia da tminda meomartan qopobats mastan ertat fizikur ganzomilebas itsens. Ikvis khatvarma tminda meomarta reprezentativuli gamosakhulebani tminda Georgis tsiklshi asakhuli triumfis temis ertgver tematul reprizat aktsia. Da erti shekhedvit damoukidebeli ubeebi tematuradats daukavshira ertmanets. Amitom aris rom Khalbatoni Natel Aladashvili shenishnebs კიდეც რომ იქში იკონოგრაფიული პროგრამა თავისი განთავსების წესით ძველ ტრადიციას მისდევს თუმცა წმინდა გიორგის თემა როგორც ქალბატონი ნათელა ამბობს გაფართოვებულია წმინდა მეომართა რიგით სამხრეთ კლავის მოხატულობაში ერთი მნიშვნელოვანი დეტალია აღსანიშნავი როგორც ზემოთ ითქვა მხატვარი აქ დასავლეთ კედელზე კომპოზიცია და დამანაწევრებელი სინგური არშის ნაცვლად სხვილ ორნამენტურ ჩარჩოს წარმოგვიდგენს. მირქმის სცენასა და წმინდა მეომრებს შავ ფონზე შესრულებული საკმაოდ ფართო მცენარეული ორნამენტი მიჯნავს. შუა ბიზანტიურ პერიოდში ეგრეთ წოდებული მონოქრომული ორნამენტი საკმაოდ პოპულარულია და მას ბიზანტიურ სატაძრო მოხატულობებში ხშირად არქიტექტურული ნაწილების სარკმლისა თუ კარის ღიობების შესამკობლად მიმართავენ. ძირითად წაში წარმოდგენისას კი მის ფუნქციურ ბჭყალებში რო ვთქვათ დანიშნულებაზე საუბრობენ, აი მაგალითად სარაბიანოვი. ამ ტიპის ორნამენტს ხშირად საკრალურობით გამორჩეული არქიტექტურული მონაკვეთებისა თუ განსაკუთრებული სიმბოლური საზრისის გამახვილებისთვის მოიხმობენ. იქ შემთხვევაში ეს ფუნქციური მნიშვნელობა თითქოს აშკარაა. მით უმეტეს რომ ის კაფიოდ სხვაობს ძირითად ცირცეში წარმოდგენილ ყველა სხვა ორნამენტისაგან. მსგავსი ხერხი მაცხარჯის ეკლესიის ხატულობაშიც დასტურდება. თუმცა იქ არის გეომეტრიული ორნამენტი. ორნამენტული არშია სამხრეთ კედელზე განფენილ ხარების სცენასა და ლაზარეს აღდგინების კომპოზიციას გამოყოფს. თინათინ ვირსალაძე საგანგებოდ ჩერდება ამ დეტალზე და მას ახალი სტილისათვის დამახასიათებელი დინამიკის თავისებურ გამოვლენად ასახელებს. ციტირება ქალბატონი თინასი, თუ დაბეჯითებით იმის თქმა არ შეგვიძლია, რომ ხატვარს ამგვარად მოხატულობის საერთო სისტემაში მრავალფეროვნების შემოტანა სურდა, ის მაინც შეგვიძლია ვამტკიცოთ, რომ ეს ხერხი მხატვრული სისტემისადმი ახლებურ თავისებურ დამოკიდებულებას გვიმჟღავნებს. იქში სტილის ეს მევიტყოდი სიმპტომური ელემენტი შინაარსობრივ მნიშვნელობასაც იძენს. ორნამენტული ჩანართით გამოყოფილი მირქმის სცენა და მის ქვემო წარმოდგენილი წმინდა დემეტრესა და ნესტორის გამოსახულება გამორჩეულ მახვილად იკითხება. მირქმის სცენის ამგვარი გამახვილება უდაოდ ამ სცენაში ნაგულისხმევ ვნებისა და მსხვერპლის თემითაა გაპირობებული. ეს საზრისი უშუალოდ ეპასუხება წმინდა გიორგის მარტვილობის თემას და დიდმოწამისა და ქრისტეს თანამოწამეობის სიმბოლურ კავშირს გამოხატავს, რასაც უშუალოდ ეხმიანება და აგვირგვინებს კიდეც იკვის გუმბათის სრულებით უნიკალური პროგრამა, რომელიც მაცხოვრის ვნების ციკლის ლაკონიურ ვერსიას წარმოგვიდგენს. წმინდა მხედართა შორის წმინდა დემეტრესა და წმინდა ნესტორის ამგვარი გამოყოფა ვფიქრობ მოხატულობის შესრულების ისტორიულ კონტექსტსაც შეიძლება გულისხმობდეს. ალბათ არ შევცდები თუ ვივარაუდებ, რომ ასე საგანგებოდ აქცენტირებული პორტრეტული გამოსახულებანი ტაძრის მოხატულობის თარიღს შეიძლება გვკარნახობდეს. მით უმეტეს, რომ იკვი სტილისტურ მსგავსებას ამჟღავნებს დემეტრე პირველი ზეობაში შესრულებულ მაცხვარიშის 1040 წლის მოხატულობასთან, რის გამოც თინათინ ვირსალაძე არაერთ გზის მოიხმობს მას მაცხვარიშის შემკულობის უშუალო პარალელად. მაშინ გასაგები გახდება წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში წმინდა დემეტრე თესალონიკელის ამგვარი აქცენტირებაც. მისი დომინირება ფიქრობ, მეფის ფარველი წმინდანობის სტატუსით შეიძლება აიხსნას. ეს თუ ასია, იკვის მოხატულობის ზედა ზღვრად სწორედ მეფე დემეტრეს გარდაცვალება შეიძლება ვიგულისხმოთ. 1056 წელი. და ეს კომპოზიციური გადაწყვეტა ამ დროის
stilip machuene bladat mi vichnio. Mitumet esrom iquis mohatulobi stilisturi tavise bureba, amguari varaudis gamot mi sashualebas guatlevs. Didi madloba, kuradrebistvis. Ertizotit gamo. Alo, vau, alu, metki, gismis? Și le bat, kit. Tia, tia. E ca mai interesant, ai rucuri de amaraciul, prescaps, matem gomare oba, pizda, pira, e, nu, sabala luada, dres rachte, bai, crame. Iți trai X, Ahlahans, Shiavles, X, Heli, Gada Huruliat, Ali Namduila Tarchadis, Magram, iți trai Memgoni, Zalian, Gasat Mendia. X, Gagate, Seset, Gada Udebeli, Samushaoebi. Arada, iți trai, ai Magata, Dasavlet, Kedeli, iți trai, Chamu Kebuliaro. Iți trai, Suna Gajic. Ar, ar, absolut, rat, mitove bulia. Ara, arts rconi da arts ikui. Și gada și gmugdeli imidis holme, merogorc vici sac iruela. Dacati lici ar aris. Într-o zanda sanani, radida. Într-o rog, și ehla restauratie bi midis. Hodai ar vici akrat, omac. Ama zisi ar ucirs, dar rogorc ian samito. Vigar moic ales. Didi madlop. Eka, madlop. Didi interesit mogis mine. Mă gândesc că sunt mocsene ba, nu că e tip dasturia emisar, om titcos vicit gola perida, ovel talke o șemtrovașic, ide vragața nuansi rebulat, ahali momente bi amodistin. Da, am citit interesul logic mine. Hah, noi ca șerba are heba, e ușualot am tema sa mocsene ba, smagam. Eha, albat, თვითონ მოხატულობის მდგომარეობის გამო გამიჩნდა ესეთ პირველად ესეთი შტაბეჭდილება. ქართულად არ ვიცი როგორ უწოდებდა რაღაცა გაროჩე თუ ეს გაროჩე ორნამენტ არ არის. ამ ორნამენტ ტიპს რა ვიცი მე რას უწოდებთ. და იცი უცებ ეკა რა ვიფიქრე? რაღაცა თითქოს გოლგოთის აი გოლგოთაზე დაფუძნებული ესეთ ჯვარი როა. რაღაცა გოლგოთის პორტვის სტილიზაცია ხო არ არის ამ ორნამენტში? სადა ეს თვითონ სად იძახი შობის სცენაში? ორნამენტი, ორნამენტში. Ara, șerba, cuprot, hosapa, hura, brivitu, kibisebuli. Ara, șerba, ehla, esi, si, adat, iteli, peri, hotin, tamoceoli, tu, ohra, tu. Ira, ai, magalita, giurici, ambopsro, e ornamenti, arici, sarteli, stilizebuli, gamusahule, vai, si. Ara, da, ca și mom, tot, tot, scolgo, ta, gama, se da, stilizebuli, gama, e mis baza, giuris baza. Ai, o să-mi toci și sama sa capșireps. E ca Roma Arari. Baza suprogaus, vidrucis ar trebui. Ara, Nicola asta ți-a avut. Juris baza suprogaus, vidrucis ar trebui. Ai, toci și multă capșireps. Arari ca este am o vidă, țin de imito. Ta pe curova stuc, ibisebur, sa se arunță. Ibisebur, schei. O, dar nu sa pe curovi, upe, imiskena. Arvit, da, tu ce. Arta, zarem șobliuri, urma. Ყველაზე ფართოდ გავრცელებული. ეგა მე მაგ შეკითხვა შეიძლება? ია. სიმართლე გითხრათ, აი ბოლო პასაჟი კარგად ვერ გავიგე. ანუ იმიტომ რომ დემეტრე პირველის ხანის არის და გავს სტიურად მაცხვარიშს. Akat Demetre imitomari gamoqopili da gamodis rom Demetre pirvelis khanis qela eklesiashi Demetre Ar ek sular sular nishnavs rom mainz da mainz Aba ver gavige simatle ro gitkhra ai kavshiri A vechtebi ro agixnat ar ek sular gulismobs a priori ro qela eklesiashi usatvot Demetre unda iqos gamoqopili Ubralot a itsi sinamdileshi Georgis patronobis eklesiashi Demetres eseti tsili ragatsit namdilat unda აიხსნას და ის ქრონოლოგიურად პირდაპირ ებმის მაცხვარის ნამდვილად. აი ახლა ეს იცით ჩემი დიდი შრომის ნაწილია და რაც უფრო მეც ვფიქრობ იგზე, სულ უფრო და უფრო ახლოს მივდივარ მაცხვარიშთან. მე უბრალოდ მგონია, რომ მისი ასეთი გამოყოფა, ისედაც როცა ვთქვათ, აი მანდ რო ყოფილიყო დაუშვათ თევდორე, მაშინ ეს უფრო ლოგიკური იქნებოდა, იმიტომ რომ თევდორე და გიორგი ნამდვილად მეწყვილეები არიან. მე მესმის, რომ დემეტრე არის გამორჩეული, მაგრამ აქ ის ძალიან საგანგებოდ ის არის მოჩარჩოებული მასშტაბ
თავით გამოყოფილი, თუნდაც თავისი წითელი შარავანდით, დანარჩენ წმინდანებს თქვათ ოქრა შარავანდი ადგათ. Ამიტომ მისი ესეთი აქცენტირება მე ვთვლი, რომ სწორედ აი ამ სტილური ანალიზის საფუძველზეც გვაძლევს სწორედ თარიღს. Ანუ როგორც მეფის მფარველი, აი როგორც მიწერია წმინდანის. Იქნებ მისი ესეთი აქცენტირება მისი კულტის გავრცელების დროსთან არის კავშირში ეკა უფრო მეტად. Sinamdulești, misi, cultis, capțeleba, a pirda, pirda, capșilebule, Demetre Pirueli. Demetre Pirueli are eseti, sakartuelo și amhrib, a eseti martla apet keba. Ce am tuis hol, ce am tuis hol, ce am tuis hol, ce ეხა მე არსებო სხვა დეტალებში მაგას და სხვებიც ალბათ კიდე იყვნენ. ეგა წინა დემეტრეს რაც შეეხება ალბათ კარგი იქნებოდა გათვალისწინება გამოქვეყნებული ნაშრომისაც არის უკვე. Და ეხა დეტალებს აღარ ვიტყვი, უზუსტოები იყო, აი სინგური აშკარა ციტრი სინონიმად იყო ნახვარ და შემდეგ, მაგრამ თავი რაც არის და რაც მე ძალიან მაწუხებს ეხა იცი ახალც არ მოფარაფერს იქთან დაკავშირებით რომ ვიდ და ეს დარჩება ყოველთვის ვიდრე არ გაირკვევა მხატვრობის სტრატეგრაფია. ვიდრე ჩვენ დავიწყებთ ანალიზს და ლაპარაკს იკვის მხატვრობაზე როგორც მთლიანობაზე აუცილებლად უზუსტო იქნება და აუცილებლად შეცდომები იქნება მანამ სანამ არ გაირკვევა მხატვრობის სტრატეგრაფია. Იკვის მხატვრობა არ არის ერთიანი, იქ არის არაერთი ფენა, ეს არის უბრალოდ ფაქტი, ეს არ არის ჩემი ინტერპრეტაცია და ამიტომ პირველ რიგში ეკა უნდა გაირკვეს ეს საკითხი, მერე სისტემა, მერე კომპოზიცია, მერე სახელობა და შემდეგ და შემდეგ. ჯერ უნდა გაირკვეს რიგითობა გამოსახულებების. კი, გასაგებია, მაგრამ ეტაპები, როდის რა არის გაკეთებული. Ამზია ეს არ არის ჰომოგენური ძეგლი ნამდვილად და ეს აშკარა, მაგრამ ამ შემთხვევაში არის ძალიან საინტერესო რამ, თუნდაც მე-13 საუკუნე, თუნდაც დასავლეთით თქვათ, აგრძელებს პირდაპირ ერთიან ხაზს. ჩვენ ბევრი გვინახავს არიოზი დაუშვათ და მუჰამედი ჯოჯოხეთის სცენებში. ანუ ეს თუნდაც აი ამ შინაარსობრივ ხაზსაც ძალიან კაფიოდ აგრძელებს და თუნდაც აი ვნების, აი მიყურადებულია პირველ ფენებს. Убрат მე მგონია რომ ეს წმინდა მეომრები და გიორგის ციკლი ეს არის ერთი ჰომოგენური მხატვრობა. Აი დასავლეთით არის უკვე რაღაცები არა, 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 ეკა ფაქტობრივად არის. გახსოვს აი შენ წინა მოხსენება რომ ქონდა ინსტიტუტში მაგაზე ველაპარაკეთ მაშინ, როდესაც ხარაჩო იდგა. Ეს არ არის ერთიანი მხატვრობა, ძალიან ბევრი ტექნიკური განსხვავება ამ ნაწილებს შორის. Ეხა ის ჩვენ დიდი ხანია ვიცით ქალბატონ ნათელასთან რომ დასავლეთი მკლავი არის სხვა, ხა ამაში ახალი არაფერი არ არის. არა, მაგას ქალბატონი კაცს წერს. რა საკურველია და ის რომ დანარჩენ ნაწილებში არის ხოლმები, ჩვენ ხო ბერჟები ვაპარაკეთ, მაგრამ შემდეგ რაც ხარჩო დაიდგეს. ეხა უკვე ფაქტია, უბრალოდ პრობლემა ისე რომ გასარკვევია მუშაობა უნდა იქ რა არის რა ხდება და ამის მერე შეიძლება უკვე განსხვავებები და ინტერპრეტაციებზე გადასვლა, მაშინ როდესაც ემპირიული მონაცემები დაზუსტდება. მადლობთ. Შეიძლება მეც ერთი კითხვა მაქვს და ეხა ამაზეც მინდა თქვა, ნუ ეხა ხანდახან აი ეს კვლევები ძალიან ნუ არ სრულდება მაშინათვე როგორც კი გვინდა და ამიტომ ნუ მაინც ალბათ გვაქვს უფლება რაღაც წინასწარული ცენი ვთქვათ, არა, ხანდახან იკვლევენ ხარაჩოს გარეშეც, უკეთესია ხარაჩო თუ უკეთესია განათები და კიდე უკეთესია როცა ტექნოლოგიური მონაცემები გაქვს. მაგრამ ნუ რაღაცას მაინც ვიტოვებთ უფლებას, რომ ამის გარეშეც რაღაცა ის წარმოვთქვათ. Ну, არ გამოდის ყოველთვის ისე, რომ ყველა ძეგლზე აბსოლუტურად ესეთი მონაცემები და ეს ტექნოლოგიური კვლევის კონდეს. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ყველაზე კაია, რომ ეს კომპლექსურად შეისწავლებოდეს ამ ხრივაც და სახელოვნებო ცოდნეობის ხრივაც. შეიძლება ამ მერე შეიტანოს მართლა ბევრი სხვადასხვა კორექტივები. მე მინდა და მეკითხა, ეგ აი, როცა თევდოროზე ვლაპარაკო. Yeah. ორი თევდორე, რომელსაც განასხვავებენ ერთმანეთისგან, ვაგონ რაღაცა წვერის ფორმითაც. აა, სინამდვილეში არა, მარიკა, არ განსხვავდება. ორითაც განასხვავებენ ერთმანეთისგან, თუმცა ეს სტრატილატი ალბათ უფრო, ნუ, პოპულარულიც იყო და ძირითადად ჩვენთან უფრო არის თევდორე ტირონი. ჩვენთან. ხო, აი, რომელი?
Teodora Tironi, da, este da, ce se trauțna urită, ceahlartul i-am bavia, cartul adreul preschevze, ai pactiurat, mete hutmete, mete hutmete, sau cunem de, cven preschevze, Teodora Tironi, da, stratila de argan sau. Arce rara, colot guianevzi, ise da, ai șans, romiho, tundas, Gheorghe, cați mi-deli scoate. Ești arceatora. Ismis. Da, ați hahmebi, ismis. Vigațam ceartul. Mie se va mă pentru că s-a interesat că mi-e să fiu gomioră, mai înțeai Teodoră și Oltrons, Erti, mas bulis hoben, ma gram. Teodoră, Tironi. Nu are și vada și vagamu, să handa ca Erti, mai întâi zgverze. Verdi, da, ești Bizantia și chi. Chi, Bevganda. Și înțeam memgonia, ese ro, Erti, Teodoră, da, mi-o rătă Teodoră, ea se gverze, gverze, i-o zgamu, să hulim, mi-a. Am, holot guiandele, și. Ile, baie, cu na. Atona? Aha. Tedis, care dis, gwerdita ptebzet, ironițari de stratilati. S-o gând s-a interesat iconografia are uliat ino stratilati a țărie de pirucu. Mecamete sau cunis, aviți me, guiani metormete, mecamete sau cunis, da să-ți găsia. Orive, aga mă s-a hul. Hai, magal tăt, Gheorghe, tați mi de li roța mi di salocavat Tevdorestan, is mi di zamasea și, da tan arți agnișne, apsro mi di stupat tiron, tan e anu indenat cnobili ambavia misi culti, da ogând are tironi, magra marari aiz definiție biro, gorcians nu ehla, eg gamona clisia mainz. Merat mi na hapsa, tu cat suane ci met hutmete, met hutmete sau conidan, șele băiertatațiune, magra iconografia ara per sargadzlevs, vitom ga opilițu Eri Hani setia, Hana setia. E bună, ai am setis care ți-e zalion ca pio ganscoveba, eri, da, s-a interesat, s-a risrom, ai și era să-ți amă, și era zustă și eni argumente s-a pasuhot. Mai de mai ar ganscoveba iconografiul iari, magram, dar trebuie areului. Sinamdule și Christopher Walters, erti de give cați gonianu, goniaro stratilati ari tevdores cultidan amosul. Imara, documentul ura, țartele biac, hoge unde bie, ara, ho, es mere hteba, u ca e tucat metert mete, sau cum da stratilati, ide upro mișnulovani hteba Bizantiași. Cum bune primie, stratilati? Dar ce titlu vă dă, stratilati, e o mahali rangi sa. Generali, sigure, e o ubralo džariska. Kuwaiti, ho, ironic Kuwaiti, da, e sub hedran tavare, e o general. Ai, reni apter, smat scoare și stai în sfârșit, cum ești gurze, are în ironic. Ce mare ești guec vici, nana hima, cu stea ubral te guc cu guiandeli, ia. Nana hima, cu magaz gulis mă distoret. Ile, bai, ca. Ce mi-a mai smis, ce ți nu vara băst. Aca, eca, ai ce am din at ce gisele ba magram. Aki dan gza pida pe radis, zalien male, hotebi didgorse. Didgorse, sore tare. Demetre este în dacă și rebuli, da, am sirce și Demetre este, ți-mi dăm hedre bizga acte ureba, are rogocent cu sa orbi și ceanste, A cât când scheta și arist, tu minte Gheorghe ca la obniz eclesia și... Și îți lebă răgața... Vahuști, curta pe ramșiți. Cheti, vahuști, hăți mi scheu băs roahter, să am băs roi, să ariso, dit goriz gagrdzele băze. Da, me ai am Gheorghe, să am deni simravlit, simravles, fsni, scoatașuri, să ai am topografii, trebuie să ușoadă dit goriz. Gheorghe, da, Demetres, tu minte Demetre, Demetre, stanga ai ghiveb, tot Demetre, mandu e gardai, ce alam scheta și ți da. Tan vicitrom istoriul ăla, ai sunt ერთ-ერთი ელჩი იყო ჩამოსული 54 წელს და მან მიყვებოდა სწორედ დემეტრე და უყვებოდა დიდგორის ამბებს აცნობდა და ტოლვილებს ნახულობდნენ ასე რომ ეს არის საკმაოდ ესეთი საინტერესო მე ვფიქრობ ისტორიული კუთხითაც რომ შეხედო და გეოგრაფიულად ზუსტად ვიცი მან ზემოდან არის ასასვლელი აი კონიცა და მაგას შორის არის ერთი ხევი და პირდაპირ ადეხა ნახევარი საათიც არ არის ფეხით რომ იარო დიდგორისგან სხვაობა ვახუშტის არის ორიენტირი დიდგორი აი იქიდან ჩამოდის გზები ქვათახევში მან და თუ ფეხით აი ვინმე სულია ის ძალიან გასაგებია, აი ადვილად ადიან ძალიან და თანაც ერთ-ერთი ხევი იყო ჩამოსასვლელი იქიდან მტრისთვის მაშინ. არა პირველად ისტორიული კონტექსტიც იქნებოდა ხო რაღაცას თქვა. უბრალოდ აქ ამის ადგილი აღარ მქონდა სრულიად კონკრეტული ამოცანები გულზე. დიდი მადლობა. მადლობთ თქვენ.
Da tu agar aris kitva qavs bolo momxsenebi. Sheileba, eka sheileba erti tkvi. Ra kaiya. A mogesalmebit, qela unda vtkva eka ro chemi internetis bralia sheni ara chota miqdeboda khshira da amiton kargat ver movismine. Mă rog, ხვდები ai Demetrestan dacă și rebit, ho, și el mai zgamu de harike, dar este Demetre, da, ați copul la persima zero, Demetre are gamur ceulat, gamur sahul, ho, didi, tari, gadi de bulzo, mitari, nu tu ca ceara disperit, da, isru, isari, am clavisa, da, savlet, kedelze, ho, da, are, ai am ornamentul ceașoșii mopțeului. Ești scola periesia, da, martla icușirot sahar, zan, da, mat gwerdze, samhretis edelze, aez rigi, am danarcenic, mindane, bis martla upropatara, eha fotoebzeru, uhureb, disartut, șerzema, gamičtak ideți, ro, stilistura schoada schoai mas, mumečuina saertot, magram. Amaze mi vera presuervit cu eha imtaro, beugel opluvari, cu și de ravice armaxos, i coniatoare, e ce grzneba, si martlero githra. Mara, eha, me vi picrero, ai es, ho, da, e zam, capio maștaburi, schoba, mașina, utotari, camu i opa, e sori, figura. Eha vi picre, ai es, gagete buni, imis gamoro, mai da mai ins, șinar sobrivat, ideurat, opili, o accent irebuli. Tu es ari ragața, hatruli, tu stiluri, asta tu cad, gadați hoeta. Anu, ic, oar dar ce ați zan, didi adgili, rodesați mirkmis queș, mirkmi dan vidre cu eda registrand. Hohte bira sa ne mai înt goniaro es șinar sobrivi accent. Po, ara, arvici me gamici te uțfat imdro. Cuen tu ictan dacă și rebit la paracoptrom, acari bhatroba, rumlis compozițiuri, zogadic obara, ucoi uprari dinamiuri, paraleli, paralelatari, mațhoare și sadați, este tendenția. Da, iz ornamenti, ceasmuli ornamenti, calbaton, tina, soret, am tendenții zertet gamohat ulebat ax, homo, modan, asiara, ri. Tumca ikat mgonia, ketiro, mkla. Hoar mohta ak, ai ragata, ai es amrigis hoarari es. Ikat șinar sobrivi. Iz ekam, ez ikat, ekam, tkvat ragat șen, შენ დამოკიდებულებას თუ შენ მოსაზრებას შეიძლება სულაც არ შეცვალოს მაგას კი არ ვამბობ რომ ამიტომ შეიცვლება შენი მოსაზრება მესმის თან დაკავშირებით მაგრამ რაღაცა ამ რიგი სხვა არ არის ნამდვილად ძალიან ამოვარდე ვარდნილია კი ერთი ბათქაშებშიც არის სხვაობა ბათქაშებში არ მე ხა ეგ არ ვიცი ეგ დეტალები მზია არ ვიცი ამიტომ მაგას ვერ ვიტყვი მე გეუბნები მე ვამბობ რომ ასეთი ხო არ არის იმიტომ რომ მართალი რო ვთქვა, აი მაგ პერიოდის ძეგლებში თუ არ ვწები ეხა, უკვე ძეგლებიც აღარ მახსოვს, მართალი რო ვთქვა. აი ესე ასე მასშტაბურად გაზრდილი აზრო, აი აზრობრივი თვალსაზრისით გამოსახულებები თითქოს არ მახსენდება. Ასეთი გადაწყვეტა ამისი. Შეიძლება ვწები და რაღაცას ან ვერ ვიხსენებ ან რაღაცა. Ჩემთვის ეს ცოტა უფრო აი რაღაცა მხატრული თუ სტილური თუ რაღაცის გამოხატულება. Რატო დაიკარგა მარიკა, რა ცუდია. Არა, შეიძლება ვწები, აი ხო ვამბობ, შენ ციცი იქში ბევრჯერ ვარ თითქოს ნამყოფი და რაღაცა, რაღაცა არ ვიცი, ეხა გამიჩნდა ეგ აზრი. Tumza es suarțulis imas tko rakvia shen shen shekhedulebas rats tsarmoadgine sheleba sulats ar sheitsvalos ar vitsi didi matloba mara ko arar aseti shemtkhovastan upro kho ara gvak sakme zalyan amovardenilia kho da ai magito fikro mitsevna vazlebs am istoriul aluzias me ese mgoni ar vitsi
unda da da picreba unda kide didi isira ai am tipis paraleli gvak ro ai ragats istoriul aluzias ragatsa gvazlebs da aseti rigis eseti da ragats ai kha ver vikhseneb albat ari ikneba usato ragatsit ragatsit ari adrois goniat es rigi mkhedrebis rogor 18 saukunis metashua tslebis ისევე როგორც გიორგის ციკლი. ა, სხვა ნაწილების თანადროული გიორგის ციკლის, კი. არა, მე არ ლაპარაკობ, ესე დაბეჯითებით ვერც თანადროულობას ვიტყვი და ვერც იმას. მე ლაპარაკობ ხატრულ პროგრამაზე. ეგ მხარე ნამდვილად არის, მე ვამბობ, ეცი როგორ გითხრა, ეს არ რა თქმა უნდა არც შენიშნათ მიიღო და არც შეკითხვა, უბრალოდ მე დამაფიქრა ჩემ, აი ჩემთვის უცბად გახთა ესეთი რაღაცა. კი, ჩვენ ვიცით, რომ აზრობრივ აქცენტები კეთდება მრავალნაირად, კომპოზიციურათაც, ფერითაც, რაღაც. კი, აი შემღვიმის ჯვართამაღლებაშია თუ გახსოვთ. გახსოვთ, იქ არის ანასტასისი, ნუ აი უზარმაზარი. მოცული აქვს პრაქტიკულად მთელი სამხრეთი კედელი. აი ამოვარდნილი კი არა, მთელი მხატრობა აქვს მოცული. იქაც შინაარსობრივია ესეთი. თუმცა ის უფრო გვიანდელია რა საყვირველია. არა, მან მარტო გვიანზე მე მგონია არ არის შეხვევაში მაინც სცენარი და ცოტა რაღაც მე ვერ ვიტყვი რამდენადაც მე შეგვიმე მახსოვს ახლა ალბათ 1-30 წელია იქ ავყოფულარ რომ ის მხატრულად ამოვარდნილად არ მახსენდება ის სცენა ვიცი რასაცა ჯოჯოხეთის არის უზარმაზარი კი ჯოჯოხეთის წარმოქმნაზე ამბობ არა არ ვიცი ეკა შეიძლება მე ვწთები მე უბრალოდ ახლა უცბად გამიჩნდა აი ეგეთი ის რო ვუყურებდი აი ფოტოებზე და გვერდი გვერდ რო იდგა ეს იდო ეს ფოტოები აი ამის რაღაც ჩემთვის და მოკლედ სიმართლე რომ გითხრა ჩემთვის აი რაღაც ის გახთა რა და ჩავერთო რაღაცა გამეთიშა ისევ და ისე გვიანი ჩავერთე მაგრამ ბოლოს მოვისმინე და მე ის რა მინდა თქვა იცი რომ ესეთმანაც არ გამორიცხავს აი შეიძლება აქ თავისთავად ჭირდებოდა უფრო მაღალი რეგისტრის გაკეთება, რომ ქვედა ხაზი ერთიანი ყოფილიყო, მაგრამ აი რაღაც მაწმინდანები მოეთავსებინა სხვა მეომრები, მაგრამ მოათავსა რაღაც დიდი არის, მოდი დემეტრეს, რომ ის დემეტრე იყოს ხაზგასმული. ესეც შეიძლება იყოს. ეს მხატრული ხერხებს იყენებენ ხო რაღაცის აქცენტირებისთვის, ხო? და ხანდახან არსებული სიტუაცია რაღაცას კარნახობს. აი აქ მოდი დემეტრე. ამას ამბობს ზუსტად, იმიტომ რომ მაინც რაღაცა გამორჩეული. რაც ეს არ გამორიცხავს ერთმანეთს მე მგონი, იცი ეს? არა, მე მაგას არ ვამბობ, რომ გამორიცხავს მარიკა. აი ზუსტად ის თქვი შე, რომ რაღაცა ზოგჯერ კარნახობს მხატვარს, რომ ესე გააკეთეს და რაღაცა გამოუვა ესე. ძალიან მაღალი ფიქრებში ხდება ეგ. მაგას ვამბობ. შესაძლოა აი ზუსტად დაიცვა ქვედა რეგისტრი ზევით არა აქვს დაცული ქეთი ნახევარი მეტრია ზუსტად ნახევარი მეტრია 10 თომილება ქვედა ზღვარზე მოპირდაპირე მკლავებს შორის მოპირდაპირეს არ ვამბობ მოპირდაპირეს არ მას ხო დასავლეთის და სამხრეთი მკლავის სამხრეთ კედლებზე ვამბობ ასე ვთქვა ა მივხვდი ხო მგონი ქვედა რეგისტრი სწორედ დაცულია ქვედა ხაზი. არა, ქვედა ხაზი. ქვედა ხაზი აქვს დაცული და აი მე მიჩნდება შეგრძნება, რომ შესაძლოა, ოღონდ ვერაფერთ მას ვიზამ რა, რომ იქ დარჩა უკვე დიდი ისა. დიდი ადგი სიფტყე. და აი რაღაცა ეგეთი, იმიტომ რომ თან ეს ფიგურები, არ ვიცი მარკა, ეხა მომეჩვენა, რომ აი ეს ფიგურები ცოტა ერთმანეთთან განსხვავებულიც მომეჩვენენ. არის კიდეც მე მგონი. შეიძლება განსხვავებული არის და არის კიდეც. რასაც ზია ამბობს, რომ შეიძლება იქ და ალბათ შემჩნეული აქვს ახლა ყველა თქვა, ამბობს, რომ სხვადასხვა ის იყოს ბათქაში მაგალითად, თუმცა ესე შეიძლება სხვადასხვანაირად აიხსნას. ეხლა ესენი აქცენტირებული არის რაღაცნაირად. აი ეხლა დღევანდელი მოცემულობა. დღევანდელია, მაგრამ რამ გამოიწვია ასეთი მასშტაბური, ძალიან მასშტაბური განსხვავება. კეთი და ყველა ეს ახსნა შეიძლება იყოს მართებული როგორც კი არა მაგას არ ვამბობ არა როგორ შეიძლება ყველანაირად იყოს მარიკა მართებული თუ ეს ნაწილი არის ქრონოლოგიურად სხვა დროის
მეთორმეტე საუკუნის რაღაცა აქცენტებით ვერ გამართლდება, ხო? Ამიტომ ზიას ვეთანხმები, სანამ დაბეჯითებით არ გაირკვევა, რომელი ნაწილი, ვთქვათ, ქრონოლოგიურად როგორ ლაგდება ეს სტრატიგრაფია, ძალიან ძნელია. Აქცენტები შინაარსობრივი შეიცვლება. Თუ მეთორმეტე საუკუნის არის, რასაკვირველია, შეიძლება იყოს ესეთი აქ. Და თუ უფრო გვიან არის, იგივე შინაარსობრივი აქცენტი ხო აღარ იმუშავებს უკვე, არა? მეთორმეტე საუკუნეს და სადღაც იქით აკეთებული. Მე მგონია მაინც რომ ეს არ გამორიცხავს თქო ერთმანეთს და შეიძლება იმ მეორემაც რაღაცა წლების მიერ რატომღაც რომ თავიდან ბათქაში დადეს მარტო ამ ადგილას განა თუ მთლიანად ამ კედელზე ეს არის თეორიულად ყველაფერი შეიძლება აბსოლუტურად ყველაფერი შეიძლება თეორიულად ეხლა ჩვენ ხო იმას ელაპარაკობთ რომ რეალობასთან ახლო მივიდეთ და არ გავგვიტაცოს ინტერპრეტაციები ამოცანა ხო ეს არის თორემ არა ხადე ყო ვინც გვიან გააკეთა იმანაც გააკეთა ამ ფიგურებზე აქცენტი კი მაგრამ მიზეზი ამის ხო უკვე საძებნელი მარიკა და არა დემეტრე პირველი ხო Demetre პირველი სხვა და შეიძლება დემეტრეს წინდა დემეტრეს ამოყოფა კიდე სხვა სუ სხვა იმით რასაკვირველი მაგას ვამბობ ზუსტად ანუ აქცენტები შეიცვლება ხო რა ამ დროს უცებ ხო აი შენ ხო გაქვს ეს გამოკვლევა და ვამბობ რომ ეს რომც იყოს ცოტა განსხვავებული ბათქაში და ცოტა სხვა დრო იმ სხვა დროში გამკეთებელმაც რატომ რასაკვირველია უბრალოდ უზეთ შეიძლება ამის საერთო შტაბეჭდილება ისევ ეს არის რომ ეს ფიგურები რასაკვირველია კი ბატონო ახსნა ექნება სხვა თქო შინაარსო აქცენტი განმარტება ექნება სხვა ამას უბრალოდ და მაკა შეიძლება ვიკითხო თქვენ რა დროის გგონიათ თქვათ აი როგორ ფიქრობთ რა დროის არის რა ეს რიგი ფედრების დაბეჭდებით ვერ გეტყვით უბრალოდ მე მგონია რომ ნამდვილად სხვაობა არის მან სტილური თორე მე ნაკლევი არ მაქვს ეს მხატვრობა ესე რომ დაბეჭდები. სინამდვილეში ეს მხატვრობა ძალიან კარგად ეწერება საორბისის მოხატულობაში, სადაც პირდაპირ გვაქვს, აი პირდაპირ ჯგუფია. იქ იცით ნიშნებიც კი არის ორთოგრაფიული ისეთი რაც გადმოტანილია პირდაპირ იქში, რასაც ბატონი გიორგი დაუშვათ უნიკალურს ეძახის საორბისის შემთხვევაში. ანუ იქ როგორც ჩანს ერთი ესეთი დიდი არტელია, რომელიც დაკავშირებული მე როგორც მგონია კახათორელის ოჯახთან და სულაც არ არის გასაკვირი. ამიტომ აქ რაღაცა ბევრი ფაქტორია მეთორმეტე საუკუნის შუა წლებში. ხო, ვერ გეტყვით, ეკა თქვენი კვლევთ ამას მე ნაკლევი არ მაქვს, ჩემი შეიძლება სუბიექტური შტაბეშტილება გითხრათ, რომ აშკარად ვხედავ სტილურ სხვაობებს, გუმბათი კიდე ცალკე საკითხი არის ამ რეგისტრში კი არ ვიცი, უბრალოდ ეს მე ხელისწყობილი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენ სტილის ნაწილს რო გააკეთებთ, აი როგორ გვიჩვენებთ ამ სხვაობებს თუ მსგავსებებს. მაგალითად, მე ერთ რაღაცას გეტყვი, მე ვაკეთებდი სქემებს იქში. ეხა კალკებს არ ვაკეთებდი სამწუხაროდ, ეს უფრო დამაჯერებელი იქნებოდა, მაგრამ აი ამას რო ვაკეთებდი არ მქონდა შეგრძნება რომ აი ეს სამხრეთი მკლავი განსხვავებული არის აი ხელის მიხედვით. ოგეუნები ხა სქემა სქემა არის და თვალით აკეთებ და ხა კალკაზე რო ატარებ ხას უფრო გძნობ ამ ხაზებს შორის განსხვავებას ტემპს შორის განსხვავებას და ფაქტობრივად რო ყატო ეს რა თქმა უნდა ის არ არის მაგრამ ნახან მაინც ვაკეთებდი ხა ეს რაღაც ისეთი უფრო დაბალი საფეხურია თქმა უნდა შეფასების სქემის გაკეთება მაგრამ აი არ მახსოვს რომ ეს დიდი ხნის წინ იყო რომ ეს ახლა ის რომ ის დანარჩენი ყველაფერი სხვადასხვა ვისაც გუმბათი იყოს საერთოდ რა ვიცი რა იმის არის თუმცა მგონია რომ აი ეს გუმბათიც გიორგიც ესეც განსხვავებით დასავლეთისგან რომ რაღაც მეტნაკლებად ამ 12 საუკუნის ფარგლებში და ექონომიკა მგონია მაგრამ ხო გეუნები აი ამ კლავზე არ დამჩენია ესეთი ისე იცი თუმცა რა თქმა უნდა ხა ტექნოლოგიურ მოკლევამ შეიძლება ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი სამკუთხედის შექმნა. ამიტომაც ვამბობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სტიმული, რასაც გააკეთებს ეკა, რომ დამაჯერებელი იყოს და რას გვაჩვენებს ეს ანალიზი, ძალიან მნიშვნელოვანია ხადია. შეიძლება ჩავეწერო. ერთი წუთი შეიძლება, იცი, სხვათაშორის აი რასაც მარიკა ამბობს, რომ სამხრეთ და ჩრდილოეთ მკლავებს შორის ჩემი თვალისთვისაც, ოღონდ მე ვგულისხმობ სცენებს,
მინდა გიორგის ციხე და აქეთ სამხრეთში აი ამ სცენებს გულისხმობ. იქ იქ კი არ გამიჩნდა, იქ კი არ ამაქვს რომ აი ეს რაღაცა სტილურად სხვადასხვა რაღაცაა. აი გამიჩნდა დღეს რომ უყურებდი აი ამ მეომრებთან მიმართებაში. აი მაღაზე გამიჩნდა, თორე თვითონ სცენებთან დაკავშირებით არ ამაქვს. მეორე კიდე ახლა როდესაც აი ხა ტექნიკურ მონაცემებს ვამბობთ და ყველამ ვიცით რომ ეს მნიშვნელოვანია და მასთან მიმართებაში თქვა დათარიღება. ეს შეიძლება იყოს განსხვავება მაგალითად 5 წელი, ან 5 თვე, ან 30 წელი, ან საუკუნე, ხო? აი ეგ კიდე სხვა სირთულეა. რა ქვია, დათარიღებისთვის გესმის როგორ რაღაცა არეულად თქვი რა, სხვადასხვა ბათქაში თქვა, სხვადასხვა შემადგენლობის ნალესობა კი გაფიქრებინებს რომ რაღაცა დროა მათ შორის სხვა, ხო, ერთი და იგივე ადამიანების მიერ არ უნდა იყოს გაკეთებული, მაგრამ ეს დრო რამხელა? აი ეგ უკვე კიდე სხვა საკითხი. ახლა მე ამ შემთხვევაში მე არ მგონია კი რა დარწმუნებული ვარ რომ მანდ არ არის რაღაცა ძალიან დიდი ქრონოლოგია არ უნდა იყოს. კაც როგორც დასავლეთ კლავის შემთხვევაშია, ან გუმბათის შემთხვევაში. იცი რა, ბუნებრიო, მან ბევრი საკითხი შემოდის. ხო, არ უნდა იყოს დიდი ის არა. ქრონოლოგია რა არის, მიზეზი რა არის? კიდე არის, ხო? ერთი რაღაც ასმაც უნდა რაღაცის თქმა და ასე. არ ვათქმევინე. ის მუშაობდა. მაგრამ კენთი მანდ არის სხვაობა პალიტრაში, გარდა ბათქაშისა, პიგმენტებშია სხვაობა, სტილური ხაზის მე ყველა კომპონენტში სხვაობა. ხო, არ ვიცი ხა. რა პალიტრაში არის სხვაობა? მე ეგეთ იმაზე ხა შენ უკეთეს არ გაქვს რა, მე ეგეთი აქტიური ის არ ამაქვს. აი ქვედანაც ათქმევინეთ ასმაც რაღაცის სხვაობა. ბოდიში უკაცრა ასევე მომხდა კარგად ამაზე. იქوزه პირველში მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ეკას ასეთი საინტერესო მოხსენებისათვის რომ მან ძალიან ზუსტად გათვალა პრობლემატიკა იმ ცირო დროისათვის რაც არის 20 წუთი საერთოდ მე პირადად არ მივიღე მონაწილეობა კონფერენციაში იმის გამო რომ საკითხი რომელიც მინდოდა წარმომეჩინა თავისი პრობლემატიკით ვერ ჩაიწეოდა 20 წუთში და ეკას მიერ აწყობილი მოხსენება არის ძალიან დამაჯერებელი და ლოგიკური და რამდენიმე საკითხი არაზედაც იყო მსჯელობა და ეს მსჯელობა ჩვენ გვიჩვენებს უპირველეს ყოვლისა იმას თუ რამდენად გჭირდება მუშაობა ინსტიტუტში ან განყოფილებაში და თვითონ ის ჯგუფი რომელიც მუშაობს წერწერაზე ალბათ უფრო მეტად კოორდინირებული უნდა იყოს არა კონფერენციული და გამოქვეყნებული სტატიების სახით არამედ სწორედ ყოველდღიური შეხვედრით და პრობლემების დასვით რადგან აი ამ მსჯელობამ რასაც მე ხო უსმენ წარმოაჩინა სწორედ ბევრი პრობლემის უფრო შვიდ და დეტალური განხილვის აუცილებლობა. ეს ერთი. მეორე, აი მე მარიკას ვეთანხმები იმაში, რომ დიდი განსხვავება მაინც და მაინც არ არის 2002 წელს მე მქონდა საშუალება ხარაჩოთი მენახა. იყვი ჩვენ ერთი კვირა ვიყავითი და ნამდვილად მგონია რომ გუმბათი და წმინდა მხედრები ერთი პიროვნების შეიძლება არა, მაგრამ ერთი ესთეტიკის და ერთი ჯგუფის ნამუშევარია. რა თქმა უნდა, მე განცდა ასეთი დამრჩა. ვეთანხმები კეთისაც იმაში, რომ შეიძლება ტექნოლოგიური ან ეს ბათქაში თუ გარკვეულად პიგმენტების განსხვავება მომდინარეობს არა დიდი ქრონოლოგიური დაშორებისაგან, არამედ უბრალოდ მართლაც 5 წელი შეიძლება იყოს განსხვავება. ესე კიდევ მე რა მინდოდა მეთქვა. მე ძალიან მომეწონა ამ მოხსენებაში ერთი მნიშვნელოვანი რამ. თუ როგორ გაანალიზა ეკამ წმინდანთა ცხოვრების მნიშვნელოვანი დეტალები და აჩვენა შერჩევის არა შემთხვევითობა, არამედ სწორედ მიზანმიმართულება. და რომ კერძოდ ეს არის გამოცხადებითი და რომ ეს არის სწორედ ის გუნდი წმინდანებისა, რომელიც ხატის თაყვანისცემას უკავშირდება. და კიდევ როგორ იყო ეს კოორდინირებული ხატის თაყვანისცემის იმ პრობლემასთან, რომელიც მე-12 საუკუნეში ნამდვილად არის ჩვენში მკაფიოდ გამოხატული, როგორ უკავშირდება სრულიად განუმეორებლად ისე ტრადიციულ ელემენტს, როგორიც არის საქართველოსი საკუთხეულის თავზე ხატების გამოსახულება, ხელთუქმელი ხატის, აი როგორ ერთვება ამ ტრადიციაში განუმეორებლად იყვის ჯგუფი
da ez ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Ra ce e greva Demetres gamosapulebas, mine am zis că Armbunia și uzlebul, atunci mi-a spus ștagul nebului, mepe Demetre, irvelisana, mi-a spus, zis, da, li-am zis din mepea ta. Unde e spasul, ram de nadme, nici cum a vrut, e trens, hlavune bi si stori izdani, care va și mi-a spus, nu mă arăta, ar da govit, că sunt David iz de arida, da li-am beuri și e zvon masgaica ce bine. Ხა კეთის მინდა უპასუხო, დიდ ბოდიშს თუ ძალიან არ გამიგრძელდა, კეთის მინდა უპასუხო, რომ რა თქმა უნდა, აი ეს განსხვავებული სიმაღლე რეგისტრის შეიძლება ასე გავიგოთ თითქოს მორჩა ადგილი, მაგრამ მეორე მხრივ თვითონ შუა საუკუნეების ოსტატთა აზროვნება გვიჩვენებს, რომ მათთვის ადგილი არ არის პრობლემა. Mașinile de grad ჩვენ ვინახავს სვანეთში, ამაღლება მოთავსებული სარკმელსა და კარს შორის. Მე ვეუბნები ხოლმე თანამედროვე მხატვრებს. Აი თქვენ რომ ვინმე ნეგატივი მოგცეთ ამაღლებისთვის, ხო გაასავსავებთ ხელებს. Მაგრამ მათ ისეთი შინაგანი ხედვა ჰქონდათ, მითუმეტეს მეთორმეტე საუკუნეში, რომ არც მირთმის დაბიძელება იქნებოდა მათთვის შეუძლებელი, არც სხვანაირი გადაწყვეტა. Ასე რომ ეს მორჩენილი ადგილი კიდე რამდენადმე ცოტა უხერხული არის ალბათ კეთი ამ ხატრების მიმართ. ისინი რაღაც მასე არ არჩევენ და ისევე როგორც შეჩერება. Და მე ბეთანიასთან მქონდა შეხება მოგხსენება თქვენ და ბეთანია იცით ყველამ კარგად რომ ხელოვნების ისტორიაში თავიდან თვით ისე დიდ ორიფეს ქართული მონუმენტური ფერწერის ისტორიისა, როგორც ქალბატონი თინა, თავიდან ებონა ჰომოგენური ძეგლი. Და სრულიად შემთხვევით ქალბატონმა ეკაპრიალოვმა სწორედ ხარაჩოდან მუშაობის დროს აღმოაჩინა, რომ ეს არის პალიმფსესტი, როგორც არქიტექტურული, ისე ფერწერული. Მე ამით ისე თქვა მინდა. Აი დაუშვა გვიან მოვიდა მხატვარი. Და მაგრამ ის არ ხატავს ისე როგორც დაიხატა სიქსტის კაპელა. ეს არის პრინციპული განსხვავება ქრისტიანულს გულის მოქმედებლსა და ავტორიზირებულ კათოლიკურ დამოკიდებულებას შორის. ის აუცილებლად მითუმეტეს ისეთ პერიოდში როგორიც არის მე-13-მე-13 საუკუნეები ითვალისწინებს იმას თუ რა დახვდა, რადგან მას განსხვავებით ჩვენგან ის შიში აქვს და ის სხვანაირად უყურებს ამ პრობლემას. ის თავისას მხოლოდ ასე ამოვარდნის მთლიანობიდან არ ხატავს. შეიძლება გვიან გვაქვს ამისი შემთხვევები, მაგრამ აუცილებლად ითვალისწინებს. Ასე რომ ამ თვალსაზრისით თუ შევხედავ, აი ეს ინტერპრეტაცია, რომელიც ეკამ წარმოადგინა ამ წმინდანთა ჯგუფის შერჩევისა, არაჩვეულებრივად დამაჯერებელია. Გვიანაც კი რომ მოსულიყო ვიღაც და დაეხატა ის წმინდანი და ჩაემატებინა, აი როგორც მზია და მაკა, ამბობენ რომ ტექნოლოგიურად გვიჩვენებს განსხვავებულ დროს, სინამდვილეში ეს მაინც არის ერთიანი შინაგანი ჯგუფი. Და კიდევ მეორე ძალიან დიდი ბოდიში რომ გამიგრძელდა სიტყვა, იმიტომ რომ მე დღეს ჩავერთე კონფერენციაში და ეტყობა დამიგროვდა და განიხარდა ყველა ერთად რომ გნახეთ, იმიტომ რომ ჩვენ ამას მოკლებული ვართ სამწუხარო და იმედი მაქვს რომ ვითანამშრომლებთ ლაივში ბოდიშებში. Da, მე მომეწონა. თვითონ ჯგუფი როგორ იყო აგებული, როგორ იყო ის ხართა თაპანის თემასთან დაკავშირებული და მთელი ეკლესიის მოხატულობას და ბოდიშებში თუ არამწორად ვიაპარაკე. Და დიდი მადლობა. ეგა, კიდე ერთხელ ჩაგეთქობი. ბატონო, ისე ჩემი ხო? Ძალიან დიდი ბოდიში უბრალოდ გაუგებრობა რო არ გამოიწოს, მხოლოდ ამიტომ პასუ პატარა კომენტარი. იცი რა, სხვადასხვა დროის ჩამატების რეტუშის გადაწერის შემთხვევაში დამოკიდებულება და გადაწყვეტები არის სულ სხვადასხვა ასვათ. ფაქტობრივად ესია, მათ ერთიანი წესი არ არის. ასე რომ იმას რო გინდა თუ არა გაიმეორებდა ფთიშიშით, ნამდვილად ვერ ვიტყვით. Ყოველ შემთხვევაში, რა კი ასე მინდა გითხრათ, რომ შინაგანად გონია, რომ სწორედ ეს ჯგუფი, აი სწორედ სამხრეთ კლავის მოხატულობა და გუმბათი არის ერთი გემოვნების და ალბათ ერთი დროის მიღება. ჩემი დამოკიდებულებაც ასეთია. ნამდვილი მე-12 საუკუნეა გუმბათი. ეხლა ამ პოლემიკის დაწყების დრო აქ არის, პოლემიკას პირობითად ვამბობ მსჯელობის,
მაგრამ იქ არის ისეთი პაპიურ გამოხატული ნიშნები, რომელიც ნამდვილად მეთორმეტე საუკუნისკენ მიდის ორივე შემთხვევაში. შეიძლება ჩავერთო როგორც არქიტექტორი ხსენებაზე. ერთი წამით, ეგა. შეიძლება ჩავერთო, გესმის? კი, კარგად ისმის. ამ შემთხვევაში როგორც არქიტექტორი, წეღან ვერ მოგესალმე თუცებ ჩავერთე მოულოდნელად და ყველა ძალიან მიხარია რო ხედავ და მგონია რომ ინსტიტუტში ვარ. გაიხარეთ. ხო და ახლა არქიტექტურას რაც შეეხება, ახლა ფერზე რა ეკა პრივალოვას მოხსენება იყო ერთხა ბეთანიაზე და ბოლოს ბერიძე მთქვა ეზე ნუ იზავთო რომ ჯერ ფერწერა იყო და მე კედლები მიაშენესო თუ გახსოვთ ხო და აქ არქიტექტურას აქვს ძალიან ბევრი პრობლემა მათ შორის არის ერთი ასეთი გუმბათის ძირში სარტყელი რო არ ავთქვა ზემოთ ძალიან გავს კი არა ნუ პირდაპირ მე ერთადერთია ნიკო წმინდა და მაგი რომლებიც ერთმანეთს ეპასუხებიან ძალიან გახსოვს ეკა კი ასევე არის ფათაშორის რუისის სარკმელიც აი ნიკო წმინდას მზია მიცის კარგად ეხა თვითონაც შენიშნა იქ რამდენიმე ეტაპი აქვს თვითონ გუმბათზეც ხომ რაღაც ორი სხვადასხვა ქვა როგორ თარიღდება ისინი არ ვიცით მაგრამ ამ ორ ტაძარს იკვის ა გუმბათს და ნიკორწმინდას ძალიან ვერ გაყოფთ ერთმანეთისგან და ასევე სარკმელსაც რომელიც არის ნუ პირდაპირ ანალოგიური ნიკორწმინდაში გამოყენებული მეთოდების და დათარიღებული არის 1152 წელი თუ ეს არის ასე თქვა სწორი. ასეთ შემთხვევაში ჩდება კითხვა თუ აბისის სარკმელზე ამბობ? აი საორბისი უკაცრავად, ხო საორბისი სარკმელი აღმოსავლეთის ფასადზე. აი იმას საქტიტორო ხო? საქტიტორო, აი საქტიტორო ისე არის გაკეთებული, ძალიან კარგია და თარიღად ალბათ ასომთავრული გამოდგება, მაგრამ კედლის სიბწყიდან ჩაკვეთით ყველა დროს შეიძლება გააკეთო. უბრალოდ ზემოთ ვერ ამოიყვანთ რელიეფს, ამიტომ აი ეს მე უფრო ვიღებ ხოლმე სარკმელს, რომელიც პირდაპირ ანალოგიურია ნიკორწმინდის, თუნდაც აი ამ ტალღოვანი ზედაპირით, რომელზეც არა ერთი ბურთული არა, არამედ ტალღოვანი და ზედ ორნამენტი და რაც თავარია ლილვები, რომელიც არის დაჭვირული ორნამენტით. აი შეგიძლიათ აიღოთ და შეუდაროთ. გაუდაროთ ნიკორწმინდას. ასევე არის სხვა ორნამენტებიც იქში, რომელიც ნიკორწმინდას ძალიან ჰგავს. ასე რომ მათი აი ეს ნიკორწმინდის მეორე ეტაპი დავარქმევდი ასე და ეს ერთმანეთთან საკმაოდ ახლოა. ხა ეს არის მე-11 საუკუნე თუ სწორედ მე-12-ის რაღაც პერიოდი. ეს არის გასარკვევი. ასევე მინდა გითხრათ რომ ახლა ვერ დავიწყებ ამაზე მსჯელობას, მაგრამ იგი არის გადაკეთებული ეკლესია. საიდან საით ეს უკვე უნდა ინახოს, მაგრამ ამას საკურთხეველი აჩვენებს. ბატონო? ანუ როდის და როდინდელი და რა ნაწილები ამას ძალიან დეტალურად უნდა შესწავლა. ერთადერთი დიდი პრობლემა იქს აქვს სხვადასხვაშორის ნიკორწმინდასაც. გუმბათის შემთხვევაში რომ არ ჩანს არცად იქში ნიშნები გარეთ ტრომპების გარეთა კონსტრუქციების. პირდაპირ ესე ამოსული ყელია და ნიკო ჩუბინაშვილი მასოს ჩუბინაშვილი ერთად რომ ვიყავით მაშინ გითხრა რომ მე ვთვლიო რომ აქ საერთოდ არც არასოდეს არ გაუკეთებიათო თუმცა ფოტოები რომელიც ბოლო ხანს მომწეს მე იქ აშკარად აჩვენებს გადაწყობებს ანუ რაღაც ხვანაირი იყო და მე აი ის რაც ნიკორწმინდულია თითქოს მე უნდა იყოს. ნუ ამას უნდა კარგი დაკვირვება. მაგრამ თარიღისთვის შეიძლება რაღაცა ამან მოგცეს თუ არქიტექტურასაც ასე თქვა ჩართავთ ამ და რომ აი ესეთი ტრიადას ვეძახი ხოლმე ხანდახან საორბისი ნიკორწმინდა და იქვი ასე აი მსგავსი ამ უცნაური რამდენიმე ელემენტით ერთი არის კიდე იმერეთში რა თქმა უნდა ეხვევში არის ესეთი დაჭვირული ლილვების სარკმლის ნუ რაღაცა პერიოდს საზღვრავს რა თქმა უნდა და ვიღაცა ადამიანსაც არა მარტო პერიოდს არამედ აი რომელიღაცა ადამიანის მონაწილეობას და რაღაც თარიღი შეიძლება ამან მოგცეთ კიდე სხვა ეტაპიც აქვს იქს მე მგონია
მაგრამ ეს აშკარად გამოსაკვლევია, აი აგენტა რომ არის კიდე კარის შესასვლელში თუ გახსოვთ ორნამენტი, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა და რომელიც შეიძლება რომ ეხმიანებოდეს იგივე გელათის მინდა გიორგის კარს მეცამეტეს დასაწყისით ვათ არიღებთ ახლა ციგნებში ყოველ შემთხვევაში ასია თუ ცოტათი უფრო ადრეც არისო ხომ ასე რომ აი ეს არქიტექტურული კონტექსტი ალბათ ასევე ისტორიულ გეოგრაფიულთან მე მგონია რომ უნდა იყოს გათვალისწინებული და შესწავლაში გამოყენებული დიდი მადლობა და უკაცრავად კაი გამართავ ჩემს მას და გამოვაცხადებ ჩვენ ბოლო მომხსენებელს ამ სხდომისა მაქე კვიციანი ლაღამი უბნის ფორმირების საკითხი და ამჟამინდელი მდგომარეობა გთხოვთ მოგესალმებით პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის ასევე მადლობა მომხსენებლებს საინტერესო მომხსენებებისთვის და პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ამ რეჟიმიდან გამომდინარე რაც ამ პანდემიამ შექმნა ჩვენს ქვეყანაში ესე ვთქვათ გიზიარებთ ჩვენი მოკრძალებულ წვლილს რაც უშუალოდ ეღება ლაღამის უბნის ფორმირების საკითხს, თუმცა აქვე მინდა თავშივე აღვნიშნო, რომ კვლევის პროცესში, რადგანაც ეს გარკვეულ ბარიერებთან იყო დაკავშირებული ამ რეჟიმიდან გამომდინარე, მე ესე ვთქვათ, გავაკეთებ მონახაზს თვითონ განაშენიანების ხასიათთან დაკავშირებით, მესტიის მაგალითზე და ვეცდები ნუ გარკვეული პარალელებიც მოვიყვანო და შესავალშივე მინდა ვთქვა რომ ძალიან საინტერესოა ზოგადად განაშენიანების სტრუქტურის კვლევა გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ერთიანად წავიკითხოთ ესე ვთქვათ სივრცე და კონდეს გარკვეული წარმოდგენა ადგილობრივი კულტურის, სოციალური, ეკონომიური სხვადასხვა პერიოდულად სხვადასხვა ფორმაციების შესახებ, რომლებიც ისტორიულად ესე ვთქვათ, იცვლებოდა და ამ თვალსაზრისით ზემოსვანეთი ნამდვილად საინტერესო რეგიონს წარმოადგენს და შესაბამისად აქ გამოვლინდა როგორც ანუ ნამდვილად იკვეთება ბალსემო და ბალსქვემო სვანეთთან მიმართებაში გარკვეული დიფერენცირება იგივე ძეგლების თვალსაზრისით და იგივე საცხოვრისების ესე ვთქვათ მრავალფეროვნებით რომელიც უფრო დამახასიათებელია ბალსქვემო სვანეთისთვის და შესაბამისად ეს იძლევა წარმოდგენას ესე ვთქვათ ადგილობრივი მახასიათებლების შესახებ რაც შეეხება დასახლების ისტორიას, დასახლების მნიშვნელობის შესახებ, ესე ვთქვათ, უშუალოდ ლაღამთან დაკავშირებით, სიმართლე გითხრათ, თეორიულად არც თუ ისე ადვილია ძალიან ესეთი ფუნდამენტური ნაშრომებისთან ზიარება, თუმცა გამოყოფდი ამ კვლევით პროცესში ანუ ერთ-ერთ ნაშრომს სვანეთის სოფელი ძველად, რომელიც იძლევა ესე ვთქვათ წარმოდგენას სხვადასხვა ასპექტებზე, უშუალოდ სამშენებლო თვალსაზრისით, რომელიც განვითარდა როგორც ბალსემო სვანეთში, ასევე ბალსქვემო სვანეთში და ასევე შემდგომ უკვე იმ პერიოდზე, ანუ მე-20 საუკუნის პერიოდზე, როგორ ხდება ანუ ქართული სოფლის სახეცვლება და როგორ ხდება მისი ტრანსფორმირება. გარდა ამისა, დასახლების მნიშვნელობა იმ თავითვე არის საინტერესო, რომ აქ ძალიან კარგად იკითხება მთელი ეთნოგრაფიული მახასიათებლები, მთელი ადგილობრივი ლოკალური კულტურული მახასიათებლები, რაც საერთო ჯამში ძალიან საინტერესო მოცემულობას იძლევა თეორიული და პრაქტიკული თვალსაზრისით და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს თვითონ დასახლების კვლევის პერსპექტივაში დიდი წვლილი მიუძღვით, როგორც მე ასევე კოლი იყო რომელიც იკვლევდა ასე ვთქვათ დასახლების გეოგრაფიას რომელიც ერთ-ერთი ისტორი ანუ დისციპლინა არის სპეციალური რომელიც ეხება და იკვლევს უშუალოდ
მომხსენებელი დაიკარგა, ხო? Tu ce mi-am moxtar ame? Maki. Ara magi tu a gaetisha. Interneti gaetisha. Roro. Opareta unda e mega kakhedolobash. Mai mesas kali da. Vai, aba kide mivtserot. Telefoni khom aritsit vinme. Vin gogona esa. Maki me ar miceria telefoni. Ara vin ara. Gaçqali tu kitkhulo. Maki kuitsiani, ara jo. Irinam sheileba ichodes Irinam. Misi. Ara, memgoni me maqs. Ara, arkitektoria, vin ara. Uchete miuvtserot, imto titon verts khudeba etqoba ro gamo. Arkitektoria, ki. Ai mai mai. Absurd ara, mak. Irinas nav studentarie, modi aba vnakhot Irina tu ari ekha chventan. Aris. Irina, sad ari Irina. Ai, viața ta este sume de aurega, o să po, albat, să po vină. Ho, să po țers. Să po? Este era sad hteba, sad țert. Ceti, ceti, cuemot. Cuemot ari, vreau. Cuemot ari ceti, ceti. Ce mi-a narat? Iki auțile blat, dacă lichi ai să da chair screen, are emis guerzia. E ca și tu gati șulia, verce ci tu ermi aht. Nico, Maki aris heva unebat codne, el ti od hitlistin de am tavra academia. Ara ce ule brivi gogoa, ara ce ule. Ce mi-a dat sa magistro gupsi, o bralot. Sa lecțio. Hai, da, voi brunda. Zalian didi bodiși. Zalian didi. Ძალიან დიდი ბოდიში ტექნიკური შეფერხებისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ ეს რეჟიმი ნამდვილად არ გვაგდებს არავის კომფორტულ მდგომარეობაში, მაგრამ მეცდები გავაგრძელო მოკლედ. პრეზენტაცია დაიკარგა, ჩართეთ თავიდან. აღარ ჩანს. ეხლა ჩანს. აა, გააზიარეთ ხელახლა და გამოჩნდება. ჩვენ გააზიარეთ. ეხლავე, ეხლავე. თქვენ ჩანხართ მხოლოდ. Ai, ai, șueba. Dieh, ai. Da, și s-a bamisat, misalia nu știu la oania, sta sa hlebis o culeva. Telegram, mama de et, machi. Telegram zero gaușat, ca ți-a șueba. Telegram ze. Telegram ze. Nu, arau ce-a trebuit să te. Relax, unda modernă. Nu da gargat, pentru să arau ușa. Aha, gargit. Gargit, zis, roșii de alianșe zvodule, eu ar sta și să vom stat, veți debiro, ragați tezi, se visa, sa uro prezentația asta, nu-i mai trebuie așa. Și să vom stat, ce mi-a interesat, la gami subana, gamoicu, ja imitrom, orieta și medic, îi dan, nu, chartul lui Havia, nu, ce mi-a interesat, sa gans armat, genda, smaciube, bisakit, hebi, anu, sa sporisis, RTT, bisakit, zemosvaneci, da, zic, ad valsco, nu s-a necivit mușave, pupca a sebe, conda, mestia asta în care eu li șem heblobata, am fost să zic, mi-a dat gamul horom, malaga mi-a subani, ertertertim, mișnolovani, ubania, gamul din arechidandrom, a sebe un gomare obașitski, zalian cargad, inarciuneps, im autenturobis nișneps, im stilisticas, hatul stilisticas, da, s-a mcenevlo tehnologiul, este utcat codna, s-a omelit, s-a armodgenilia, ușualod, am ერთი კონკრეტული უბნის მაგალითზე. Გამომდინარე იქიდან, რომ მესტია იყო რამდენიმე უბნად, ეს დღეს უკვე ანუ რობაკიძე, ხარაძე რობაკიძე მაცოფლებად მოიხსენიებს, თუმცა შემდგომ უკვე 1996 წლიდან ნუ მესტიას უკვე აქვს დაბის სტატუსი და ეს თვითონ დასახლების ტიპოლოგიის თვალსაზრისით საინტერესოა იმ კუთხით, რომ ეს ლაღამის უბანი მაინც სხვა უბნებთან შედარებით
mai întâi pro gândul că e bulia dacă nici răz îmi tuit că mă robiș tot tuit că mă robiș gândul asta tău își este parubanul exovilit gândul pavebul motemul obaz armoadgens da bolot le biscan mă lobași nu dat că unda arisam bun când dacă aușule bici interesi da asta vei vici trom reabilitație gând forțil da spașpa obunepși gira ce coset ucualod asebe ჯაში უკაცრავად ლანჩვალის უბანს და არსებობს რაღაც გარკვეული პრაქტიკა, ნუ ეს ცალკე საკითხია ამ მიმართულებით მსჯელობა, თუმცა რაც შეეხება ლაღამის უბანს, ის უშუალოდ 1970-იანი წლებიდან უკვე ექცევა, ესე ხდება ინტერესის საგანი და მას აქ ესე ვთქვათ მის განაშენიანებას, თუ მის კულტურულ მემკვიდრეობას და მის მრავალფეროვნებას აქ კონკრეტული საინტერესო მახასიათებლები და დიდი ან როგორც აქ ქალაქჩენებლობის ურბანული თვალსაზრისით საინტერესო ნიმუშის მნიშვნელობა ამ პერიოდიდან მის მიმართ არსებობს. რაც შეეხება ბალსენო სვანეთის და იგივე ხევის რიგი ტერიტორიული მახასიათებლების შესახებ, რაც შეგვიძლია ვთქვათ, ანუ ხევი იგივე შედგება რიგი ტერიტორიულად მეტნაკლებად განმიჯნული სოფლებისგან, შედარებით მცირე რიცხოვანი მოსახლეობით, დასახლება როგორც წესი შეჯგუფულია, ან დაფერდებულია, ან კიდევ არსებობს ტერასისებრი განლაგება. და იგი შედგება სამოსახლოებისგან, იგივე ლაღამის უბნის ეს გახლავთ შედარებით ძველი ფოტოები და ამისთვის დიდი მადლობა მის ადგილობრივ მკვიდრს მაია კახიანს, რომელიც აქტიურად იყო ჩართული როგორც კულტურული მემკვიდრეობის საკითხებთან მიმართებაში, ასევე მან გამზიარა ეს 2011 თუ არ ვცდები წლების ფოტომასალა და ამ პერიოდში სწორედ 2011 წელს გაკეთდა ეს ნუსხა, სადაც აღბეჭდილია ესე ვთქვათ ყველა ის მნიშვნელოვანი ობიექტი, რასაც ჰქონდა ძეგლი სტატუსი, იგივე ეს დამხმარე ნაგებობების სერიული ჯგუფები და ასე შემდეგ. რაც შეეხება თვითონ ეს ხევის ერთეულს, ისე რომ დაუბრუნდეთ, იგი შედგება სამოსახლოებისგან, რომელთა სახმარი მიწა ძირითა დასახლების ფარგლებს გარეთაა წარმოდგენილი. და ამ თვალსაზრისით სწორედაც ლაღამის უბნის განაშენიანების სტრუქტურაში საინტერესოა იმ კუთხით, რომ ესეც ძალიან საკარმიდამო მიწებთან მეტნაკლებად ძალიან კომპაქტურად და ძალიან რაციონალურად არის გამიჯნული ეს მიწები და შესაბამისად ეს იძლევა გარკვეულ წარმოდგენას, რომ ეს შემჭიდროებისას და გარდა ამ ახასიათებლებისა მინდა აღვნიშნო, რომ ამ კუთხით საკამიდამო ბოსტნები და ესე ვთქვათ ეს იგივე სახმარი მიწა, როგორც რობაქიძე მოიხსენიებს, საკამიდამო სივრცესთან საკმაოდ ახლოს არის. Ну ეს დამახასიათებელია ასევე სხვა სოფლებისთვისაც, თუმცა არსებულ რეალობაში, რადგანაც დროში ვარ შეზღუდული, პარალელურად ვისაუბრებ იმ ამჟამინდელ მდგომარეობაზე და იმ მოცემულობაზე, რაც ლაღამის უბანში არსებობს და პოზიტიური არის ის მოცემულობა, რომ იმდენად მჭიდრო დასახლება, იმდენად მჭიდრო განაშენიანების სტრუქტურა აქვს, ეს არიძლევა შესაძლებლობას რაღაც ძალიან არსებულ სიტუაციაში და არსებულ მდგომარეობაში რაღაც მკვეთრი ჩარევების. თუმცა ასევე გასათვალისწინებელია ისიც, რომ როგორც დასახლება, რომელიც ფორმირებულია იგივე საკმაოდ თვითკმარი ხასიათით, იგივე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებით, ეს საკულტო ნაგებობა, იგივე ეკლესია, რომელიც ესე ვთქვათ დომინანტურ პოზიციას იკავებს მაინც სივრცეში და განლაგება მის ირგვლივ ამ განაშენიანებამ და სტრუქტურის შემოყალიბება უშუალოდ ამ მნიშვნელობის ძეგლის ირგვლივ საერთო ჯამში მაინც იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ დღეს არსებულ მდგომარეობაშიც კი ეკონომიკური დარგი, ესეთი მნიშვნელოვანი დარგი და მაცოცხლებელი დარგი, როგორც ასეთი, არის მესაქონლეობა და ეს კარგი მაგალითია ამ კუთხით, რომ რაღაც
ესე ვთქვათ, ფიზიკურ მახასიათებლებთან ერთად მოსახლეობამ შეინარჩუნა ეს ეთნოგრაფიული, ანუ მახასიათებლები და ამ ყველაზე მნიშვნელოვანი გავლენა მაინც ამ კუთხით ნამდვილად აქვს ადგილობრივ ეკონომიურ მახასიათებლებს. იგივე ჩვენ ვიცით, ეხა სხვა უბნებთან მიმართებაში პარალელურ გავავლოთ, ნუ ლანჩვალის უბანში, სეტის უბანი რომ ავიღოთ, ეს ორი მონაკვეთი აქ უკვე შედარებით ხდება სხვა მოცემულობა და არ არის ესე ვთქვათ ჩართული ამ პროცესებში და არ არის ანუ ეს ადგილობრივი წარმოება, ანუ ადგილობრივი მეურნეობის დარგი როგორც მესაქონლეობა ძალიან ესე ვთქვათ ფუნქციურია ლაღამის უბანში. გარდა ამისა მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ თვითონ ცენტრიდან, როგორც თავში აღნიშნე, ლაღამის უბანი უფრო არის დაშორებული ცენტრს და ყველა დასახლებას გადავალ პერიოდულად ესე ვთქვათ ვიზუალურ მასალაზეც, როგორც უკვე აღნიშნეთ, ყველა დასახლება, ანუ ერთეულს, ესე ვთქვათ უბნების ერთეულს და ასევე სეტს, რომელიც იყო ცენტრალური ნაწილი მესტიის და სადაც ძირითადად ვითარდებოდა ის პროცესები, რაც დაკავშირებული იყო იგივე გარკვეულ თავშეყრის პროცესებთან, ანუ იგივე ეს სივრცე წარმოადგენდა სივრცე, სადაც ხდებოდა მშელობა, ანუ დისკუსია სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხების ირგვლივ და ასევე სალხინო დატვირთვაც ჰქონდა. თუმცა ასევე აღსანიშნავია, რომ როგორც ცენტრალური ნაწილი სეტი, სადაც ეს ძირითადი მოედანი იყო წარმოდგენილი და ფუნქციური, ასევე ყველა უბანს და მათ შორის ლაღამის უბანსაც აქ თავისი სვიფი, ეგრეთ წოდებული მოედანი, სადაც ადამიანები იკრიბებოდნენ და ეს სახასიათოა ასევე სხვა სოფლებისთვისაც და წარმოადგენს მნიშვნელოვან ლოკალურ სივრცეს, სადაც ხდება ნუ გარკვეულწილად რაღაც აზრის გაცვლა სხვადასხვა რიგ საჭირბოროტო საკითხებზე და დღესაც განაშენიანების სივრცეში ეს იკავებს ნამდვილად საინტერესო ადგილს. გარდა ამისა, მინდა აღნიშნო ისიც, რომ ეს უბანი მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მას აქვს აქ წარმოდგენილი ნიმუშები, რომლებიც ესე ვთქვათ, აქ წარმოდგენილი ნიმუშები არის გამოირჩევიან რიგი არქაული მახასიათებლებით, იგივე სამშენებლო პროცესი, იგივე ტექნიკური ცოდნა, ძალიან ლოკალური ტექნიკური ცოდნა ძალიან კარგად არის გამოხატული თვითონ აგების პროცესშიც და ძალიან ის გაბარიტულობით ხასიათდება, ასე ვთქვათ, და ძალიან საინტერესოა ის, რომ თავდაცვითი სტრუქტურა ამ უბანში არის ესე ვთქვათ დომინანტურიც, მნიშვნელოვანი და დღემდე ეს ძალიან კარგად იკითხება სივრცის აღქმის პროცესში. ეს რაც შეეხება დარბაზ მაჩუბებს, 2018 წელს გადავიღეთ ამ უბანში ეს დარბაზ მაჩუბები, რომლებიც ძირითადად ნუ აქ წარმოდგენილები არიან იგივე კახიანები, ბარლიანები და საინტერესოა იმ კუთხით, რომ ძალიან სახასიათო ეთნო ტიპაჟები ცხოვრობენ, მეტნაკლებად აქვთ ცოდნა ადგილობრივ სამშენებლო პროცესებთან, ლოკალურ სამშენებლო ტექნოლოგიასთან მიმართებაში და ესეც გასათვალისწინებელია თვითონ უბნის სამომავლო ფორმირების და განვითარების პროცესებში. ეს ანუ ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ ლაღამის უბნის განაშენიანების სტრუქტურაში სტრუქტურა ხასიათდება სხვადასხვა, ესე ვთქვათ, მრავალფეროვანი საცხოვრისის ნიმუშებით. სამწუხაროდ მე არ მომეცა შესაძლებლობა ამ რეჟიმიდან გამომდინარე, რომ წელს ესე პრაქტიკულად მემუშავა უბან ლაღამის
უბანთან მიმართებაში და გასათვალისწინებელია ისიც რომ უკვე არსებობს რაღაც დაინტერესება ამ კუთხით და რეაბილიტაცია რეკონსტრუქციის პროცესებთან მიმართებაში ნამდვილად არსებობს წინადადება და შესაბამისად ეს უბანი დაიქვემდებარება ამ პროცესებს. თუმცა გარკვეული პროცესები უკვე დაწყებულია იგივე შემოღობვის საკითხი, რომელიც ბოლო პერიოდისთვის, ესე ვთქვათ, აქტიურ პროცესს წარმოადგენდა. ანუ სამშენებლო პროცესი მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ეს გათვალისწინებულია, შემონახულია და შენარჩუნებულია არამარტო საცხოვრისები და თავდაცვითი ნაგებობები, არამედ ის შემოსაზღვრულობა, იგივე ხვილების სვანურად ამ შემოსაზღვრულობას ეწოდება ხვილა, იგივე ადგილობრივი ქვით. Da, ce s-a bămisat, am jamat, nu, es procesebi aktiuria, nu, da, samomalo, dupro, aktiur, sahes mirebs. Garda amisa, mnishnelovania, isic, rom, es gahlaut, barliane bis darbas machubis, fragmenti, fragmentacia, da, aseve, ahiane bis, sachovrisis, erterti, fragmentuli nacili, თქვენ ხედავთ ამოსახულებას, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ეს საცხოვრისის თემა მეტნაკლებად ყველასთვის ცნობილია, დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთვის იყო დაკავშირებული როგორც ყოფით პროცესებთან, ასევე დაკავშირებული იყო ხალხურ დღეობებთან და ამ ციკლთან, ამ ციკლურობასთან მიმართებაში და შესაბამისად ამამ დიდი გავლენა მოახდინა ინტერიერის ფორმირების საკითხში. Da, ეს ნუ შედარებით ბრუტალური გადასვლა და სურათი, რაც 2018 წლის პროცესებს ასახავს, ნუ ერთ-ერთი დარბაზმაჩუბის ნაწილი და ამ კუთხით საიმედოა ის ფაქტი, რომ სამომავლოდ ლაღამის უბნის რეაბილიტაციის პროცესში ჩართულია ჯგუფი, რომელიც ამზადებს, ნუ ამჟამად ნამდვილად არსებობს, ნუ ვიზუალური ნაწილი, ასევე დამუშავებულია არამარტო იმ ძეგლებთან მიმართებაში მასალა, რომლებიც უშუალოდ ექცევიან კულტურული მემკვიდრეობის დაცულობის ფარგლებში, არამედ ის ნაგებობებიც, რომლებიც 1960-იანი წლებიდან უკვე აშენდა, ესე ვთქვათ, ლაღამის უბანში. თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ 20 საუკუნის მეორე ნახევრიდან უკვე სვანურ სოფლებში ნამდვილად იცვლება განაშენიანების სტრუქტურა იმ კუთხით, რომ უკვე ახალი პროცესი იწყება, ახალი ტალღა იწყება და შესაბამისად ხშირად ხდება, ნუ ეს მიშენების ფიქსირდება, მიშენების პროცესები, რომლებიც წარმოადგენს ცალკე ალბათ კვლევის საკითხს და გარდა ამისა ადგილობრივი მაცხოვრებლის დღის წესრიგში დღდება ახალი მოთხოვნები და შესაბამისად ქართული სოფლის, ესე ვთქვათ, გარდაქმნის პროცესი აქტიურ ფაზაში შედის, თუმცა შემდგომი პერიოდები 70-იანი წლების მერე არ ხასიათდება სხვა ჩართულობით, ესე ვთქვათ, განაშენიანების აქტიური ფაზებით, გარდა იმისა, რომ ესე დასკვნისთვის და მინდა რომ შევაჯამო 2015-16 წლებში სამწყარო ფოტომასალა არ მაქვს, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ მოსახლეობის აბა საკუთარი რესურსებით უწევდა გარკვეული ცვლილების განხორციელება, შესაბამისად ეს დარბაზმაჩუბები, იგივე კოშკური ნაგებობები და სხვადასხვა ნაგებობები დაიფარა, გადაიხურა თუნუქის მასალით, რომელიც შედარებით იაფ მასალას წარმოადგენს და ალბათ სამომავლო პერსპექტივაში გათვალისწინებული იქნება ეს ავთენტურობის მახასიათებლები და მით უფრო ამ უბანს, ამ კონკრეტულ უბანს ამ შემთხვევაში აქვს ის ნიშნები, რომლის საფუძველზეც ძალიან საინტერესო კულტურული სივრცე შეიძლება შეიქმნას უშუალოდ მესტიის თემისთვის და ასევე
s-a interesat isit rom ganașenia ne biti documentația au șira nandula dar is reglamentirebuli es zonebi da culturului landschaftis dațuis biznit gamoiqofa sarekomendatsio sivceti zonebi igive culturului landschaftis zona romelic mkatsri dațuis funkciit unda regulirdebodes da izleodes shesadzleblobas რომ ის მნიშვნელოვანი მახასიათებლები, ესე ვთქვათ, შენარჩუნებული იყოს ადგილობრივი გარემოსთვის. Ეს გახლავთ, ესე ვთქვათ, შესავალი ნაწილი, ბოდის ვიხდი იმისთვის, რომ შეიძლება უფრო მეტად განმევრცო, თუმცა ამ რეჟიმიდან გამომდინარე ფერმოლ ახერხებ, მაგრამ ვაპირებ, რომ ეს პირველადი ეტაპი გავაგრძელო და შემდგომ უკვე კოლექტივი თვალსაზრისით იგივე მერაბ გუჯეჯიანთან შეხვედრის საფუძველზე, რომელიც მუშაობს აქ და ის აუცილებლად გამიზიარებს ამ კვლევის შედეგებს, ანუ მუშაობის შედეგებს, სადაც აღმოსულია როგორც კულტურული მემკვიდრეობის მემკვიდრეები, ასევე შემდგომი პერიოდის სამშენებლო პროცესების ასახვა, რომელიც ასევე მნიშვნელოვან კვლევის საგანს წარმოადგენს, რომ წარმოდგენა ჰქონდეს ესე ვთქვათ, როგორ იცვლება ადგილობრივი სივრცე ერთი უბნის მაგალითზე. Ძალიან დიდი მადლობა და ასევე მივიღებ რეკომენდაციებს, რჩევებს და მადლობას მოგახსენებთ ამ შესაძლებლობისთვის. მაქი, ბოლო კადრი რატო არ გვაჩვენე არაჩვეულებრივი? Ეს ძალიან, ესე იგი, ოპტიმიストური კადრია გამომდინარე იქიდან, რომ ნუ მეტნაკლებად მაინც უნდა ითქვას, რომ ამ საცხოვრისების დაცულობის გარანტია გახდა ნუ მესაქონლეობა, როგორც ეკონომიური დარგი, ფუნქციური ეკონომიური დარგი და ამან განაპირობა ის, რომ ლაღამის უბანში დღემდე მაინც გვაქვს ეს ფართო სპექტრი და ამას ვერ დახასიათებს ჩემი ვიზუალური ნაწილი, ნამდვილად ბოდიშს გიხდით, თუმცა შეჯამებისთვის იყოს ეს ფოტო. უმეტესი მადლობა. Მაქი, დიდი მადლობა ესეთ საინტერესო და აქტუალური მოხსენებისთვის და აი კითხვა ვის აქვს? შეიძლება? დიახ. მე არა არქიტექტორი ჩავერთობ ამ საკითხში, მიუხედავად იმისა, რომ თემა ეძღვნებოდა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხს, უბნის დაგეგმარების საკითხს. დიახ. მისი ფორმირება, მაგრამ ახლა სვანეთისადმი ჩემი დამოკიდებულება არის სრულიად განსხვავებული, განსაკუთრებული, იმიტომ რომ მთელი ეპოქა არის ჩემთვის ეს სვანეთში მუშაობა. ზაფხული არ იყო, რომ მართლა საქმეში არ ყოფილიყავით ჩასული სვანეთში. და ამიტომ მშვენივრად ვიცნობთ მესიას მთელი თავისი კოშკებით და მაჩვებით, ძალიან კარგად ვიცნობ ლაღამის აი ტერიტორიას და უნდა გითხრათ, რომ მე უფრო მეტ კონკრეტიკას ველოდებოდი და აი იმ კადრებს, რომლებიც ჩემთვის ერთ-ერთი ახლობელი და მშობლიურია. და ვინაიდან ისიც რა აი გასაგებია, რომ თქვენ მიხარია ყოველთვის სვანეთის შესახებ, სვანეთის ძეგლების შესახებ მოხსენების წარმოდგენა ჩვენ კონფერენციებზე და ჩვენ ინსტიტუტში, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მაინც მეჩვენება, არ ვიცი და თანახმანი ხარ თუ არა, ძალიან ზოგადი იყო. მე ველოდებოდი, რომ ჩვენ წარმოგვიდგებოდა ფორმი, ესე იგი, რა გვაქვს დღეს და რანაირად უნდა გარდაიქმნას თუ რანაირად უნდა აღდგეს ის პირვანდელი დაგეგმარება ამ უბნისა, რომელიც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და მარტო ერთი ფოტოს დანახვაზე უნდა გითხრათ, რომ ძალიან აბღელდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე ამასთან დაკავშირებული. და მე ახლა ერთი შეკითხვა მაქვს არქიტექტორებთან. აი, როდესაც ლაპარაკი არის ერთ-ერთი ასეთი დაბის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიულად, არქიტექტურულად, მხატვრულად ერთ-ერთ უბანზე, რამდენად თეზისებში იყო ურბანული დაგეგმარებაო და ეხლა აი ეს ტერმინი შეიძლება რომ იყოს გამოყენებული урბანისტიკა, მაინც სუ სხვა რაღაცას გულისხმობს, არა? ისე რომ მე ასეთ შევას მოგცემდით უბრალოდ მომავლისთვის, როგორც ჩანს, თქვენ ამით დაინტერესებული ხართ ძალიან, ეს
მისა სამებელია, იმიტომ რომ სვანეთი ღირსია იმისა, რომ მას ძალიან დიდი ყურადღება მიექცეს, გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე დღეს ექცევა. Და ჩვენ ინსტიტუტში და ჩვენ ცენტრში ალბათ ჩვენ სხვებზე მეტად ვიცით რამდენი რამ არის გასაკეთებელი სვანეთში. Მე ძალიან მიხარია, რომ ახალგაზრდები ამას ყურადღებას აქცევენ, მაგრამ ერთი ესეთი რჩევა მექნება მომავლის. Ai ასეთი თემის არჩევის დროს მეტი ყურადღება მიაქციეთ კონკრეტულ მომენტებს. Ai ის კადრები, რომელიც თქვენ გვაჩვენეთ, ai იმ თემას, იმ სათაურს, ხო? Მაინდამაინც არ შეესაბამება, იმიტომ რომ თქვენ რაღაც კონკრეტული ამბდა, ai მთლიანად გეგმარებაზე. Წარმოდგენა, მე ვიცი და უბრალოდ აღვადგინე და წარმოვიდგინე, მაგრამ აი ეს უნდა იყოს მოცემული და ცოტა ბევრი არის ზოგადი ფრაზები, სამშენებლო პროცესი, რაღაცა ტურისტული თუ რაღაცაერი ლანდშაფტი, ეს ყველაფერი ისეთი გაცვეთილი ფრაზებია, აი თქვენ გაცილებით მეტი შეგეძლოთ გვეთქვათ ჩვენთვის იმის შესახებ, რაც თქვენთვის ასე ახლობელი, ნაცნობი და გასაგებია. ისე რომ მე მივესალმები იმას, რომ თქვენ ამას მოკიდეთ ხელი, ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ჩვენთვის, ძალიან საყვარელ მესტიის ერთ-ერთ უმშვენიერეს უბანს და გისურვებთ, რომ მომავალში შეგექმნათ და ვიცი პირობები რაც ხდება და სვანეთში მით უმეტესად ახლა მიხდება ძალიან ძნელია. Da, როგქონდეთ იმის საშუალება და პირობები, გისურვებთ რომ არ შეანელო თქვენი ენერგია და სურვილი და შრომა იმისათვის, რომ აი ბოლომდე მიიყვანოთ ისეთ პროფესიულ კარგ დონეზე და დიდი მადლობა აი ესეთი სვანეთზე ძალიან საინტერესო თემის წამოწევისათვის. Მადლობა. ძალიან დიდი მადლობა და აუცილებლად გავითვალისწინე. უღმესი მადლობა. მე შეიძლება დავამატო. რაღაცა ახლა დუეტად გამოგვდის ლაპარაკი. მაგრამ თქვენ აი რაღაც სამშენებლო ტრადიციას ახსენებდით. ესე იგი თქვენ რაღაცა თქვენი პოზიცია ისეთია, რომ ლაღამს მაინც განიხილავთ როგორც განსხვავებულს, თქვათ, სეტისგან, აი თვითონ ფორმირება, ხო? თქვათ, დასახლების ტიპი, ტიპოლოგია, თუ აი მე რაღაცა ვერ გავიგე. ლაღამი უბრალოდ აირჩიეთ აი რა, რაღაცა შესაძლოა ყოველ შემთხვევაში ესეთი წინაპირობა ჩაანაცვლოს თქვენ რაღაცა განიხილავთ როგორც განსხვავებულს, ხო? ლაღამი თუ რაც არის ან ჩვალი. ლაღამის ლაღამის დაინტერესება ჩემი განაპირობა უკაცრავად გამომდინარე იქიდან, რომ არსებულ რეალობაში ნუ უშუალოდ ლაღამის მიმართ არსებობს ინტერესი და შესაბამისად, ну, ტიპოლოგიური თვალსაზრისითაც, ესე ვთქვათ, მესტია ნამდვილად მრავალფეროვანია და იგივე საცხოვრისებით და კოშკური ნაგებობებით. რა გიჩვენებიათ? მე ვერ დავინახე ვერანაირი სხვაობა, ეს რაღაცა ესე დარჩა ნათქვამი, არანაირი ტიპოლოგიური სხვაობა თქვენ მოყვანილი არ ქონდათ. მე როდესაც რაღაცა ფორმირებაზეა ლაპარაკი, მაჩვიბი, რა ვიცი, ეს მაჩვიბის ინტერიერი რამდენად შეიძლება. მაპატიეთ ახლა რაღაცა ძალიან კრიტიკი საწში გატარეთ შეიძლება. კი ბატონო, მის ნამდვილად. უბრალოდ მოლოდინი აბსოლუტურად სხვა იყო თქვენი მოხსენებიდან. სიმართლე გითხრათ, რაღაცა შესავალი თეზისები, ხო, თქვათ იგივე არქიტექტურაზე რო ლაპარაკოთ, რაღაცა არქიტექტურაზე არა, სამშენებლო რაღაცა ტრადიციაზე. რა ტრადიცია, ერთი კონკრეტული რაღაცა თავისებურება, მე ვერ გავიგე თქვენ მოხსენებაში. არა, თავისებურებას რაც შეეხება, ну, ეს არ ვიცი, ესე შეხება თუ დატოვა რომ ცალკეულად გამოვყავი, თუმცა ეს თავისებურება არქიტექტურული და სამშენებლო ტრადიცია ნამდვილად არსებობს არა მარტო ლაღამში, არამედ სხვა უბნებშიც და ამაზე არ ვიცი, მგონი არ არსებობს ხანდაა საქართველოს. დიახ, დიახ. ამბობდით რომ რაღაცა განსაკუთრებული ტრადიცია ამ ლაღამის ნაგებობებში და ნუ რაღაცა მე ერთი კიდე ეს ზოგადი სურათია ნუ სამშენებლო ტრადიციასთან დაკავშირებით. ვიცი, ჩემთვის თქვენი სათაური სულ ცალკე დარჩა და თქვენი მოხსენება რაღაცა სულ სხვაგან იყო. ვერც ერთ თუნდაც ის გეგმა რაც მოგვეცით, მე იმაზე ვერაფერი ადეკვატური ვერ ვნახე. ეხა ეს თქვენ არ გეხებათ ჩემო ძვირფასო, მაგრამ შიშით ვისმენ რომ ლაღამის რეაბილიტაციაც იქნება და რაცეც გაუკეთ და იგივე და ნუ რაღაცა არ ვიცი თუ თქვენ ახალგაზრდობა რაღაცას შეძლებთ და დამოკიდებულებას შეცვლით
Catastrofa. Nu, Radkmaunda, Radkmaunda, absolut, urat, getan, cum e bine, sunt prieteni. Este asta, uite, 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 roborțari, jobie, dar ce să-i spun? Absolut, urat, getan, cum e bine, critica asta, dacă au și rebit, argamomit, cu am să se utcat, ce-i mus a zrebebi, am cutrita, meci, da, getan, cum e bine, rom, soledați, im tundați, practic, ne angamom din ale, rați, dam cu idrda, i cneva, rați, pozitivistul, și dar e bine, este, da, de bici, da, de bici, da, ne viziare absolut. Ne viziare absolut. Ești cu un argheheba, dar în aer, ești adeti gulischevili malapara. Ne simis absolut, da, mi-ți spui că am gulischevili, da, dacă au șerevit. Ai avut gemonă, un cultură, ara profesiuli, ai rasem sa hureba, ca ți-mi roareți. Cu și ne-a tfilizat la paramon, tfilizat, martla la hoare vitari, oveli ahali, rața și mohobili, monaco etim, doro, ic rața, ic neba, iseti, rați, nu arviți. A iraveb și brala, sau pati ure spiritami, pe la pers. Ai și urat copelia, titeului proiectida. Rați sau bedurot în corțiel deba, a jobi arga e garonda. Noi smesti i sambaviho. Aia Sarago, Mestis, Mestis, ambavi nu ți-au cheulit bune, s-a dat scancorțiel, da, ne-am duilat, țoave critica, critica, im s-a curepsta, am cotit. Critica s-a devenit arăcțe scurat greba. Da, imediat am cotit, arăți ca toaliți nebuni, ne-am duilat dicneva, ne-am duilat ver, am etapit, am vergam sa zura, veran airat. Rășeva Montanos, ho, când ricșem trebuiașe, este tocat stagnația, să uprometi și te gimoax, uite, la rat mozra o basca. Mi-e absolut curat viziare, am mit goma, simșem trebuiașe, o desat sau baria concretului, ai magalite bidean gamun, bine, la zest cu nimic celet. Este drama mai interesant, cu e gag, trebuie doma, ai procese zerat, dacă am proiecte și harce, am proiecte. Are, arvar chartul, arvar chartul. Am văzut că e tipul neva, orsi, orsi, vidruia, mi se o baze. Dar este cert că Madlova mai întâi magis, mi-au cedat ce nici nevisa, mi-au cedat drăvat minuse visa, garba ulisi suste visa, dar în gargero, helimog idet am sacmes, oltis sa si harul, dar în ro, adgilobrivi kadri, adgilobrivi culturul mem cu idreo bas, patronom des, dar arăt să irat, upro tahrma ve bulat, tanda tancei sau lotta, upro activurat ceartot, race heba lagamis proiect me vicnov, mas gamovi da urbanul mem cu idreo bis saproze, da zalian seriozuli carteț hli gaia ra criticis, da როგორც მე ვიცი ავტორმა თქვა რომ გაითვალისწინებენ, გადაამუშავებენ და თავიდან გამოიტანიან. მაგრამ შემოსაყვარელო ძალიან დიდი მაპატიეთ რა რომ გაწყვეტიებთ. Უკვე წლები გრძელდება ეს ტრადიცია, არაერთხელ გვითხოვს რომ უკვე განხორციელებული პროექტების განხილვა და თუნდაც ახლა გელათან დაკავშირებით ასე ხელებს ვასაფსავებთ, არავინ არ იცის, ვინ არის პასუხისგებელი, რა ხდება, როგორ ხდება. Ისევ და ისევ რაღაცა თქვენდაც იცინო ხართ უფრო ეპიცენტრში, ხო, ამ რეაბილიტაციის და ახლა აღმოვჩდი, მართალი გითხრათ, ნუ აი ორი წელია ნამდვილად ვარ ეპიცენტრში და ძალიან ძიმე პროცესები მიდის და რასაც შეიძლება რომ მოვერიოთ ვერევი. Datunebuli ikna moklet, ai drevandeli vitareba asetia. Datunebuli ikna miugebeli darcha es proekti da daubrunda avtors zalyan sapudliani chenishnebit. Ubraot mi ar mida tkveni didi dro davikavo tu dainteresebit, mere shemizlia gachvenot es proekti da tugnebavt ege movitriot avtori da დაველაპარაკოთ. ჩამოვენ, როგორც ამბობენ, მან თქვა, რომ ყველა შენიშნა იქნება მიღებული, გათვალისწინებული და ისევ გამოიტანს თავიდან. აი მეორედ უკვე აღარ მოხდა რა გამოტანა. Აი ამის თქმა მინდა, მანანა რომ ერთხელ მაინც ეგებ პროექტი განვიხილოთ წინასწარ და არა უკვე შერყნილი და ისეთი შეუქცევადი, შეუქცევადი შედეგები როდესაც. Არა, ჩვენ განვიხილოთ, ჩვენ რამდენად ვართ გავლენის მომხდენი ამ პროცესებზე, აი ეს არის დასადგენი. ჩვენ განვიხილოთ, მე შემიძლია თქვენ გაჩვენოთ ეს პროექტი, მაგრამ თქვენი შენიშვნები რასახით, რაღაც სახით გავაგზავნოთ მაშინ, არ ვიცი, ამას მოფიქრება უნდა. Manana, proiectul s-aftori vinari, tu gahso. Gugegiani, merab Gugegiani. Merab Zani, Gergacia, ise. Tieh, me ușo. Gugegiani, mă sarvic, no, proiectul gamovi da, aftori zgareșe. Ise Zani. Masa, da, video, masala.
magram nu criticas ver uzlebs iseti tarevebia ძალიან ძალიან არ ვიკვლევართან ერთად შედეგი იქნება თავის შემთხვევაში შენიშნებით წავიდა ეს პროექტი და კაცმა თქვა რომ მიღებულია ყველა შენიშნავე და თავიდან გადავამუშავებთ აი მე რა მომ და უკვე აი რაღაცა სახით რა ე მანანა და თეორიულ ნაწილში ვიმიყო თეორიულ ნაწილში ვერ გეტყვი საპროექტო ჯგუფი იყო არ ვიცი თეორიულ ნაწილში მე უშუალოდ მქონდა ბატონ მერასთან საუბარი და თეორიულ ნაწილში მასაც არ დაუსახელებია ეს კონკრეტულად არამი თუმცა ლევარი არ ჩანდა ხო არ ჩანდა ნამდვილად ალბათ ხო ხარი ხო თუმცა ეს მასალა აუცილებლად მინდა სამომავლოდ განვიხილო და ვიღებ ყველა შენიშვნას რაც ზოგ იმ ზოგადობისთვის რაც წარმოადგენენ თუ სამომავლო პერსპექტივაში ნამდვილად შეიძლება მუშაობა უშუალოდ აი იმ ჯგუფთან მიმართებაში ალბათ და მათგანაც ესე ვთქვათ მოსმენა იმ მოსაზრებების მიუხედავად ქალბატონო მანდა თქვენ ქონიათ შეხება ბატონ მერავთან ნუ გაგი მე პროექტს ვიცნობ უბრალოდ მე პროექტს გავეცანი როგორიც არის პროექტიც არ უნდა იყოს, ნუ გავიწყდება. ჩვენ ამაზე არასდროს არ ვლაპარაკობ და ყველამ ვიცით. ამის ყველაფრის უკან არის ძალიან დიდი ფინანსები, რომელსაც ჩვენ კი არა, ჩვენზე 10 თავით უფრო. ესეც არის, რა თქმა უნდა. დაწესებულება და პროექტირების სტადია, მეორე განხორციელების სტადია, მეორე მასალები, ეს ყველაფერი ძალიან გრძელ გზას გაივლის ხოლმე და სიმახინჯეზე მივიდივართ ხშირად, მაგრამ მოგვიწევთ შეიძლება გავადევნოთ თვალი დასაწყისში და რაღაცა შედეგი ეგეთ მივიღოთ. ერთი კითხვა რომ მაქვს დაუსვა შეიძლება ძალიან ბოდიშს ვიხდი. მაქი, მანდ არის ხოჯელანების უძველესი სახლი? დიახ, ხოჯელანების უძველესი სახლია. მანდ არის. ლაღამში, დიახ. ხო, ლაღამში. ლერი ხოჯელანი ცხოვრობს, თუ არ ვცდები ეს ხატყვარი ლერი მისი მეუღლე, ხო? დიახ. ძალიან ძველი სახლია, ერთ-ერთი უძველესი სვანეთში. ხო, ეგ მაინტერესებს, ეს კი სწორად ხვდები თუ არა? ხო, მეც იმედია სწორად გეუბნებით. გონი ესეა. მოკლედ არ ვიცი შეჯამებისთვის ალბათ ის უნდა ითქვას რომ იგივე პრაქტიკა რაც უნდაც მესტიას ქონდა უკვე წლების განმავლობაში სამწუხაროდ არც თუ ისეთი დადებითი და როგორც ქალბატონმა მანამ თქვა ადგილობრივი პრობლემები თუნდაც ის ლოკალური კადრები რომლებიც სამშენებლო პროცესებში არიან ჩართული მრავალმხრივად შეიძლება ამ ყველაფრის გაშლა და ამაზე მსჯელობა და შესაბამისად ალბათ გვექნება შესაძლებლობა რომ რაღაც ეტაპზე ჩართულები ვიყოთ და ვიცნობდეთ ამ პროექტს. ოკეი. დიმადლობა, დიდი მადლობა ყველას და აი ქალბატონმა მარინამ და ორგანიზატორებმა მამცნეს რომ ნახევარი საათი ჩვენ ეხლა უნდა დავისვენოთ და ვერ ვეტევი ჩვენ რეგლამენტში, ამიტომ ნახევარი საათით გვიან დაიწყება შემდეგი სხდომა. ანუ 3-ის ნახევარზე, ხო? ანუ 3-ის 2-ის ნაცვლად იქნება 3-ის ნახევარზე. აი, აი, აი. ეკა, რო არ გამოვრთოთ კომპიუტერები შეიძლება, მე რო არ გამოვრთო, ხო? როგორ არა. და მე რა შემოხვა 3-ის ნახევარზე. დიდი მადლობა. მადლობთ ეკა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.